გამარჯობა, მოგესალმებით ყველას. Პირდაპირ ეთერშია საზოგადოებრივი მაუწყებლის სპეცპროექტი. Საქართველოს პრეზიდენტი პასუხობს ხალხს, ასეთი სახის პროექტი ქართულ ტელესივრცეში პირველად ხორციელდება. 2008 წელი უკვე ისტორიის კუთვნილება საქართველოს თითოეულ მოქალაქეს განვლილი 12 თვის მიმართ არაერთგვაროვანი დამოკიდებულება აქვს. საზოგადოებაში უამრავი კითხვა დაგროვდა, რომელსაც ჩვენი აზრით პასუხი სწორედ საქართველოს პრეზიდენტმა უნდა გასცეს. Პირველი არხი დღეს ამ შესაძლებლობას აძლევს ყველას, ვისაც სურს ქვეყნის პირველი პირისგან კონკრეტულ კითხვებზე მიიღოს კონკრეტული პასუხები. Მე წარმოგიდგენთ ჩემს კოლეგებს ზალ უდუმაშოს და ვახოს ანაიას ჩვენ ერთად გაუძღვებით დღევანდელ გადაცემას. Მოგესალმებით, მივესალმებით ტელემაყურებელს. დღეს თქვენ შეგიძლიათ ქვეყნის პირველ პირს დაუსვათ შეკითხვები, თუ მოფიქრებული გაქვთ და თუ ჯერ არ მოგიფიქრებიათ, შეგიძლიათ ეს გააკეთოთ გადასემის მსვლელობის დროსაც. მოსახლეობაში მართლა ძალიან ბევრი კითხვა დაგროვდა და დღეს ჩვენ შევესწრებით ყველა ამ კითხვაზე პასუხი მივიღოთ. ახლა კი სტუდიაში ვიწევთ თავად საქართველოს პრეზიდენტს ბატონ მიხეილ სააკაშვილს. ბატონო პრეზიდენტო. Პირველ რიგში მოკლედ გაგაცნოთ ჩვენი გადაცემის ფორმატს. Მინდა გითხრათ, რომ დღეს მთელი საქართველოს მასშტაბით დაგისვამებთ თქვენს შეკითხვებს, თქვენ გაიგებთ თუ რა ინტერესებს მოსახლეობას პირველ რიგში პრეზიდენტისგან. Ასევე გადაცემისაც გვექნება რამდენიმე პირდაპირი ჩართვა. რუსთავი ორი სტუდიაში შეკრებილი არიან ჩვენი კოლეგები, ჟურნალისტები, როგორც ბეჭდვითი მედიის, ასევე ტელეჟურნალისტები. ტელეკომპანია იმედის სტუდიიდან თქვენ მოგმართავენ პედაგოგები და ექიმები. Ასევე რუსთავის აზოტის ქარხანა გვექნება ერთი ჩართვა, სადაც შეკრებილი არიან საწარმოს თანამშრომლები. Და კიდევ ერთ ჩართვა იქნება სასტუმრო კოპალადან, იქ ქართული ინტელიგენციის წარმომადგენლები ადონებენ თვალყურს ჩვენს გადაცემას. Ასევე გადაცემის მსვლელობისას მუდმივად იქნება კონტაქტი ჩვენს პრეს სტუდიასთან, პრეს ცენტრთან, სადაც ნინო თოლორდავა მუშაობს და იქ მუდმივად შედის სატელეფონო ზარები და ელექტრონული შეტყობინებები. ახლა სწორედ ნინოს მივმართავთ. ნინო, გისმენთ. მოგესალმებით, ძალ მივესალმებით საქართველოს პრეზიდენტს ბატონ მიხეილ სააკაშვილს. პრეზიდენტი დილიდან მუშაობს, აქ არ წყდება მოსახლეების ზარები. ასევე შემოსულია ძალიან ბევრი შეკითხვა ელექტრონულ ფოსტაზეც. ასე რომ მე კიდევ უფრო მეტი აქტიურობისაკენ მოგიწოდებთ და ეს აქტიურობა ბუნებრივიც არის, რადგან მოსახლეებს პირველად მიეცათ საშუალება პირდაპირ ეთერში თავიანთ კითხვებზე პრეზიდენტის პასუხი მოისმინონ. მაშინ ასე მე ვიმეორებ პრეზიდენტის ნომერს 402-402. ასევე შეგიძლიათ გამოაგზავნოთ SMS-ები ნომერზე 1011 და ელექტრონული ფოსტის მისამართზე president1tv.g. გადაცემის მსვლელობისას ჩვენ რამდენჯერმე შემოგიერთდებით დროებით. ტელემაყურებლებო, ბატონ მიხეილ, ჩვენ სამი ტელეკომპანიის ჟურნალისტებმა მოიარეს მთელი საქართველო და საქართველოს მასშტაბით ჩაწერეს 300 შეკითხვა. ყველა თემატიკას ეხება თითქმის ეს შეკითხვები და ჩვენ გვინდა დავიწყოთ სოციალური თემატიკით, იმიტომ რომ ამაზე ყველაზე მეტი შეკითხვაა. ჩვენს რესპონდენტებს ყველაზე მეტად აინტერესებდა სოციალური საკითხები და ჩვენ შეგვიძლიათ წარმოგიდგინოთ ეს შეკითხვები და შეკითხვების შემდეგ თქვენ უპასუხეთ. ბატონო პრეზიდენტო, ჩვენი გულისყივილია ეს უმუშევრობა, რაც საერთოდ მთელ საქართველოშია ეს სენივით მოდებული. გვაწუხებს, რა თქმა უნდა, ბევრი ტკივილი, რა თქმა უნდა, ომიც გვაწუხებს, ყველაფერი გვაწუხებს, მაგრამ უმუშევრობა ეს არის მატერიალურად, რა ვიცი, აი ყველა ოჯახში ეს გაჭირვებაა, რომ არა აქვს ხალხს, ფული არა აქვს, რომ გადაეჩინოს თავი. ბატონო პრეზიდენტო, მსოფლიო ეკონომიკური კრიზისის პერიოდში მცირე ბიზნეს, მცირე მეწარმეებს რითი დაეხმარებით? მოახსენებათ, რომ სოფლის მეურნეობის მუშაკებს, ფერმერებს ფინანსური საშუალება ძალიან გვიჭირს, უფრო სწორად წირია ჩვენ ფინანსური საშუალებები და საშუალებები და ერთი კითხვა მექნება ბატონ მიხეილთან, ჩვენ გვეუბნის პრეზიდენტთან. არის თუ არა რაიმე კრედიტები შეღავათიანი, რომ დახმარება იყოს ფინანსების სახით და ვაწარმოოთ შეძლებს დაგვარად მიწის სამუშაოები და ჩვენ საქმეობა წარმართო დადებითად. Моя просьба президенту нашему уважаемому. Я житель города Марнеули, вот живу в этом месте. Я хотел бы получить маленький кредит. И хотел бы вот здесь построить какой-нибудь хороший объект и в дальнейшем, чтобы ребята тоже работали. Вот со мной работает один ученик мой. Я ему печку научил, как сделать. Ну, все равно хотим, чтобы другие тоже работали. И для других тоже работа была.
Для этого хотел я построить хотя бы здесь один несколько квадратных метров объекты. Если можно, пожалуйста, президент, если может помогать, поможет нам. И маленький кредит там получили, чтобы мы кредит и сделали, построили здесь какой-нибудь объект. Патрону президенту, в Хэнтон Макс, Эртикитха. Борджом из района, арис и сел Дасакнавис, проблема, Певрия, Халгазда, Умушевария. Озад Хутмецельс, Винсгада Цильда, Имати Мушаова, Агаршей из Лева, Вес, Рамденат, Мизан Шецонилия. Озад Хутмецельс, Зевит, Халс. Мети гамостилеба აქვს, მეტი პრაქტიკა აქვს და იმათი სამსახურიდან დათხოვნა, რა ვიცი, მე მგონი მიზანშეუწონელია და როგორი იქნება მომავალში, დაგვასაქმებენ თუ არ დაგვასაქმებენ. მოგესალმებით. ბატონო პრეზიდენტო, მე მაინტერესებს რა ელოდება იმ ხალხს აჭარაში, ვინც სესხი გამოიტანა, ჩავარდა სეზონი, ბინები ვერ გაქირავდა, რითი დაეხმარება მთავრობა ამ ადამიანებს. მადლობთ. Патоно президенто, მე გახლავართ სოფელ პირველი სვირის მცხოვრები თავხელიძე გია, მუშაობ შეპესე ჯორჯიან მანგანესში. დღესდღეობით კმაყოფილი ვარ ასე თუ ისე ჩემი სამსახურით, მაგრამ მსოფლიო ეკონომიკური კრიზისიდან გამომდინარე ხომ არ გვემუქრება მე და ჩემს წარმოებას გაჩერება და ხომ არ მემუქრება მე უხელფასოდ დარჩენა მეც და მრავალ ჩემისთანას. Da, tu gwekneba imi saşvaleba rom varchinot chveni ojakhebi chveni gamomushavebuli anazaurebit. Ma interesebs patoni prezidentistan ramdenat sheekheba soplio ekonomikuri krizisi sakartvelos da aisakheba tu ara es dasakmebaze mosakhleobis da imedia rats sheileba naklebi protsenti mosakhleobis da darcheba omushevari tavisi samsakhurebis garesh. Tven shegizliat am shekitkhobs gasat pasukh. Pirlad rikshi me minda miwesalmo qelas es formati ra chexeba kitkhvebze pirdapir pasukhs chven pirlad vaketebt amas tumsa teli chemi sakmianoba teli chemi mushaoba aris budmivi dialogi chven khalktan esegi mudmivi qopna khalktan mudmivi mosmena khalkhis da upro meti mosmena vidre ჩემი ლაპარაკი, იმიტომ რომ პირველ რიგში თავრობა, პირველ რიგში პრეზიდენტი უნდა უსმენდეს ხალხს, ეს ხება პრეზიდენტს, ეს ხება გამგებლებს, ეს ხება გუბერნატორებს, მინისტრებს, პარლამენტის წევრებს, ჩვენ უნდა უსმენდეთ მეც და ამ მოსმენის შემდეგ რეაგირებდეთ იმაზე, რაც პირველ რიგში ჭირდება ჩვენ საზოგადოებას, ჩვენ ხალხს. ამიტომ მე იმედი მაქვს, რომ ასეთი საუბრები და ასეთი შეხვედრა მიიღებს სრულიად პერმანენტულ ხასიათს და მე იმედი მაქვს, რომ ჩვენ არამხოლოდ რაღაც კითხვებზე გავცეთ პასუხს, არამედ მე თვითონაც უფრო მეტ ინფორმაციას მივიღებ ასეთი კონტაქტის შედეგად, თუმცა კიდევ ერთხელ მეორებ, რომ ჩემთვის ყოველი დღე იწყება იმ დღეთ, ყოველი დღე იწყება იმით, რომ ხალხთან ურთიერთობით იმ დღეს სად მივდივარ, ვის უსმენ, რა საკითხებზე მუშაობთ და ასეთივე დავალება აქვს თავრობის ნებისმიერ წევრს, ყველა სახელმწიფო აპარატის წარმომადგენელს. ჩვენ მართლაც მოგვადგა უბრალოდ საქართველოს ალყაში არამხოლოდ შეერაღებული ძალის და მტრის, ეს არის შეერაღებული მტერი, არამედ რეალურად დღეს ჩვენი მტერი, ჩვენი მთავარი რისკი არის ასევე სოფლიო ეკონომიკური კრიზისი. სოფლიო ეკონომიკური კრიზისმა რამდენიმე საკითხს დაარტყა ძალიან მაგრა. პირველი, ეს არის საკრედიტო სისტემა. მოიშალა საკრედიტო სისტემა თელ სოფლიოში და რამდენიმე ქვეყანაში, უბრალოდ უმეტესობაში ჩვენ გარშემო ქვეყნების საბანკო სისტემა მთლიანად ჩამოიშალა. ეს ნიშნავს იმას, რომ ხალხს აღარ შეაქვს ფული ბანკებში და ვეღარ გამოაქვს ფული ბანკებიდან. საბანკო სისტემა არის გაჭედილი. უკრაინაში, რუსეთში, რამდენიმე სხვა ქვეყანაში შენი საკუთარი ფული რო გამოიტანო, შენი ანაბრებიდან უნდა გადაიხადო 20-30, 40 ხანდახან 70% ქთამი. Da, ce s-a mamisat, banke bi agar gasem kreditebs, ese ki agar kreditebs tsire biznes zalyan gaizavda procenti, shecherebulia mshenelova praktikulat qvelgan, matchoris chvenze bevrat upro mdidar kveqnebshi, magalat qazakheti romelsats khonda navtobis bumi da tsaotsari mshenelobebi iqo prostniand gacherebulia mshenelobba, amasinad bakoshi viqavi da miukhedavot ise ro azerbaijans byudzheti kargata ag balansirebuli mtrianat shecherebulia tal bakoshi mshenelobba, rusetchi gacheda mshenelobba, arshenebden ise ragat tsaotsar proektebs evropashi qvelaze magal tsatamjerebs da arshene qvelapher aman dali ჩაილური წყალი. უკრაინაში ძალიან მძიმე სიტუაცია. მე გაოგნებული ვიყავი, წინა იმაზე გავლით ვიყავი კიევში ამ კრიზისის დასწრებისას და ნუ
ქალაქის უმეტესობა უბრალოდ ჩამლელებულია. ეს იყო მართლა ძალიან მძიმე სამხრობელი ჩემთვის, რომ ადამიანისთვის, ვისთვის კიევი არ არის ნამდვილად უცხო ქალაქი. ეს ერთი სისტემა და მეორე. საწარმოების მიერ გამოშვებულ პროდუქციაზე შემცირდა მთელ მსოფლიოში მოთხოვნილება. Კერძოდ, მაგალითად, რუსთავის აზოტის პროდუქციაზე რამდენჯერმე დაეცა, ეს ვარირებს, მაგრამ რამდენჯერმე დაეცა ძირითადად ფასი. სესტაფონის ფეროს პროდუქციას დაეცა ფასი, რუსთავის მეტალურგიულის პროდუქციას დაეცა ფასი. Da, მაგრამ თუ ნახავთ მაგალითად უკრაინაში გაჩერებულია მეტალურგიის 80-90%, რუსეთში გაჩერებულია 9-ზე მეტი, მაგალითად თრიალეთში გაჩერდა მაგნიტოგორსკი და მაგნიტოგორსკში არის ახლა კატასტროფული რაოდენობის თვითმკვლელობები, როგორც მე ვიცი სოფლიო პრესიდენტ. Ასე რომ ეს მეორე ასპექტი სოფლიო კრიზისი და რა თქმა უნდა ამას მოყვება სამუშაო ადგილების დაკარგვა, ამას მოყვება სტრუქტურული ჩამოშლა საზოგადოებების, იმიტომ რომ ეს არ არის მხოლოდ ეკონომიკა, ეს არის საზოგადოება, რაზეც დგას ეკონომიკური საფუძველი, შემდეგ გავლენას ახდენს მის სოციალურ მდგომარეობაზე, გავლენას ახდენს მის საერთოდ სოციალურ სტრუქტურას. ჩვენ ეს უკვე გავიარეთ რამდენჯერმე 90-იან წლებში. 90-იან წლებში არ იყო სოფლიო კრიზისი, მაგრამ საქართველომ ჯერ 92 წელს, 93 წელს თრიალეთ ჩამოგვეშალა სავალუტო სისტემა, გაუფასდათ ყველა ანაბარი, პრაქტიკულად გაჩერდა მთელი წარმოება, ყველაფერი იქნა დაშლილი და გატანილი. 94-15 წლებში მოვიდა საშინელი ენერგეტიკული კრიზისი და საქართველოს ტერიტორიის 80-90% უმეტეს დროს ზამთრის საერთოდ ვერ მალაგდებოდა ელექტროენერგია. თქვენ გახსოვთ რიგები პურზე, თქვენ გახსოვთ მასშტაბური მუშაობა, თქვენ გახსოვთ კრიმინალიტეტის საშინელი გაქანება და 98 წელს, როცა რუსეთის ფინანსური კრიზისი მოყვა საქართველოს კატასტროფული კრიზისი, ლარის თითქმის ორჯერ დაცემა და ასევე ძალიან მძიმე პროცესები თლიანად ეკონომიკისთვის და რეალურად სიღარიბის დონის გაზდა საზოგადოებაში 57-58%-ამდე. ეხლა როგორ არის დღეს, როგორ არის სოფლიო კრიზისი? აი, უბრალოდ საქართველოს 90-იან წლებში რას ვამბობთ? კრიზისი არ იყო სოფლიო და რამდენიმე უმძიმესი კრიზისი ჰქონდა ჩვენ. დღეს სოფლიო კრიზისის პირობებში საქართველოსში ნეგატიური გავლენა ჯერჯერობით, მე მითხა ხაზი გავსვა ჯერჯერობით, ამ სოფლიო კრიზისის მაინც არის ყველა სხვა ქვეყანაში მოქვეყანა უდებარე ქვეყანასა შედარებით საკმაოდ მინიმალური. ახლა ეს ყველაფერი შედარებითია. ჩვენთან იკარგება სამუშაო ადგილები, ჩვენთან ჩერდება ბევრი საწარმო, ჩვენთან ხდება სერიოზული პრობლემები, იქნება ექსპორტთან დაკავშირებით, სერიოზული და საშინელი პრობლემებია შექმნილი საწარმოების დაკრედიტებასთან დაკავშირებით და ხალხის შემთხვევით არსებობდა კითხვებს, კრედიტი გვინდა, რა თქმა უნდა, ყველას უნდა კრედიტი, ადამიანებს უნდა შრომა, ბუნებრივი მოთხოვნილება, არი ამის საშუალებები წინა წლებში შეიქმნა და ამ დროს საკრედიტო სისტემა ის იყო, რომ ვითარდებოდა, ის იყო ხალხმა უამრავმა აიღო კრედიტი, არამხოლოდ ბიზნესებისთვის, უამრავმა აიღო კრედიტი მანქანისთვის, მაცივრისთვის, სახლისთვის, აი ეს სისტემა ჩამოიშალა. ელემენტარულად ახალ შექმნილი საკრედიტო სისტემა პრაქტიკულად გაჩერდა. გაჩერდა, მაგრამ თავარი რაც მაინც არის დადებითი საქართველოში. ერთი საბანკო სისტემა არის სტაბილური, საბანკო სისტემა არის შენარჩუნებული, ის ფუნქციონირებს ნორმალურად, ისე როგორც უნდა ფუნქციონირებდეს განვითარებულ ეკონომიკებში და ძალიან დიდი განსხვავება ჩვენსა და მაგალითად უკრაინის და რუსეთის ბანკებს შორის. ეს პირველი კარგი მონაპოვარი, ეს არის შედეგი, რეგულირების შედეგი იმისა, რომ ჩვენ არ დაუშვით განსხვავებით 93 წლიდან გახსოვთ დვალიშვილის გაცემული საბანკო კრედიტები და მერე ამ ადამიანმა თავი მოიკლა ან მოკლეს შინაგან საქმეთა სამინისტროს დერეფანში. მაგრამ მაგახსოვთ მაშინ, რომ პრაქტიკულად ცენტრალურმა ბანკმა თითოეულ ჩვენ მოქალაქეს ჯიბიდან ამოაცალა მათი დანაზოგები, იმიტომ რომ პრაქტიკულად ქთამებს იღებდნენ და გასცემდნენ ლიბერალურ კრედიტებს. მსგავსი არაფერი არ ხდება. საქართველოში ფინანსური სისტემა დღეს არის სტაბილური. რუსეთში ნახეთ რა ხდება. რუსეთში ბოლო, მარტო ბოლო კვირაში 33 მილიარდი დოლარი დაიხარჯა რუბლის გამყარებას. და ბოლო თვეების განმავლობაში მათ დახარჯეს 150 მილიარდ დოლარზე მეტი. უკრაინაში ვალუტა გაუფასურდა 2-ჯერ 2.5-ჯერ არის ახლა საფრთხე. რუსეთში ელია, რუსეთში გაუფასურდა 30% და ელიან 2-ჯერ გაუფასურება სავალუტოს. საქართველოში მართალია მოხდა გარკვეული ცვლა კურსის, მაგრამ მას შემდეგ რაც ყველა დანარჩენი ქვეყანა ჩვენ გარშემო სამეზობლოს შევიდა სულ სავალუტო ჩიხში, საქართველოს ვალუტა ბოლო თვის თვენახევრის განმავლობაში არის ძალიან მყარი და ყოველდღე დასტურდება სავალუტო ბირჟაზე, სადაც ჩვეულებრივად მიდის ვაჭრობა განსხვავებით რუსეთისგან, უკრაინისგან და ზოგიერთ სხვა ქვეყნებს, უნგრეთისგან, ლატვიისგან, რომ საქართველოს ვალუტა არის მყარი და ნორმალურად ამხრივ საფუძველი იმისა, რომ ხელახად დაიწყოს გასესხება ფულის დაწყებული მარტიდან აპრილიდან საქართველოში არის შექმნილი. მეორე, საბიუჯეტო სიტუაცია. რუსეთში
საბიუჯეტო დავალიანებები თელრიგ რეგიონებში აღწევს უკვე 30%, უკრაინაში აღწევს 25%. ეს ნიშნავს იმას, რომ ხალხი ვეღარ იღებს პენსიას, მუშები ვეღარ იღებენ ხელფასებს, მასწავლებლები ვეღარ იღებენ ხელფასებს. Gaukta, magalitat, ikteli, socialul valdebule, kondat, ik, saboșo, koi basta, dacă ușire, saboșo, bagepsi, savant, opo, opo, dacă ușire, practic, odată, odată, perie, sari, gacere, bulim, kondat. Sakartveloshi, omis drosatski, pensiebe, da, helpase, gadicem, da, cutobriuat, sorat, da, telian periodis, galmovași, arcet, sahem, sabiugetul sectorului. Arceti, da, valene, arce, armoknila, da, megamot, ca otzmenas, rom, arce, armoknila. Este că sabiugetul sistema, aris, hari. Da, este arit ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. Ბატონო მიხეილ, უფრო კონკრეტულად რო ვისაუბროთ ამ თემაზე, ძალიან ბევრ თქვენ ნახეთ რომ შეკითხვებს ძალიან ბევრი იყო საუბარი უბრალოდ კრედიტებზე. Ქართული საბანკო სისტემა როდიდან შეძლებს რომ აი მეწარმეებს დაეხმაროს ამ კრედიტებით? Ანუ ვიცით რომ გამოყოფილია საკმაოდ დიდი თანხები ბანკების დასახმარებლად სახელმწიფოს ხელთან. Ანუ როდის მიიღებენ ბანკები ამ დახმარებას, რომ შემდეგ ეს მოსახლეობაზე აისახოს? Ეხლა ესე იგი სავალუტო ფონდმა ცალკე გამოყოფილი ჩვენი ბანკების დასახმარებლად, ცალკე ევროპული განვითარების ბანკმა, ცალკე ოპიკმა, ეს ამერიკული ამერიკული სადაზღვო სისტემა დაახლოებით 200-300 მილიონი ახალი საბანკო რესურსი საქართველოს ბანკებს უახლოეს ბოლო კვირებში გაუჩნდა. ეს არნიშნავს, რომ გასასხება იწყება, იქნება გასასხება. Უნდა რამდენიმე ფაქტორი. ერთი, უნდა გაჩნდეს რაღაც სექტორებში სტაბილურობა. Მინ გაგებით, რომ ბანკმა უნდა იცოდეს, რომ თქვა სიტყვაში შეიძლებაში ფულს რო ჩადებს სამშენებლო სექტორს, ხოლმე არ შეექმნება გადაულახავი პრობლემა. Მან უნდა იცოდეს, რომ მეორე ბანკს ფულს რო გასესხებს, მეორე ბანკი იქნება სტაბილური. Ამიტომ აქ როგორც არასდროს ახლა და ეს არის პასუხი იმ კითხვებზე, რომელსაც მოქალაქეები სვამენ, რას ვაკეთებ ჩვენ დასაქმების, არის სახელმწიფოს აქტიურობა საჭირო. Ის რომ სახელმწიფო არ უნდა ჩაერიოს, ეს არის კარგი ლიბერალური ეკონომიკისთვის. კრიზისის პირობებში როგორი ხალიბიც არ უნდა იყოს სახელმწიფო და საქართველო არ არის ნამდვილად ყველაზე დიდი სახელმწიფო მსოფლიოში, მისი რესურსები უნდა ჩაიდოს კონკრეტულად საძმეწარმო პროგრამის შექმნისთვის. Რატო? აი მაგალითად ვლაპარაკობთ კონკრეტულად რა. Ჩვენ გამოვყავით ამასია დაფაზე დავხატე ნახეთ თქვენ კარგად და ეს არის როგორც ვაკეთებ ჩვენ ამას კონკრეტულად რომ ხალხმა იცოდეს, თქვით რომ არის ეკონომიკის სტიმულირების პაკეტი 2 მილიარდი 200 მილიონი დოლარი. Ეს არის პირველი რიგში ის, რომ ჩვენ 25%-დან 20%-ამდე შევამცირეთ საშემოსავლო გადასახადი. ეს ნიშნავს იმას, რომ დაახლოებით 230-250 მილიონი ლარი დაუტოვეთ ბიზნეს ჯიბეში, დაუტოვეთ ბიზნეს საქმეში. ამ ეს ბიზნესმა შეიძლება გამოიყენოს ხელფასების გაზრდისთვის და თელრიგ მოქალაქეებს ამის გამო ხელფასები გაიზარდათ. ყოველ შემთხვევაში სახელმწიფო სექტორში 5% რომ მოაგდო და ხელფასები გაიზარდა. Და მეორე საკითხი. ჩვენ დებთ ახლა დაახლოებით 1 მილიარდ ლარს სახელმწიფო ტენდერებში იმისათვის, რომ საქართველოში აშენდეს გზები, საქართველოში აშენდეს არხები, საქართველოში აშენდეს სკოლები, საქართველოში აშენდეს სავანტყოფოები, ფული ჩაიდოს საქართველოს სოფლის მეურნეობაში. Რატო იდება ფული ამ სექტორში? Ჯერ ერთი იმის გამო, რომ ეს არის დიდი ნაწილი უცხოური დახმარების ფული და უცხოური დახმარება ორი გამოსავალი იყო: ან შეგვეჭამა დღესვე და მასში ხვალ არაფერი აღარ დაგვრჩებოდა, ან ჩაგვედო ისეთ რამეში, რაც გზელვადიანად აცოცხლება ჩვენ ეკონომიკას. სიტყვაზე ახლა როცა ჩვენ ვლაპარაკობთ, რომ მაგალითად დევნილებისთვის და დაზარალებულებისთვის კონფლიქტების შედეგად შენდება სახლები. ეს ნიშნავს, რომ კონკრეტული ფირმა სამშენებლო იღებს კონკრეტულ შემოსავალს, ესე იგი ის ხდება გადახდის უნარიანი და ეს ნიშნავს, რომ თქვათ, ერთ ობიექტს როცა იღებს ის სახელმწიფოსგან, ერთი ობიექტს აშენებს სახელმწიფო ფულით, თქვათ სიტყვაზე 2 მილიონ ლარად შეფასებულს. იქვე შეუძლია იყოს მეორე შეკვეთა 1-2 მილიონ ლარად და გააკეთოს ობიექტი უკვე კერძო სექტორისთვის და ამ ობიექტზე უკვე ბანკს აღარ შეეშინება ფულის მიცემა. და მაგალითად ბათუმში არის ეს გამოცდილება. ჩვენ წელს ბათუმში დებთ სადღაც 40-50 მილიონ ლარს ინფრასტრუქტურულ სამუშაოებში, აღდგენებში, იქ რაღაც ტურისტული ინფრასტრუქტურის განვითარებაში და წყალსადენის და კანალიზაციაში და დაახლოებით 60-70 მილიონ ლარს დებს კერძო სექტორი. იმიტომ რომ იმას აქვს წმენა, რომ სხვა რაღაცებიც ვითარდება და ესე იგი ჩაიდება ფული ასევე ბიზნესის განვითარებაში. ბატონო მიხეილ, რა შეეხება უშუალოდ სამუშაო ადგილებს? Ანუ რამდენად მოხერხდება ამ ადამიანების სამუშაო უზრუნველყოფა? ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, შეეხება სამუშაო ადგილებს, იმიტომ როცა ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ მაგალითად გზების მშენებლობას უახლოეს პერიოდში და როგორც კი ოდნავ მაინც დათფება და მაგალითად დასავლეთში ახლა 16-17 გრადუსია უკვე თებერვლიდან შეიძლება იქ უკვე დაწყება სამუშაოების და აქაც მე ფიქრობთ ქალაქ შეიძლება სადღაც უკვე მარტის დასაწყისთან.
და აღმოსავლეთ საქართველოში. Როგორც კი დათფება, დაახლოებით 30-35 სამუშაო ადგილი, 35-1000 სამუშაო ადგილი საერთო ჯამში შეიძლება შეიქმნას ამ საგზაო ინფრასტრუქტურის გარშემო. Სოფლის მეურნეობა, ჩვენ ვლაპარაკობთ სოფლის მეურნეობაში შესაქმნას სამუშაო ადგილებს, მაგალითად არხების მშენებლობას. Ბევრი სხვადასხვა პროგრამა, აი სახელმწიფო პროგრამა, მაგალითად ძეგლების აღდგენას. წელიწადში არის და ხოთი იყოს ბევრი არაფერი არ არის, ძეგლების აღდგენა, ნუ სპეციფიური პროფესია. 3000 ადამიანი იღებს წლის განმავლობაში ძეგლების აღდგენიდან შემოსავლებს. ესე იგი, სახელმწიფო როცა ხარჯავს ფულს, ამას მოყვება კონკრეტული ადამიანების დასაქმება. სხვა შორის თუ დააკვირდებით ახლა ამერიკაში ობამამ თქვა, უნდა ავაშენოთ ჩვენ გზები, არხები, ენერგეტიკული ობიექტები, ესე იგი ფული ჩაიდოს ინფრასტრუქტურის განვითარებაში. საქართველოში ეს პირველ რიგში გასაკეთებელი, იმიტომ რომ ამერიკას აქვს უკვე ინფრასტრუქტურა. ჩვენ ეს ინფრასტრუქტურა არ აგვაქვს და აქ ინფრასტრუქტურის განვითარებაში ჩასწრებული თითოეული ლარი გარდა იმისა, რომ ასაქმებს ადამიანს, მეგა ეფექტს გვაძლევს ზოგადად ქვეყნის განვითარების კუთხით. აი ხა სიტყვაზე სოფელი რუისი, უზარმაზარი სოფელია. კილომეტრი 200 კილომეტრი და 200 მეტრი არის ასაშენებელი სოფელ რუისანი, მაგრამ კილომეტრი 200 მეტრი ააშენებ სოფელ რუისის სოფლის მეურნეობის პროდუქცია შემოსავალი 40-60%-ამდე მეც მიცემს იქაურ მოსახლეობას. იმა წყალტუბოს რაიონებში, როცა ჩვენ გზებს ვაშენებთ, შეიძლება ხო საქმდება ხალხი ამ გზების მშენებლობაზე, დაპროექტებაზე, შემდეგ მშენებლობაზე, შემდეგ საბანკო სექტორში ამ გზების საკრედიტო მომსახურებაზე და საბანკო სექტორში თბილისში გაუშვეს რამდენიმე ათასი ძალიან კვალიფიციური საინტერესო კადრი საბანკო სექტორში და სწორედ იმის გამო რომ ეკონომიკაში მოხდა შეჩერება და ტემპის დის შეჩერება, ტემპის დის შეშენელება და ეს არის მართლა ტრაგედია, იმიტომ რომ რამდენიმე ათასი კვალიფიციური, განათლებული, უცხო ენების მცოდნე, თანამედროვე ბიზნესის მცოდნე ადამიანი თბილისის ცენტრში და საქართველოს მასშტაბით მოხდა ასევე დათხונה, დარჩა ამ სოფლიო კრიზისის გარეშე გამო უმუშევრად. აი ამ პროგრამებით შედეგად მოხდება ამ ხალხის განანაწილება, ნაწილობრივ, რა თქმა უნდა, ედბაში ეს არ მოხერხდება სხვადასხვა სექტორში, იმისათვის რომ მათ გაუჩნდეს შემოსავალი. კიდევ ერთხელ ხედავიძახე, აი საქმდება ესე იგი, დამპროექტებელი, შენებელი, საკრედიტო სექტორი და შემდეგ კონკრეტული ეფექტი, რომელსაც ეცხებს დასაქმების კუთხით. აი ვიყო წყალტუბოს რაიონი. წყალტუბოს რაიონში არის ძალიან ბევრი სათფური. Ну коммунистების დროს ეს სათფურები ძალიან იაფი იყო დენ და პრაქტიკულად უფასო იყო და პრინციპში ძალიან სარფიანი საქმე იყო. თვითფინავის ბილეთი იაფი იყო და პირდაპირ იქნა მოყვანილ წვენი იდებოდა თვითფინავზე კოპიტნაში და მიდიოდა მოსკოვის ბაზრებზე და ეს სხვა შორის ძალიან დიდხანს გამოყვა, სადღაც 90-იან წლებამდე. მაგრამ ეხა რა ხდება? ენერგია გაძვირდა, თვითფინავის ბილეთი გაძვირდა, მე თვითფინავი აღარ დაფრინავდა და პრაქტიკულად ეს სისტემა გადავიდა მხოლოდ ზაფხულში ამ პროდუქციის მოყვანაზე. ახლა ჩვენ შეგყავს გაზი, ესე იგი ენერგეტიკაში იდება ფული და გაზიფიკაცია ხდება მთელ საქართველოს, დაახლოებით 80% საქართველოს იქნება გაზიფიცირებული. აქ შევიდა გაზი. გაზის ფას ხირებულება შედარებით პროგნოზირებადია და არ იცვლება. აქ შევიდა გზა და აი როგორია მაგალითად რაღაც ტონაზის შემდეგ მანქანა თუ არ არის? სათფური არის, არა სათფიანი. თუ გზა არის, კარგი. შეგვიძლია 5 ტონიანი მანქანა შეიყვანო და კამაზი თუ გამოგაქვს მაგალითად პროდუქცია, უკვე სათქურიან მომგებიან. ესე იგი, აქ ჩდება დამატებით კიდევ თითოეულ სოფელში რამდენიმე ათეული და ზოგან რამდენიმე ასეული სამუშაო ადგილი. ერთ სიტყვით, დღეს ეკონომიკის სტიმულირების მთავარი გზა არის სახელმწიფოს მიერ, რაც რესურსები არის, ჩადება ეკონომიკაში. ეგეთ კითხვები იყო მაგალითად სოფლის მეურნეობის დაკრედიტებასთან დაკავშირებით. 20 მილიონი ლარი გვაქვს ჯერჯერობით, ნუ საწყისი თანხა ამ მცირე კრედიტის. ეს არ არის ბევრი, ეს არის მინიმუმის მინიმუმი. თუმცა ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ როცა პრივატიზაცია მოვა დამატებით თანხები, ამ თანხების უმეტესი ნაწილი, რომ ხალხს ესმოდეს, რომ ეს ვიღაცა სადღაც კი არ მიაგდა სეიფში არ ინახავს, უმეტეს ნაწილი ამ თანხების წავა ისევ მცირე კრედიტის გაცემაზე. 20 ამ 20 მილიონიდან 75% მიდის სოფლის მეურნეობის გადამამუშავებელი საწარმოების შექმნაში და ავად თუ კარგად ჩვენ მქონდა 100 საწარმოს პროექტი და არტყა ამასაც სოფლიო კრიზისმა, მაგრამ რამდენიმე ათეული ეს საწარმო დღეს საქართველოს შექმნილია ფუნქციონირებული. ყველა არ მუშაობს ხო ჩვენს, რამდენიმე გაჩერდა. მაგრამ მათი უმეტესი ნაწილი მუშაობს. ესა ბათუმზე კითხეს წეღან. ბათუმში ჩვენ წელს მიუხედავად სირთულეებისა და ყველაზე უფრო საზიზღარ დროს დაგვარტყეს რუსებმა. როცა აი იწყებოდა აჭარაში პირველი ნამდვილი ბუმის სეზონი, რომელსაც მე პირადად რამდენიმე წელიწადი ვამზადებდი ჩემ თანამშრომლებთან, მეგობრებთან ერთად. ძალიან მაგარი სასტუმრო გახსნა Coca-Cola ქობულეთში,
Batumși, cu ramdenim, ahali s-a stumnul așa nebuli, uamravi, obiecte ca este turistul, da, aici cu turistul sezonul, da, ce buli, cu tenim s-o pliu, da, nico, șecu etebi, s-a teșorit suha ze bigaix, da, ahali batumi s-a aeroport și stori tam dros, o la peri, ce-a ieșit. Magram, amis mi-u hedeau, ce în septembrie și octombrie și mi-u ieșit, ha, da, uparit, procentis, na, hevari, da, ce în gauac zile, ase, ia pisesc, ca mu cineva s-a ceraši, imitor, zalien mișnu manieru. Mi-u hedeau, timi s-a rog, ha, ca turistul, radcam, da, ce-a urne, ikneba, orietas, atistus, orietas, tetmetis, sumom zadu. Cels, orger parto de ba, xel de ba, batumis buluari, es nici n-aș ro. Uamra uia halica șole bagaci de ba, cafee bistuis, restorne bistuis, sastumro bistuis, im halchistuis, vintic schorob, zadre, i-o aise, garaubane, sadra, ceaubși, hoda, i caravina ședio, da, bine bis gasa kireba. Cels, uamra uia puli de, trinantic, batumis halsa de rogorcic, na daici, o să mușe, mi-o rog, germani lebze, ci hotam, ochide boli, ci un berot, proci care a gavat efect, tema smara, puli imatia, da, amito, ci un beuric, arțcuet, cum da, magram, cels, ai hai, solid, în procesul. Teli batumi gada it treba, da, zapul și cu tliana ce o es, oprici, ramdeni mi-a teul obiect zemidi, s-a gândit să mușe obiect, am sahim ci puapin aseps, imitru amis colda col, chiar du sectorii, a câteps, dar nu e nimic. Infrastructura ze, ce închide de gwekneba sau bari gada ce mi-a sulat obisas, a chi ho še kit hoa, mi-a zero mu zdat hutmet cel zeuit, a sakova na da mi-a nezei, o da ma da sak me baze sau bari. Mi-a gita, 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 mi-a Vinme masete cadehra, da ușor romeli mesahem tipu aparaci. Es halchiaris, da sa gel de tuitonaris am sa colunga sa șu. Imitor, tres sa cartul, rogur ce arăți roșci de ba, hoela misi, camut stili, adamianis, calificația, staji, intelecti, da, cansa cu trebuli un arep. Cuen, zalien beuri, am sa chit se chide gol ca sa chite beuri, magra. Mie mă gândesc, vii șarșan, șarșan, tu șarșan, ci, ca ce reci gaihsna, tehnicul m-am zadebi școala, s-au prins meu nobis darkși. Am școlis directoriali, samo ce zgada ți rebuli calbato, unde n-a hot roguri, a hal gazdului, ce scrie de entuziasmi, au sam cals toalepși. I cu misie te tip profesoriali, samo zdat as mitoil, mitel profesor, masta efele, samo zdat as mitanebuli, permeri, i ca ori se guerde s-au prins, s-au prins magarodan, Romul s-a stagiorat, da, au samhret africidan, da, saprangetidan. Acum la parcurs, adică globalizarea, i-a salon, miscan, soplis, meuleobis, producte, bisgamocone. Cioen, me hopilor, tribuli șahtep și talian hșirat, da, ciaturis magaros, ciaturul mai kit hakit hoda, mi dau cua. Da, mine hau samoci samuzdat lis. Magaroilebi romeți mușcăm, inginerii, mă un așa inginer romeți mușcăm, dar samuzdat sametri, romeți tot chmeti celiar mușcăm, e tribulși. Ahla, Rotsa ce-l aparat, s-a terminat cu gadar ce-i zaia, ce-i zaia, Heidelberg cementi, Caspi, Romelc, Karhan, Caspi cementi, Romelc, ce-i zaia, Germanele, Bai, Ride, Stagan, Viteles. Ce-i ni piro, Rotsa, i-i zaia, Ridul, Ni guaram hotis, Rom, Puli, Gada, Ehada, Sakatos, Economica, Ștedeburg, Puli, Arame, Pirvel, Lixi, Rom, Gada, Suli, Rois, Gazidan, Tribulis, Kwanakshir. Dar tu are, es piro, va privatizați, Zuros, Gaga, Tebuli. Test Tribuli, Knemod, Gacerebul, da, Imitor, Rogor, Gacer, da, Magarovi, Sumetesova, Ucrainești. Tribulși, tres. Aram hot, ar ce ce dați armoi? Aramet, oriata sam diadis, adgilobi, da sakmo, magalota, raudeno, bada, mi-a gita tribulii, ești o calax, sa-ți ahalgaz, sa-ți tu tarcele, bada, egreve, automatorat, midio, da, ale liavas bazrobaze, pirjase. Al midio, da, sakurdavat, tbilisi, kievsi, moscoși, da, scoada, scoada, calax, da, aseti zbeuri, ese hebe, da, sa-ți hebe, ese hebe, ciaturas. Bolot lepsi mohta, tribulii, se mușe, bolot lepsi, magașin, malam de gasos, șalikiani, aci, da, canonieri, kurdi, șalikiani. Oda s-a scribulelebs, da, im de la dubedun gomare obașii, acolo am halfa, martla, gutspel, gama uite, da, mașini, șalikeni, lamis deputat, ta irci. Terato. Imitor, mama da marcena leviti, oda, imia sa setu, arkipo seturi, uite. Imitor, sahem ce o mia tova, da, uthra, șalikeni, maha, tu gine, urna, bicapix, gama ugi, gad mogi gdept. Da, i hawit, mudimia ce im sahurem. Da, ce-i, ertisco, șalikeni, de canonieri kurdebi, ce am oșo, da, ca urobi, si se chiar, așa, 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 Telim taurobi, ținem taurobi, șemen gălobi. Ce-i, arapiri ar guizahia, ce-i, scara tutharit, aba e hakena, da, uberet, hoedan. Hoedan, dar na ce-i, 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 ce-i
Dadgă, martă, la gata, cine nu utre, s-ar combinat eu. Martă, dadgă, ai amași mițesc, ma, moat sora, graderit, i care sopeli muhuri, da? Pumeri, zustat, sam cu irași, cui mai băga, puci, da, amis gamo, lexeb suceden, bau șe, micro, ceau, de, toalep s-ar da ugeri, mașina națională, modul obi, s-a opusit partii candidatului, ceau, de, aș credeau, teli, sopris, bau șe, masevle, viața element, el, poemem, șalicașulis, chebișe s-a scuzat, indiana, ca chemți pe arigo, ex almut gel. Tres, es, s-a câștigat, ați scotit, deci, ia turaze, ce-o vedea, este atât mușo, sam cu horo, zesta pus dat. Sunt batonul prezidentul, are sa ar moi, vreau să-ți ai seriozul probleme, mi-a gauci, da, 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 Azotis Carfina, Rustavis Azotis Carfina, Rustavis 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 Sfata Shoris, Garda Azotis, Sakartvelos, Sfata Exporto, Speroevčic, Randeni, Ateuli, Atasiani, Adamiani, Dasakmevuli, Dau, Pikrop, Agdas Muli, Kithuebi, Damaze Gace Muli, Pasuhebi, Olaze Mnišnelovani, Da, Aktualuri, Kneba Matvis, Mogesal Mebit, Čuen Saubar, Sahla, Prezidenti Ismesda, Tkoen Šegzljat, Pirda Pireteši, Dausuat Matkit. Mogesal Mebit, Batono Prezidentu. Mogesal Mebit, Batono Prezidentu. Rogurc, Tkoen Icit, Sopliu, Krizisi, Aisaha, საწარმო აზოტის სახეზეც. Ჩვენი გამოშვებული პროდუქცია თითქმის 50.000 ტონა ვიდევს ტერიტორიაზე. შესაბამისად, არ გაყიდული პროდუქციიდან არ შემოდის შემოსავალი, ხელფასების გაცემა დგება კითხვის ნიშნის ქვეშ. 3000-იანი კოლექტივი აგრძელებს მუშაობას, მაგრამ 50.000 ტონა პროდუქცია, რომელიც დავალაგეთ ტერიტორიაზე, ფაქტიურად უპრეცედენტოა, 10.000 ტონა არ ქონია სხვა წლებში დალაგებული. ჩვენი პროდუქცია ძირითადად საღდებოდა საზღვარგარეთ, დღეს მოთხოვნილება ნულამდეა დაცემული. გვინდა ეს 3000 კაცის უკან დგას 15.000 კაცი. Minda, tagisvat aseti kitkva batono prezidento. Khomari gegmebam, tavrobashi, rogorc qvelgan televiziidan gvesmis, ro tavrobebi ekhmarebian eseti satsarmoebs da chveni kollektivis gadasarchenat raime ghonizieba. Me meldoba minda. Batono prezidento. Rogorc tsnobilia Rustavi aris da iqo da aris ert-erti mnishnelovani samretsolo tsentri. Miu credeva că mi-s arătat ambulatorul, beurisă și că toga câtă călăc Rustavis, ierșaș, moșat să strige vlad, tăsă copac xovre bob irobe bizgasta umjobe se vlad, mai însăris beurisă că ești cădă săcrele, mațoris săris călăc Rustavis dat pilis șoris și mai artebeli trasa, romelit cădă turtulia u agresa transportit, riz gamut titmus covel drivurat, credeva umam bravi. Autocatastrofa, da, am avut dros, uveduri și am trăvăbim. Garda amisa, mosat să strige beliaris, da, sam ta urebelia, kalaki și da, gzebis mosat să strigeba. Homar, igeg me, ta urebis mier, grai me gunis diebebim, am dat sva probleme bis, kada sa cerela. Madlot, mi-a pierdut rixit cu arum, ce tu ძალიან კარგად არის გასაგები და ეს არის ჩემი პირადი ტკივილი ასეთი დიდი საწარმოების ბედი. Რატო? Იმიტომ რომ რუსთავის აზოტი სრული მოცულობით დიდი მცდელობების შედეგად როგორც იქნა ამუშავეთ ჩვენ პრაქტიკულად 2 წლის 2 წლინახევრის წინ. Ეს იყო ერთ-ერთი პირველი მიღწევა ჩვენი ეკონომიკაში. Და ძალიან ბევრი ვიმუშავეთ იმაზე რომ ფული ჩადებულიყო აზოტის მოდერნიზაციაში. Ძალიან ბევრი ფული ვიმუშავეთ იმაზე რომ გაზი მიეღო დაუპყრობლად მიუხედავად რუსეთის სხვადასხვა ხრიკებისა და ემბარგოსი. Მე თვითონ არაერთხელ ყოფილვარ აზოტში და გულით გამხარებია ამ საწარმოს წარმატებები, თუმცა მე ისიც ვიცი რომ ეს არის ძალიან მძიმე შრომა და ძალიან მცირე დანაზღაურებადი და ახლა ეს მცირე დანაზღაურებაც კიდევ დადგა ძალიან დიდი დარტყმის ქვეშ. Რაც შეეხება 50.000 ტონას ჩვენ დაახლოებით ამდეს ვიყიდით ახლა უახლოეს კვირეებში იმისათვის რომ მივაწოდოთ საქართველოს სოფლის მეურნეობას ამას ჩავდებთ საბიჯო და ფულს და ეს იქნება ჩვენი დახმარება აზოტის საწარმოსადმი და ეს დახმარება არის უნიკალური იმიტომ რომ ამ დახმარებას შეუძლია უზარმაზარი ეფექტის მოტანა
მთლიანად საქართველოს სოფლის მეურნეობისათვის. 1 მილიონამდე სოფლის მეურნეობაში დასაქმებული ჩვენი მოქალაქე მიიღებს 50 კილომდე გვარჯილას გაზაფხულის განმავლობაში. ეს ნიშნავს იმას, რომ ბევრად მეტი სასოფლო-სამეურნეო ფართობი დამუშავდება საქართველოში. რადგან საქართველოს სოფლის მეურნეობაში და როცა წერამ სხვა შორს კითხა ფერმერმა რა დახმარება სოფლის მეურნეობისადმი. სოფლის მეურნეობაში დასაქმებულია საქართველოს საზოგადოების თითქმის ნახევარი და ისინი აწარმოებენ მხოლოდ ერთიანი შიდა პროდუქტის 10%. ეს არის ძალიან დაბალი, ეს არის რესურსი ეკონომიკურ კრიზისის პირობებში თავის დაძურენის. იმიტომ რომ თუ ჩვენ გავზდით ამ წარმადობა სოფლის მეურნეობის, ეს მოგცემს საშუალო თავის ხრით უზარმაზარ შუებას. როგორ შეიძლება წარმადობა გაიზარდოს? ეს ერთი არის აი ესეთ დახმარება, როგორც გვარჯილა. ეს არის დახმარება ტრაქტორებით, შარშან ჩვენ რამდენიმე ასეული ტრაქტორი და დანადგარი შემოვიტანე, წელს რამდენიმე ათეული მილიონი იხარჯება და აი ახლა უკვე თებერვლის და მარტის თვეში შემო ახალი ტრაქტორები, მათ შორის ჩვენი ფულით და იაპონიის მთავრობის ფულით, რომელიც სპეციალურად ამ საქმისთვის გამოიყო. ამის გარდა და სპეციალურად სხვა ჩვენ გამოცდილებაც მივიღეთ, რა დანადგარები უნდა იყოს, იმიტომ რომ ადრე შემოქონდა ტრაქტორები და თქვა სწორი გუთანი არ ქონდა, სწორი დანადგარი არ ქონდა. ახლა ამ ხრივ გამოცდილება დაკომპლექტების მათი და ზუსტად რა მასალები უნდა შემოვიტანოთ იმისათვის, რომ ამათ კარგად იმუშაოთ, ჩვენ ეს გამოცდილება უკვე რეალურად მივიღეთ. და ამის გარდა საირიგაციო სისტემა საქართველოში ირწყვებოდა კომუნისტების დროს დაახლოებით 330,000-340,000 ჰექტარი. ჩვენ საერთო სავარგულები გვაქვს 900,000-ზე დაახლოებით. ახლა, მაგრამ კომუნისტების დროს როგორ იწყებოდა? იწყებოდა თვითდინებით და ძირითადად დენით. დენით, ამას ვერც ერთ ქვეყანამ მსოფლიოში დღეს ვერ ქაჩოს. ეს არის წარმოუდგენელი ფუფუნება. ამიტომ ჩვენ ამიტომ წელს ვაკეთებთ სოფლის მეურნეობის კუთხით იმას, რომ აკვავს თვითდინებით დაახლოებით იმ რაოდენობა და რაც კომუნისტების ისო იყო თვითდინებით და იყო ასევე ელექტროენერგიით. ერთ სიტყვით, ფული იდება ირიგაციაში, ფული იდება გვარჯილაში და რაც ამუშავებს ასევე აზოტს და რამდენიმე თვეს კიდე მოგვაგებიებს, იქნებ სანამ ეს კრიზისთან დაკავშირებით სხვა მიდგომებს გამომუშავებთ და საკრედიტო სისტემა ამუშავდება. ფული იდება ასევე ტრაქტორებში, ფული იდება კვალიფიციურ დახმარებაში გრეხებისა და ფული იდება ასევე სოფლიო ბაზრებში ჩვენი პროდუქციის პოპულარიზაციაში და ასევე ამ ბაზრებზე ჩვენი პროდუქციის გატანაში და რა თქმა უნდა ინფრასტრუქტურა, გზები, სოფლის გზები და ამავდროულად. ამიტომ რაც შეეხება რუსთავის გზებს, რომ დაუბრუნდეთ ქალბატონის კითხვას. რუსთავში გზების წელს თლიანობაში შიდა გზები მოწესრიგდება. ჩვენ ბევრი რაღაც გავაკეთეთ რუსთავში, მადლობთ რომ ეს აღნიშნეთ. რუსთავი უნიკალური ქალაქია, ქალაქის რომელმაც ყველაზე მეტად განადგურდა და დაზარალდა 90-იან წლების კრიზისში. მე ბოლოდ მინდა აღნიშნო, რომ რუსთავი არის ქალაქი, სადაც იყო თითქმის 100%-იანი უმუშევრობა და იყო ყველაზე დაბალი კრიმინალი საქართველოში. საინტერესო ფენომენია რუსთავის თემას ჩვენ შემდეგ მე რუსთავზე დამოწერები. რუსთავში პრაქტიკულად არ არის ნარკომანია, იცით? ძალიან ცოტა პრაქტიკულად არის, როგორ არის, მაგრამ სხვა ადგილებთან შედარებით პრაქტიკულად არის. იმ ხელა ტრადიციების ქალაქია და იმდენად სოციალურად შეკრული ქალაქია და რუსთავის შიდა გზები წელს მოწესრიგდება. წყალი იყო რუსთავში პრობლემა, წარმოუდგენელი. და წყალი, ნუ ორჯერ, სამჯერ უკეთესად არის. ეს არ არის ის, რაც უნდა იყოს და ამიმართულებით ჩვენ შემდეგ ალბათ კითხვები. ბატონ მიხეილ, მე ტელემაყურებელს მინდა უთხრა, რომ როგორც შეამჩნიეს აუდიტორიაც გვესწრება და აქედან დარბაზიდან არის შეკითხვა. მიკროფონი თუ შეიძლება დასვით შეკითხვა. გამარჯობათ ბატონო. გამარჯობათ. სანამ კითხვას დავსვამნება, მომეცით კითხათ გულწრფელი მადლობა. იმისთვის, რომ თქვენ წარმოადგენთ ჩემთაობას, რომელსაც ძალიან რთულ ისტორიულ პერიოდში უხდება ცხოვრება. და თქვენი საქმიანობით გვაძლევთ დიდიმეც, რწმენას და მიყვართ კარგი მომავლისაკენ. ლევან ჯაფარიძე. ხო. ახლა რაც შეეხება უშუალოდ კითხვას, ბატონო პრეზიდენტო, რა კეთება სახელმწიფოს მხრიდან იმისთვის, რომ გამოცხადებული ტენდერები ჩატარდეს გამჭვირვალედ, გამოირიცხოს კორუფცია და ყველამ შესძლოს მასში მონაწილეობის მიღება? მადლობთ. Ну, პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ რაც შეეხება კორუფციას, მე მგონი ძირითადში ჩვენი საზოგადოება აღიარებს იმას და ხვდება, რომ საქართველოში კორუფცია ჩვენ დავიყვანეთ თითქმის მინიმუმად. ახლა იდეალური საზოგადო იდეალური სისტემა არ არსებობს. ეს არის მუდმივი ბრძოლა და ეს კორუფციასთან ბრძოლა არ არის მარტო სოსოთოფურიძე, რომელიც ცელიანი სიკვდილივით დაადგება ხოლმე თავს, რომელიც გამგებელს ან მინისტრის მოადგილეს. ეს არის მართლა სახელმწიფოს ყოველდღიური საზრუნველი, ეს არის. სხვა შორს გამოკითხვები საინტერესოა, რომ ესე იგი, ბოლო გამოკითხვა ნახე მე ამ 4 თვის წინ. 90% ხო ჩვენი საზოგადოების ამბობს, რომ შეხება ქონდა პირად კორუფციასთან. 90%.
ეს იყო 4 წლის წინ 80%. Magar nu 10% mai înseamnă 100, 12 metru, საქართველოს corupția are. Ese, mie ar mina haos, mara vici ro aris. Nu, ragața simatle, mai înțe ro aris, ratcum unde am și aris. Magalitat, am asina, ticit, nu, școlaze, ce poliția, școlaze, adu, ca cum am uitat, pe ragața ebi, sa samar to, șupro, ca gucida, sa bajo se, zalien ca gucida, pira, mie mi ceau edir, am de gen, me, toalții mohsenic, nogaidele, sa bajo se, uprosi, da, am de nimia, da, mi-a miua colega sot. Magal nu, tandata, sa bajo se, da, idra, pe ragața, polo, isu, ca uhe, beli, si, hesi, madre, mesaz groeb. Nu, ai, ca moicu, la mesaz groeb, suprosi, da, მაგრამ მე სა კონტროლო პუნქტებზე თლიანად მესაზღვრეები ჩავანაცვლეთ ჩვენ პატრულის პოლიციელებს. Ну, არაფერი არ ეშველათ. Იქ სა კონტროლო პუნქტებზე იყო სუ პრობლემა. მაგრამ რა იყო, როგორც კი ეს პოლიცია შევიდა საპატრულო, დასხედავა. Თუმცა რა პრაქტიკაა იქ? Ყოველ დღე მოდის აი განსაკუთრებით ესეხება თურქეთის მოქალაქეებს, აზერბაიჯანის მოქალაქეებს, სომხეთის მოქალაქეებს, ვინც შეჩეულია თავის ქვეყნებში ეს რაღაც. Паспортს აძლევს ფანჯარაში, შიგდებს $50, $40, $30, $20 და ну აუხსნეს, თარჯიმნები აიყვანეს, რომ თურქულად, აზერბაიჯანულად, შეიძლება ერთი კაცი გამოიყენო ამ საქმეში, სომხურად, რომ ჩვენ ჩვენი მესაზღვრეები, ყოველ შემთხვევაში ეს საბადრო პოლიციელები, რომელიც მესაზღვრეები ჩაანაცვლეს, ქნავს არ იხერა. ეხა ბუკლეტებიც რიგდება. ბუკლეტები რიგდება. რატო? იმიტომ რომ მე რაბიშვილი ჩავარდა პანიკაში და თქვა, რომ თუ ესე გაგძელდა, ერთი თვის თავზე, ეხა ეს ის კი არა, რომ ვიღაცა ელოდება, რომ ფულს როდის მოთხოვ. პირდაპირ პასპორტში კიდევ ფულს და ერთი თვის თავზე შეიძლება ესენი გაგუფუჭდება. რაღაცას ხომ უნდა ქნოთ. Და მომეცეთ უფლებაო და კანონი ამის საშუალებას იძლეოდა, უბრალოდ ეს იყო ადმინისტრაციულ მიხედულებაზე, ეს ხალხი დააკავოთ, ვინც აძლევს ქთამს. ქთამის მიცემი კანონით შეიძლება დააკავოთ. Და ყოველ დღე 15-20, ზოგჯერ 100 და 150 უცხოეთს მოქალაქეს ჩვენთან იჭერდნენ ქთამის მიცემას. რამდენიმე ქართულიც გამოიროთ. Ну, მერე უშვებდნენ, და მარა 500 ლარი ამაზე ჯარი. Და აი ამ გზით იმედია გადავაჩვევთ ქთამის მიცემას. აღებაზე აღარ არის უკვე ლაპარაკი. Რაც შეეხება ტენდერებს. Მე არ ვიტყვი, რომ ყველაფერი ტენდერებში იყო აქამდე ყოველთვის იდეალურად. Განსაკუთრებით ადგილობრივ მართველობის დონეზე შესყიდვები ზოგჯერ სხვადასხვა კრიტერიუმებით იყო არასწორად გაკეთებული. Ამის აღრიცხვა მიმდინარეობს, ამაზე ჩვენ მუშაობთ, ბევრი დაისაჯა და კიდევ ვიღაცები ამაზე სერიოზულად დაიშიფრა. მაგრამ ჩვენი ინტერესი დღეს, პოლიტიკური ინტერესი არის ის, რომ ტენდერები, რომელშიც დაიხარჯება უახლოეს თვეებში მილიარდ ლარზე მეტი, იყოს ჩატარებული ისე, რომ მაქსიმალურ რაოდენობის ხალხი დასაქმდეს საქართველოში. Ეს რას ნიშნავს? Ეს ნიშნავს იმას, რომ ესენი უნდა იყოს გამჭირვალე და უნდა იყოს პატიოსანი. აი მაგალითად. რუსთავის მაგალითი, იგივე რუსთავს დავუბრუნდით. რუსთავში არის ერთ-ერთი მეტალოკონსტრუქციების ქარხანა. რუსთავში ერთსახეზე ქალბატონ მახსენა ბევრი კეთდება. რუსთავში გაკეთებ შვენიერი მოაჯირები ქალაქის თარვარ ტრასაზე რომ შედიხართ, რუსთავში კეთება ეს კინის მოაჯირები. Ეს ამ შემთხვევაში შეკვეთა მიეცა ამ მეტალოკონსტრუქციების ქარხანას, მაგრამ იგივე თბილისში და ბათუმში შეერთ შემთხვევაში ეს შეტევა წავიდა სამკაციან შეპესეში. მოდის მთელი ქარხანა სადაც მუშაობს 200-დან 700 ადამიანამდე ადამიანები დასაქმებულია. Და იქვე მოდის შეპესე სიგარის სამი დამფუძნებელი. Და ეუბნება რომ მე ამადან ფასად გაძლევ პროდუქციას, პრაქტიკულად ფასი ერთი და იგივე ახობა, ოღონდ მოაქ ჩინეთიდან. Და ჩინეთში ვასაქმებთ იგივე რაოდენობის ადამიანს. ეს კორუფცია არ არის შეიძლება, მაგრამ ეს არის არასწორი განაწილება სახელმწიფო თანხების. ამიტომ და სხვა შორის მე ეხა მიყვებოდა ერთ-ერთ ჩვენი ახალ დანიშნული მინისტრი, ბევრგან არის ესეთი ხრელები, რა ჩავედი და თქვა საგანცელარიო. ნიუთებზეო გამოყოფილი არის 80000 ლარი სამინისტროს წერილში. მოთხარი 80000 ლარი, ეს არის ქაღალდი, კალმისტარი, იქ ჭიკარტი, არ ვიცი და ასე შემდეგ. მოთხარი 90000 ლარში გვინდაო. მოდი შევამციროთ. Ну თქვა ესო იჭრიჭინეს რო 50000-ად გამოვალთ. Мы даубриали თვალები. Ну, თქვა ეს რომ პრინციპში 30000-საც ვიკმაყოფილი, ვიკმაყოფთ. ესე იგი, რეალურად რა ხდებოდა? ეს შეკრული იყო იქ რომელიღაც, თქვა, საკანცელარიო მაღაზიასთან. აძლევდა ფულს, იქიდან რაღაც ნაწეს უკან იღებდა და აი ამ წრილმა დონეზე აი ეს კორუფცია რეალურად მაინც როგორც ჩანს არსებობს, როგორც ჩანს კი არ არსებობს ალბათ. და აქედან გამომდინარე, ამის ერთ-ერთი ინსტრუმენტი არის საჯაროობა, გამჭირვალეობა და ყველამ რო იცოდეს რაზე ლაპარაკი. ადრე როგორ იყო აი შევარნაძის დროს? ერთ ეგზემპლარად იბეჭდებოდა გაესთი. Თავარი იყო რომ სადღაც გამოქვეყნებული. კი, მე ერთ ეგზემპლარად გაესთა მიუტანდნენ პეტრეს, ივანეს და პეტრე და ივანე იმარჯვნენ ამ დედაში. ეხლა ხარჯავთ ფულს. სახელმწიფო ფულია, მაგრამ ჯობია დავხარჯოთ და მე უფრო მეტი მოვიკოთ და ყველაფერი ეს გადის ტელევიზიაში. სატელევიზიო რეკლამა იცით თქვენ ძალიან გააძვირეთ, მიუხედავად სოფლიო კრიზისა. იყოს ძვირი,
მაგრამ ხალხმა იცოდეს ტელევიზიით რა ხდება, იმიტომ რომ ეს არ უნდა იყოს არავის პრივილეგია, ეს არ უნდა იყოს ვიღაცამ შემთხვევით ყავი ჩხიკვის მამიდას უთხრა, ვიღაცის ბიზაშო მომედაშო მიიღო ესათვის შეკვეთა. ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ ღიად, ყველაფერს ვაკეთებთ საჯაროდ და ეს უნდა მოხმარდეს ყველაფერი საქართველოს მოქალაქეების დასაქმებაში. როცა ვლაპარაკობთ მილიარდი ლარი, ჩვენ დათვლით მილიარდი ლარი წელს თუ კარგად ყველაფერი დავანაწილეთ საქართველოს დაასაქმებს დაახლოებით 50 50.000-დან 70.000-მდე ადამიანს. ხოჩო, ზაკაც კიდევ, მაგრამ სოფლიო ბანკზე რა პრობლემაა? ხა სოფლიო ბანკი იძახის გზების დაგება თუ კიდე ჩვენი ფულით, უნდა თქვენ კომპანიას ქონდეს 100 მილიონი მიმოქცევა. 100 მილიონი. არც ერთ ქართულ კომპანიას ასეთი მიმოქცევა არ აქვს და ქართული კომპანია იმის გამო რომ საერთაშორისო ორგანიზაცია უბრება იმათი ფულია და სწორად არ ვემუშავე თავის დროზე და ეს ძველი კონტრაქტებია ჯერ კიდე წინამთავრობის დროს დადებული, იძულებულია რომ ვიღაც უცხოელი შეემხანაგოს და იმას გაუყოს ფული. ამასაც შევცვლით ჩვენ თანდათან, მაგრამ ჩვენ გამგებლობაში რაც არის, ჩვენი ფული, ჩვენი სახსრები, ჩვენი საბიუჯეტო შემოშალები, ჩვენი გადასახადები დაიხარჯება ისე, რომ არც ეს ზედმეტი თეთრი არც უცხოეთში არ წავიდეს და არც რომელიმე მოხელის ჯიბეში არ. ბატონ მიხელ, ძალიან ბევრი შეკითხვა ჩვენ მე როგორც გადაცემის დასაწყისში ვთქვი, სამასამდე შეკითხვა ჩაწერეს ჩვენმა კორესპონდენტებმა, ჩვენ ვილაპარაკეთ ინფრასტრუქტურაზე, გზებზე და მინდა რომ თემატიკით გადმოვიდეთ უფრო აქეთ, ისევ გზების საკითხზე. იგება გზები, მაგრამ აი თქვენ შეკითხვებშიც ნახავთ, სოფელში ადამიანს აინტერესებს ეს გზა როგორ მივა თავის სოფლამდე კონკრეტულად და ასევე წყლის პრობლემა, მოთ მოусმინოთ და შემდეგ უპასუხოთ ამ შეკითხვებს. რა მინდა ვკითხო პრეზიდენტს, თუ როგორ იქნება გზები სოფლებთან დაკავშირებით? არის 4 სოფელი დამაკავშირებელი ზესაფონის რაიონთან, სადგურცვირი, როდინაული, ცხენთარო, აჯამეთი და საშინელი გზა. ასევე პირველ წურში გაზიფიკაცია ამ სოფლებში და გზები თუ გაკეთება ამ პირგამოზაფულს, რაც არის უშუალოდ დაკავშირებული თვითონ პრეზიდენტმა განაცხადა მაგ და თუ ჩაისმება ეს სოფლები. ბატონო პრეზიდენტო, თქვენთან ერთი შეკითხვა მაქვს. ცხოვრობ ზესტაფონში და მაინტერესებს წყლის პრობლემა როდის მოგვარდება? 4 დღეში ერთხელ გვაძლევენ ისეთ 1 საათით. მოგესალმებით ბატონო პრეზიდენტო, ვიცით რომ არსებობს თქვენი პროგრამა საქართველოს სრული გაზიფიკაციის შესახებ. გვაინტერესებს ჩვენს რაიონში, ლანჩხუთში, როდის მოხდება სოფლების სრული გაზიფიკაცია. ნაწილობრივ დაწყებულია რაიონის ცენტრში და როდის გაგრძელდება სოფლებში? მე მინდა ბატონო პრეზიდენტო გითხოთ, როდის იქნება სოფლებში გამრიცხველიანება, რომელიც თელ სოფელს აინტერესებს, რომ ერთმანეთს მეზობელი მეზობელზე ჩხუბება. და გამკითხავი არ იმენ არ არის. მეტი ჩვენ რა დანაჭი სოფელში რაც ყველას აქვს ის ვაქვენს. პრეზიდენტს თხოვთ რომ ძველი თელავის აღდგენა რატო გადაიდო და უნდა ჩატარებულიყო გზებისა და ბინების რეკონსტრუქცია და როდის იქნება ეს ყველაფერი? ბატონ მიხელ, ვიდრე ამას უპასუხებდეთ, ნუ ძალიან ბევრი შეკითხვაა. კიდევ მინდა ერთი ნაწილი შეკითხვებისა წარმოგიდგინოთ და მერეც ყველას ერთად უპასუხოთ. ბატონო პრეზიდენტო, მე ვარ გურჯაანის რაიონის სოფელ გურჯაანიდან. ალექსანდრე ბაბოძე გუგულაშვილი ვარ. ვთხოვთ, მოგვაშოთ ტრაქტორები, რომ სოფლის მეურნეობა ადგეი. თუ სოფლის მეურნეობა არ ადგას, შივრები ვიქნებით, გათო? ძალიან აქ თხოვთ, რომ დაგვეხმაროთ აი ამ საკითხს. მიეღწევა თუ არა სოფლის მეურნეობას უდიდესი ყურადღება? ბატონო პრეზიდენტო, ძალიან კარგი პროექტი განხორციელდა კახეთში, რომ გაკეთდა რამოდენიმე ამბულატორია საოჯახო მედიცინის ცენტრად, მაგრამ არის სოფლები, რომელიც ვერ მოხვდა ამ პროგრამაში და ძალიან, ესე იგი, ამორტიზებულ შენობებში არის განთავსებული ამბულატორიები და აღჭურვილობის გარეშე. ჩვენი თხოვნა იქნება, რომ გაგრძელდეს ეს პროექტი. Господин президент, вопрос такой у нас. Со стороны наших одна сельчан. Чем будем весной мы сажать картошки? Эти всякие, чтобы жить. У нас нету ни удобрения, покупать не сможем, помогать никто не собирается. Очень дорого все, и семена дорого. Сейчас такие семена приводят, которые сажают один год, на следующий год не годится. Снова надо покупать, снова
деньги тратить на семена. Вопрос такой, что вы думаете об этом, чтобы люди, сельчане, сельские жители могли сажать, жить и от вас ничего не требовать? Батону президенту, хэнтар гок эртикит, сопел ацкуршим цховреби, вар, пиладат чвек, ძალიან უცხლოდ ვარ. გააკეთეს ქვეყნის ფული, დაიხარჯა და წესი წყალი არ არის. სხვა სოფლებიდან ზიდავთ წყალს. როგორ უნდა გადაიჭრას ეს ჩვენი პრობლემები? ძალიან გთხოვთ. ბატონ მიხეილ, სოფელი და სოფლის მეურნეობა და სოფელში ინფრასტრუქტურა ეს იყო და სოციალური თემატიკა. თქვენ გახსოვთ ჩვენი საარჩევნო კლიპები და დანაპირები. Da, მეც მახსოვს და არც ეცი თუ არ დამეწყება. Ეს ღერ და შემდეგნაირად. Კარგი გზა ყველა სოფელს. წყალი ყველა სოფელს. Გაზი სოფლების 80%-ს. Და ბევრი სხვა ამბულატორია სოფლის ექიმი ყველა სოფელს და ასე შემდეგ. Მოდით ჩამოვყვეთ ჩვენი დაპირებების შესრულების კონკრეტულ გრაფიკს და კონკრეტულ შედეგებს. Იმიტომ რომ ეს დაპირებები ცით გახსოვთ 1 წლის წინ იყო დაახლოებით. Და შემდეგ გაზაფხულის არჩევნებს დაახლოებით იგივე ჩვენ გავიმეორებთ. Ამბულატორია და ექიმი ყველა სოფელს. Ამ 2000 წინა 2008 წლის განმავლობაში. სოფლიო კრიზისის და ომის აგრესიის მიუხედავად. ჩვენ 800 სოფლის ექიმს მივეცით 2000 ლარი პირდაპირ მიზნობრივი გრანტი და 5000 ლარის აპარატურა და ასევე საოფისე ავეჯი პრაქტიკულად სიმბოლურ ფასად. ესე იგი 800 ადგილზე მოეწყო თანამედროვე, შედარებით თანამედროვე ჯანმრთელობის ცენტრები. ეს არის წინ გადადგმულ ნაბიჯი და თან რა ხალხი მუშაობს შიგნით. ძირითადად ეს არის, რა თქმა უნდა, სოფლის ფელჩერები, ექიმები. ორჯერ გაიზარდა წელსხელფასი, წელსხელფასი მათი იქნება, მათ შემდეგ რაც 20% დაეკვითება, დაახლოებით 364, დაახლოებით 364 ლარი საშუალო ხელფასი. ეს არის, ესე იგი, ჩდება სოფლის ინტელიგენციისადმი ძალიან კონკრეტული დახმარება, სოფელში ჯანდაცვისადმი ძალიან კონკრეტული დახმარება. ეს პროგრამა რა თქმა უნდა გაგრძელდება. რა თქმა უნდა, ჯერ ყველა ამბულატორია სოფელს, ყველა სოფელს ამბულატორი არ აქვს, უმეტესობაში კიდე გასაკეთებელია, მაგრამ თქვენ გახსოვთ, რომ ეს არის ჩვენი 50-თვიანი პროგრამის ნაწილი და რა თქმა უნდა, რაღაც პუნქტები ამ 50-თვიანი პროგრამაში იქით გადავიდა, ამ კრიზისმა გავლენა მოახდინა, ომმა გავლენა მოახდინა, მაგრამ ეს ძირითადი ფუძემდებელ პრინციპები, რომელიც ეხება ჩვენ სოფლის მეურნეობას, ჩვენ სოფელს, ჩემთვის ეს არის აბსოლუტური პრიორიტეტი და მე ამას ზედმიწევნით ჩემ თავრობასთან ერთად ბოლომდე შევასრულებ. ეს ნიშნავს იმას, რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენთან სოფელში ცხოვრობს 9 ქვეყნის და აწარმოებს მხოლოდ 10%-ს. უნდა გაიზარდოს სოფლის მეურნეობის წარმადობა. სოფლის მეურნეობის წარმოდების გაზრდისათვის რამდენიმე ღონისძიებას მოახორციელებთ. პირველი ეს არის და ეს არის ინფრასტრუქტურის განვითარება, ეს არის სარწყავი არხების აყვანა. 2009 წელს მთავრდება ძველი არხების აღდგენა 100% თვითდინებით რაც იყო და 2010 წელს იწყება ახალი არხების მშენებლობა პირველად 10 წლეულების განმავლობაში საქართველოში. ამაზეც უნდა დასაქმდეს წელს არხების გაწმენდაზე. ბატონო მიხეილ, რაც ალბათ ერთ-ერთი თავარი, რაც შეჭერ ეს არის პროდუქციის გასაღება. კი, კი. რაც არის მათი ძირითადი პრობლემა. მანდ ვარ მე, ხა, ჯერ ეტაპობრივად მივყავ. პირველი, მეორე არის სო პროდუქციის გასაღებას როცა ლაპარაკობთ, აი რა რესურსებია მარტო საქართველოს შიგნით. დღეს ჩვენი ხილის ბაზრის, ხილის წვენების ბაზრის თითქმის 100% 2 წლის წინ ეკავათ უცხოელ წარმოებლებს. ბულგარელებს, რუსებს, უკრაინელებს და ასე შემდეგ, ირანელებს და ასე შემდეგ. წელს ეს არის წელს 30% უკვე ხილის წვენის იქნება ქართული, მაგრამ დანარჩენ 70% არის რესურსი. აი ხა მანდეულში გამიხსნა ძალიან მაგარი საწარმო, მიხოს მიმონიშმა გააკეთა. და ამ საწარმოთი პრაქტიკულად ნახეთ, წვილიც ის რა ქვია, კონსერვები ყველანაირი ხილის, წვენები, ყველაფერი არის უფრო მაგარი ხარისხის, სად მანდეულის წვენი და სად ირანიდან შემოტარილი აბსოლუტად უხარისხო წვენი, მე არ მინდა არავის ვაწყენო, არ შემომტას და არ წარმოებას, მაგრამ მანდეული ასჯერ უკეთეს აწარმოებს. და რანაირად გაკეთეს მანდეული? გზა გავიყვანეთ იქ და გაყვავს კიდე გზა. დენი მივიყვანეთ, გაზი მივიყვანეთ და მივეცეთ გასვლა ბაზრებზე. და კრედიტითაც ისარგებლა სხვადასხვა ზომით ამ და სხვა საწარმოება. ეს ერთი ნაწილი და მეორე ნაწილია, რომ თვითონის ხალხი მუშაობს და მოყავს პროდუქცია. შიდა ქართლში ამერიკელებთან ერთად უმეტეს ნაწილს შიდა ქართლის სახლავე მიწის ვითვისებთ ეხა ხორბლის ქვეშ. და თან ისეთი ხორბლის კი არა, როგორც აქამდე იყო, სხვა შორის კითხვა და სხვა ახალქალაქებმა, ჩვენმა მეგობარმა, მინდა მივესალმო მას, ბარებძე ვონცეს.
და მაგრამ მინდა თქვა რომ ესე იგი ახალ ქალაქში დაახში რომ რა დახმარება ახალ ქალაქიდან ახალ ქალაქიდან დღეს თბილისში ჩამოსასვლად ჭირდება მას 5-6-7 საათი პირველი გაუკეთეთ კინიგზა რომ ეს გაჩერებული იყო 10 წლის განმავლობაში ესე კინიგზა იმას იმისთვის კი არ ჭირდება რომ სავარძელში მოკალათ ეს ან ესვე ვაგონით იმგზავროს იმ კინიგზაში აქვს დიდი ტომრები თავის კარტოფილი ხახვი სხვა პროდუქცია მოაქვს თბილისში გასასაღებად მატარებლით და უნდება თელი დღე ამას მაგრამ ეს არის დიდი შვება, მაგრამ გზა რომელიც კეთდება ახლა ახალქალაქიდან რომელიც ჯდება 300 მილიონ დოლარამდე საბოლოო ჯამში. ამ გზით ახალქალაქით გარდა იმისა რომ ახალქალაქი თლიანად პოლიტიკურად და ეკონომიკურად ინტეგრაციას განიცდის საქართველოში, რაც არის საშვილიშვილო საქმე მართლა. რეალურად ახალქალაქიდან თელი სოფლის მეურნეობის პროდუქციის გამოტანა თბილისში გაიაფთება მინიმუმ ორჯერ. და თესე მკითხა ამ კაცმა, მე მინდა დავამთავრო მას კითხვა და მე ნამდვილად არ მაქვს პრობლემა თქვენს გაქცეთ პასუხი. Testa da kavširebit. Წელს გვაქვს 100 რეალურად 1000 ტონა 100 ტონაზე პროგრამა, ეს არის ძალიან საცდელი პატარა პროგრამა, მაგრამ ამას გაოფართოებთ. მაგრამ თელ საქართველოსია პრობლემა ჯიშების გაუნჯობესების. თელ საქართველოსია პრობლემა ახალი თესლი, რატო აღხსენა ეს ხორბალი, იმიტომ რომ ხორბალზე ჩვენ ის ხორბალი რომელსაც ახლა ამერიკელებთან და ჩამოგვაქვს. ორჯერ მეტ მინიმუმ მოსავალს იძლევა ვიდრე ეს ხორბალი რომელიც ტრადიციულად იყო საქართველოში. ამიტომ ძალიან ბევრი რესურსებია სოფლის მეურნეობის წარმოადგენების გაუმჯობესების. 100 საწარმოებს ვაპარავთ 30000 ჰექტარი მიწა გამოყავით ჩვენ სოფლის მეურნეობის საწარმოების შესაქმნელად. უფასოდ, ოღონდ ვინმე შექმნას და ვიღაც ვინმე ხალხი დაასაქმოს. არ არის ეს ყოველ სადვილი, აგერ თხილის ფასი კატასტროფულად დაეცა თურქეთის ბაზრის გამო, სოფლიო ბაზარზე და დაარტყეგრევთ თხილის წარმოებლებს, ჩაიზე გასაღებას კიდე პრობლემებია, მაგრამ ამის პარალელურად ჩვენ ეხლა ამერიკასთან მუშაობ თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებაზე. აი ეხლა შვეიცარიაში ვიყავი, რამდენიმე დღე გავატარე ინვესტორებთან, რომელიც საქართველოში პრაქტიკულად ყველა ვაშს ქართლის ზონაში შეისყიდიან თავისი სოფლის მეურნეობის საწარმოს. ეს არის შვეიცარიული კომპანია, რომელიც უზარმაზარ წარმოებას იწყებს საქართველოში. და ეს არის საქართველოს დიდი პრესტიჟი, იმიტომ რომ საბავშვო კვების ყველაზე დიდი ორგანული კვების ყველაზე დიდი საწარმოა ეს და საბავშვო კვების თვალსაზრისით უბრალოდ ქართული პროდუქტი რო გავა სოფლიო ბაზარზე და სადაც ავსტრალიაში, ამერიკაში შეჭამა და ეცოდნებათ რომ ეს არის ქართული ვაშლი, ეს უკვე არის უზარმაზარი რეკლამა ქვეყნისთვის და უფრო მეცაც გეტყვით. სანამ ჩვენთან შემოსულა გენეტიკურად მოდიფიცირებული პროდუქტები და ამასაც ვიხილავდი ახლა შვეიცარიაში. ჩვენ დაუყოვნებლივ მევავალებ, დავავალებ თავრობას რომ საქართველოს გამოაცხადოს ორგანული კვების ცენტრად, სადაც არაორგანული და გენეტიკურად მოდიფიცირებული პროდუქტები არ შემოვა და არ იწარმოება. დაღუპეს ამ საერთაშორისო კორპორაციებმა რუმინეთი, ბულგარეთი, უკრაინა, საერთოდ წასხელიდან არის წასული, რუსეთი, ყაზახეთი. ჩვენი ნიშა ის კი არ არის, რომ ბევრი ვაწარმოოთ. ჩვენი არის, რომ ვაწარმოოთ განსაკუთრებით ხარისხიანი. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ახლა ვთქვათ, რომ ჩვენ არ დაუშვებთ რაიმე სხვა ტექნოლოგიური რაღაც დამახინჯებებით ქართული პროდუქციის ხარისხის შელახვას. ჩვენ ეხლა სოფლიოში იზრდება ბაზარი სწორედ მაღალი ხარისხის ყველგვარი ეკოლოგიურად მავნე პროდუქტებისგან გაწმენდილი პროდუქტებს. და ჩვენ აუცილებლად სოფლის მეურნეობაში უნდა დავიჭიროთ ეს ნიშა მაღალი ფასის, მაღალი დონის პროდუქტებს, იმიტომ რომ რეალურად პამიდორს წარმოებას ჩვენ თურქეთს რაოდენობით ვერასდროს ვერ შევეჭირებით, მაგრამ ჭოპორტის პამიდორის ხარისხის პამიდორი და ჭოპორტის პამიდორი სტანდარტია, ესე ქვია, თორე და ჭოპორტელებს ეს ბედმა გაუღიმა, თორე თელ საქართველოში წარმოება ასეთი ხარისხის პამიდორი იტალიის გარდა მსოფლიოში არ იწარმოება არცა და იტალიაში იწარმოება ისე ძალიან შეზღუდო რაოდენობით. აი ეს არის ჩვენი ნიშა მსოფლიო ბაზარზე და ჩვენ გვაქვს საშუალება რომ ძალიან ბევრი გავიტაროთ ამ მიმართულებით. როცა ღვინოზე ლაპარაკობთ მაგალითად. ღვინოზე ხალხო ჩვენი პიკი წარმოების იყო 3 წლის წინ 35 მილიონი ბოთლი. 35 მილიონი ბოთლი ნორმალურ განვითარებაზე ტურიზმის პირობებში თლიანად დაილევა თლიანად საქართველოს და უფრო მეცაც გეტყვით თუ ქერი არ დავწესეთ, თუ ალაუ არ დავწესეთ, თუ ლუდი არ ვაწარმოებთ, თუ არაყი არ ვაწარმოებთ, ჩვენ არ გვეყოფა ჩვენივე ალკოჰოლი. და ბატონო პრეზიდენტო, და მეც ვერ აწარმოებ საქართველოს. საქართველოს შეულებელია ამაზე მეტი ვენახი, იმიტომ რაც რეალურად ხარისხიანი გვინის საწარმოება და რეალობა არის ჩვენი ის, რომ თუ ჩარჩან გავყიდეთ უცხოეთ 15 მილიონი, წელს გავყიდეთ 25 მილიონს. მომავალ წელს უკვე გავყიდეთ იმდენს, რამდენიც რუსეთის ემბარგომდე ვაწარმოებით, მაგრამ რეალურად ჩვენი რაოდენობაში კი არ არის ჩვენი გასაღების ბაზარი. ჩვენ ხარისხში და ფასში. ხარისხში და ფასში ჩვენ შეგვიძლია ვიყოთ კონკურენტუნარი, იმიტომ რომ სოფლიოში არსებობს ბევრი ღვინო. მაგრამ უკრაინელი მაგალითად პირველ 10 ღვინოში რომელსაც ჩამოგიტვის, აუცილებლად მოხდება იქ 5-6 ქართული ღვინო. კაციტელი, ხვანჭკარა, საფერავი და რამდენიმე სხვა კიდე. და აი ეს არის გამოსაყენებელი ძალიან. უკაცრავად, სანამ გადავალთ პრეს-ცენტრზე, გლეხები პირად საუბრებში აცხადებენ, რომ ტრაქტორებს, რომელიც ხელისუფლებამ გადასცა სოფლებს, გარკვეული შეძლებული ადამიანები ყიდულობენ და შემდეგ მოსახლეობას უწევს რაღაცა მოდი ესე თქვა ეს ტრაქტორები. ძვირფასო მეგობრებო, ეს ტრაქტორები არის სოფლების საკუთრება. იყო ორი პროგრამა. ერთი პროგრამა იყო ტრაქტორები, რომელიც ჩვენ ვაძლევთ ფერმერებს, ფერმერები ყიდულობდნენ.
და მეორე პროგრამა, რომელიც ჩემთვის უფრო ძვირფასი იყო პირადად, ეს იყო პირდაპირ სოფლის საკუთრებაში ტრაქტორის გადაცემა. Სოფლის საკუთრებაში ტრაქტორი ეს არ არის სოფლის გამგებლის ტრაქტორი, რომელიც ხოჩორს ასევე ახლა ახალი რეფორმის მიხედვით სოფლის არჩეული იქნება. Ძირითადად ეს პრობლემა მაინც კახეთის რეგიონში. ეს არის სოფლის ტრაქტორი. ეს არის სოფლის ტრაქტორი. ხოჩორს სოფელში სოფლის ინტელიგენცია ამასთან თუ ლაპარაკობდით, არა მხოლოდ სოფლის მასწავლებელია და სოფლის ექიმია, სოფლის ინტელიგენცია სოფელში ტრადიციულად არის სოფლის ტრაქტორისტი. სოფლის ტრაქტორისტი არის და მე თვითონ ვიარე ბევრ სოფელში და ვნახე რომ მოხნა ძალიან გაიაფთა შარშან იმის გამო, მიუხედავად რომ შარშა საწოვე კატასტროფულად გაძვირდა, იმის გამო რომ საქართველოში დარიგდა უფასო ტრაქტორები. წელს კიდე დარიგდება ბევრად მეტი. ჩვენ დეფიციტი ტრაქტორების გვაქვს სადღაც, ეხლა ჩვენ გვაქვს სადღაც 3500 ტრაქტორი, ჩვენ გვჭირდება 5000 ტრაქტორი, საქართველოში ასე თუ ისე ტრაქტორების დეფიციტი არ იყოს. გამოყენება ამ ტრაქტორების ძალიან კონკრეტული. ეს არის სოფლის საკუთრება უმეტეს შემთხვევაში. სოფელს ჩვენ სოფელს რაღაც კოოპერატივით შექმნა, იქ ტრაქტორის უხდის ფულს. ჩვენ სხვაჩორს რაღაც ნაწილში ადრე გადავხარეთ ფული და ზოგადად ამას ისე ვაკეთებთ, გასაკუთრებით იქ სადაც დაზარალებულები და დევნილები არიან დასაქმებულები, მით უმეტეს რომ ჩვენ ახლა დევნილებს დაახლოებით ჰექტარ ნახევარ მიწას ვაძლევთ, აი ახლა იქ ქართლის ზონაში განსაკუთრებით და ახალ ძველ დევნილებსაც გავცდება ეს და ჩვენი ამოცანაა რომ შევქმნათ სამანქანო ტექნიკური სადგურები, რომელიც ამ ტრაქტორებს შედარებით იაფად მოამარაგებს კოოპერაციის პირობებში სათადარიგო მასალებით. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არის სოფლის თვითმართველობის საკითხი, სოფლებმა ეს უნდა იყოს კონტროლ ქვეშ. ეგერ იყო საუბარი შეხოჩოს ინდივიდუალურ გამოცხადებაზე, მე ვიცი ეს რამ ძიმე ფორმაა, იმიტომ რომ ამან რეალურად უზარმაზარი გამოცდა იყო ჩვენი ხალხისთვის და არის კოლექტიური რიცხველი. ზოგან ამან გადაკიდა ოჯახი ოჯახს, ნათესავი ნათესავს, მეზობელი მეზობელს, მაგრამ უმეტეს შემთხვევაში ეს იყო იძულებითი ფორმა, იმიტომ რომ სხვანაირად ჩქარა ვერ ხდებოდა დენით მომარაგება, ალტერნატივა იყო დენი არ ქონოდა, ხო? პირველ რიგში უნდა ქონოდა დენი. ახლა საკითხი დგება ამ დენის ფასს როგორ გადავიხდით. სოფლის გამრიცხვენება 2010 წელს პრაქტიკულად საქართველოს აბსოლუტურ უმეტესობაში სოფლების იქნება ინდივიდუალურ რიცხველებზე გადაყვანილი ყველა. მაგრამ მე კიდევ ერთხელ მომრებ, საოცარი კოლექტიური სიბზე გამოიჩინა ხშირ შემთხვევაში სოფლებმა ამ ძიმე ფორმასაც ხალხი შეხვდა საოცრად ორგანიზებულად, ბევრი ევროპელი ერი ამის ნახევარსაც ვერ შეძლებდა, რაც უდავოდ ამტკიცებს რამხელა სიბზე და გამოცილება აქვს ჩვენ ხალხს. გასაგებია, ბატონ მიხეილ, უამრავი კითხვა არის შემოსული, ახლა ჩვენ საშუალება გვაქვს პირდაპირ ეთერში ჩავრთოთ უკვე პრეს ცენტრი, სადაც ჩვენი კოლეგა ნინო თოლორდავა იმყოფება. ნინო, გისმენთ. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მე როგორც უკვე წინა ჩართვაში აღვნიშნე, მოსახლეობა დღეს ძალიან აქტიურია. არ წყდება სატელეფონო ზარები, ხაზების გადატვირთულია, ძირითადი ნაწილი კითხვებისა ეხება სოციალურ თემატიკას, არის კითხვები დევნილების პრობლემებზე, უმუშევრობისა და პენსიების ზრდაზე, თუმცა ამავდროულად არის კითხვები შიდა პოლიტიკურ საკითხებზეც. გადაცემის ქრონომეტრაჟიდან გამომდინარე ჩვენ იზოლებულნი ვართ, რომ ამ ძალიან ბევრი საინტერესო კითხვიდან ავარჩიოთ მხოლოდ ორი კითხვა და ჩვენს არჩევანში შევეცადეთ, შევხებოდით როგორც სოციალურ თემატიკას, ასევე შიდა პოლიტიკურ საკითხებსაც. მაშინ ასე წარმოგიდგენთ პირველ კითხვას. ბატონო პრეზიდენტო, გახლავართ პენსიონერი, სოფელში არ არის გაზი, ასევე მაინტერესებს გაიზრდება თუ არა ფასები პურზე და წამლებზე. და საკმარისი იქნება თუ არა ჩემი პენსია ამ მინიმალური საარსებოს დასაკმაყოფილებლად, კითხულობს ლანა შოშიაშვილი სოფელი მარტყოფიდან. ეს არის პირველი კითხვა და მე ასევე წარმოგიდგენთ თქვენ მეორე კითხვას. ბატონო პრეზიდენტო, შეხვდით თუ არა ირაკლი ალასანიას, როდესაც ის თბილისში ჩამოვიდა? ასევე მაინტერესებს თქვენ რით ახსნით ყოფილი თანაგუნდელების, კერძოდ ბურჯანაძის, ნოღაიდელის და სხვების ოპოზიციაში გადასვლას. კითხულობს ქეთევან ჩიქოვანი, 38 წლის ხელოვნებად მცოდნე თბილისიდან. დიდი მადლობა ნინო. მადლობთ. მე მინდა პირველ რიგში თქვა, რომ მე ვისაუბრე თავიდან, რომ ამ სოფლიო კრიზისმა დაანგრია საბიუჯეტო სისტემები ძალიან ბევრ ქვეყანაში. ну აღარ ვლაპარაკობ ჩვენ იქ პენსიების გაზის პროგრამებზე. რუსეთი მაგალითად პირიქით ბიუჯეტს ამცირებს ახლა, როგორც თვითონ თქვენს, დაახლოებით 20-30% მოუხდება შემცირება საბიუჯეტო თანხების, მათ შორის რუბლის დევალვაციასთან დაკავშირებით. ჩვენ შემთხვევაში ჩვენ რაღაც ჩვენი გეგმების შეცვლა გადავადების კუთხით და სხვადასხვა თანხების შემცირების კუთხით მოგვიწია, მაგრამ ჩვენ მიუხედავთ ყველაფრისა, სოციალური პაკეტი წელს გავზარდეთ. იმიტომ რომ ისედაც რაც არის, თუნდაც გაზდილი, ეს არის შორს იმიდან, რაც ჩვენ ხალხს ჭირდება გაჭირების დასაცავად. ამ გაიზრდება თუ არა პენსია 100 დოლარამდე? როცა პირველ რიგში მე მინდა თქვა, რომ როცა ჩვენ მე გავხდი
prezidente, sigari bis dole, sakartu și ho, ormuz dat hutmeti procente, sigari bese, ukidure sigari be, romni sikitu, romet, șimșilo bis huarzia, ehla e sari, șim cirebuli, ordna hewarger, magram e srat hmondar, italienti de cipris. Amito pirul de cita, zogieta, madame, ubrotes cronicul sigari bia, ukoi, me svici, tidihania, concretul lui Jahebis beze, mușaub, dar am hot, cuat, zogat ciprebze, da, ale imi dera zogat ciprebze, am dera concretul adamienebis, concretul adamienebis, tal ojahebta maxakme, tito regioși de ahlod, me piradat, da, ce ojah, metocul evis coșa ahlod, sa ahlod, da, ahlod, hutmeti oci ojah, ce ia turași, samtrediași, rachași, tfilișii, kartși, samegriloși, da, mei uiți, rasnișnați cronicului sigaribe, concretul ojahebis. Dar rasnișnați concretul, gaciroba am, ojahebistus, rasnișnați, sunt tamli spuliara, bauși zgane trebuie să țigne spuliara, pehsat mi spuliara, bauși zgane trebuie să țigne spuliara, și mi uite să roța, scoat, ert scola, nu-i să spuliara, sami kilometri, pehsat mi le ucide pe elementarul lot. Da, se șemec. Ai am situația și. Ce în cauza de teha pensia, e hlai, ca hlai, pensia este hutilarit, chide hutilarit este de noiembrie, nu este nici asur, exa s-a muțiat, exa s-a tăiat pensionarii, s-a cartoșit, ai hreps, simbol, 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 ასე გავზარდა დახმარება, გარდა იმისა, ვიც პენსიონერია, პენსიას იღებს, მინიმალური დახმარება არის 30 ლარი და პლუს იყო 12 ლარი დამატებით ოჯახის წევრზე, ეს გახდა 24 ლარი. იმიტომ სიტყვაზე თუ ორი დამატებით ოჯახის წევრი აქვს, ეს იღებს 24 ლარი პლუს 24 ლარი, ესე 48 ლარი პლუს 30 ლარი, ესე 78 ლარი დამატებით იმისა, რომ რაც შეიძლება მიიღოს ორ პენსია. სხვა ჯოს აქ დაემატა ასე პირველი ჯგუფის ინვალიდები, ისინი ამოვარდნენ იყო ყველაფრიდან, იმათაც მიიღეს მინიმალური პენსიის დონეზე, ეს არის 75 ლარი პლუს 10 ლარი დამსახურების სტაჟის მიხედვით, 10 ლარი ეს არის ძალიან ცოტა, დამსახურების სტაჟის მიხედვით მე ვავალებ დავავალებ თავრობას, რომ მომავალი წლიდან დამსახურების და სტაჟის მიხედვით დანამატი გაიზარდოს, იმიტომ რომ ეს იყო ერთ-ერთი მთავარი დანაპირები ნაციონალური მოძრაობის ჯერ კიდევ 2003 წლის არჩევნების წინ და ეს დანაპირები რა თქმა უნდა ჩვენ არ დაგუწყებია რაღაც დანამატი შემოვიღეთ ეს 10 ლარი, რაც რა ხერა არის საკმარისი ყველაფერს ახეთ, რა თქმა უნდა არ არის საკმარისი. რა თქმა უნდა არ არის საკმარისი და ამიტომ ჩვენ გვაქვს 100 დოლარიანი საპენსიო პაკეტის დაპირება, მაგრამ ეს არის 50-იანი ჩვენი პროგრამის ნაწილი. 50-იანი ჩვენი პროგრამა შესრულდება, უბრალოდ გრაფიკი ამ კრიზისმა და ომ არის, მაგრამ 50-იანი პროგრამა არის, 50-იანი პროგრამა. რა თქმა უნდა ეს შესრულდება, რა შეეხება პურის ფასს, იცით რომ სოფლიო ბაზარზე ფქვილის ფასი შემცირდა და ამიტომ პურის ფასი შედარებით ამ ხრივ უკეთეს ფორმაშია, რა შეეხება წამლების ფასს, ლარის დევალვაციამ გამოიწვია წამლების ფასის ზრდა, მაგრამ ეს დევალვაცია იყო ბევრად ნაკლები და სხვა ქვეყნებში, ამიტომ ეს რაღაც დონეზე გაჩერდა, მაგრამ მე ძალიან კარგად მესმის, რაც ნიშნავს წამლების ფასი ადამიანებისთვის. ამიტომ არის სპეციალური სამედიცინო პროგრამები და ამიტომ არის, რომ მილიონამდე ჩვენი მოქალაქე არის სიგარების ზღვარს ქვემოთ ყოფი, არის დაზღვეული მინიმალური სამედიცინო დაზღვევით, რომელშიც ასევე შედის ნაწილობრივ, მაგრამ შედის და სამლები, მაგრამ მთლიანად შედის სამედიცინო მომსახურება, როცა განსაკუთრებით, როცა ეს არის გადაუდებელი შემთხვევები და ის რომ ათ საქართველოში უფულობის გამო ვინმე ვერ მიიღო სამედიცინო დახმარება, ეს ყდება ისევე როგორც მე ვთქვი ამბულატორიების საკითხი, ამბულატორიები ხა 800 სოფლის ექიმი აღჭურვეთ. Ასეთი რამე კომუნისტების ზონს არ ხდებოდა ერთი წლის განმავლობაში. მე მინდა თქვა ამას წინათ გაიხსნა ურეკში ურეკთან ერთ-ერთი უმაღლესი მსოფლიო კლასის გადაუდებელი დახმარების ცენტრი. და ეს ეხება სოფლის მოსახლეობასაც, იმიტომ რომ მთელი ინფრასტრუქტურა მოიცავს სოფელს. Da, ეს ეხება ასევე ტრასების მოსახლეობას. Მე მახსოვს კარგად, ჩემი მეგობარი ამ 10 წლის წინ ავარიაში მოხვდა ერთ-ერთ მთავარ ტრასაზე და ის რა ქვია, სასწრაფო დახმარება აღარ მუშაობდა მასში საქართველოში, ვერ გამოიძახეს, გაიშნიკი მივიდა იღიპიან და უთხარ მე ამას არ ჩავისო მანქანაში სისხლი დამიტყვეს მანქანას და იმის გამო რომ 5-6 საათით მე დააგვიანა საავადმყოფოში მიყვანა, დაიღუპა ეს ჩემი მეგობარი. Ეს დღეს საქართველოში აღარ მოხდება. აი ესე ცენტრი როგორც გაკეთდა, კიდე 7 იხსნება. სოფლის გზებზე კითხეს ახლა 200 სოფლის გზა დიდი და პატარა კეთება საქართველოში. შვედეთში ნახე პირად მე ტექნოლოგია,
Peurgerul Utchari, Saksa Odepatamet, Adi Cheisaulet, Ruar Cheisaulet, Momichta Hemzgolov, Gamot Lake, Ahari Hemzgolov, Dainishna, Nahaes Technologia, Echlachuen, Wasaulet, Tamchun Grishenebles, Druavitusot, Eset Technologia, Comunist Ebizos, Kodaperiapi, Kodakci, Debuda Economie, Ahlasachiro, Swanair Technologia, Satusev, Upro Economic Kurs, Upro Chempirov, Zemorgebulista, Araisot, Simbir Shirazi Gebuda, Giuna Dagebulko Sakatos. Asero, Chuen Amhriu, Ragat Beuragatsa Ketstebada. Ideea ძალიან ბევრი რაღაცა გაკეთდება. Სოციალური პაკეტი საქართველოში არ არის არაფრისთვის საკმარისი. Მე ეს ვიცი პირველად, მაგრამ დღეს სრული დაუცველობა რომ ეცეკო საქართველოში უკვე აღარ არის. Იქნება თუ არა როდესმე სრული დაცვა, იქნება როდესმე იდეალური პაკეტი, რა თქმა უნდა, არ იქნება იდეალური პაკეტი, არ იქნება სრული დაცვა. Უფრო მეცად გეტყვით, ჩვენ გვჭირდება საპენსიო რეფორმა მომავალში, გვჭირდება საკერძო საპენსიო ფონდების შემოღება ამ სახელმწიფო პენსიების პარალელურად. Იმ ხალხისთვის, ვისაც დღეს შეუძლია უკეთესი საპენსიო მომავლის უზრუნველყოფა თავისთვის, რომ მუდმივად სახელმწიფოზე იყოს ჩამოკიდებული. Საქართველოს მოსახლეობა ასაკობრივ Perdeva. Bătrâni Mihai. Da, acesta este tot Europa's problem. Ce socialul trebuie să fie? Da, obrundevit. Gata, să-i spun lui Bisat. Da, economica de pe Orsu-i sau obrept. Ile verticit, hoai, hebo. Ce metana me gurde? Get cu te hamezi. Brot, ne minte, ce da și sau aliga ucat, am kit hoas. Aki po sau bari mă zic, când și-a făcut tuara Irak, el s-a mias. Opozițiul Zalebs, realul, tu că ara tit cu ani opilit, ana gundeli și-a uert. Da. Rato, te bai se, bătrâni Mihai, drum, ischau, hiromelic, tundat, ertit listi. Tu ai dat la ei, pot, restul ai politicul oponente pe aria. Schoanele, atrom, ochtari, mașin, ce ai alui knebodit, normalul cu Canada, ce ai alui vahte, timas, rața, ca vdim vahte. Hal, ce ai alui vahte? Nu armi, ci loc ori, da, alui vahte, Stalin, Sabčelo, Gavši. Ce ai vahte? Democratiul, Europul, cu Canada. Rasni, ce ai vahte? Democratiul, ramne, ce am la vizia, ochtari, alui vahte, democratiul, alui vahte, Europul. Vahte, democratiul, alui vahte, Europul. Habeti, democratia, alui vahte, metu, alui situaze. Ai, nu-i da paragot, democrația zice, tu ar me, si tu ar gugava, kukava, mieluici, da, se șerne, ca lui, ne bi smeli schua, da, dilas, ca me guzea, da, mindarot, da, da, mesi zmrat, raga, ce azi, da, dilas, picropro, me, gugavaro, sagam unde, po sakartos, mo sakluba, se zazu na gava gebiu, da, lice, ramdeni, ca se cune, sakartos, gugava, si zmare, sagam unde. Minimum, na, hevars, mo sakluba, schoesi, a vizi, televizor, sukulaps. Meti democrația, roce televizie, tu e bine. Ce e naragua, si tu e stavi supleva? O gata, amas ghicoba, sami sati, televizie, spida pe reterși. Ari, s-a sacilo, ho. Met zale, me magalitat, erdguli, macure belivar, erteti gadat semis, bolul am din metre, zan, tau și sacțiu, gadat se magat, ce te tarse, da, și ghilept, când ți-o nahot, ziritat, me la pana că mi-a homec, ne la cuia. Psihii sacni, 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 ჩვენი გუნდი არის ძალიან მყარი გუნდი, თუ დააკვირდით. Იმიტომ რომ ხუთი წელია საქართველოში პრინციპში პრინციპები ამ მართველი ჯგუფის არ შეცვლა. Რა არის ეს პრინციპები? Რომ არ უნდა იყოს კორუფცია და ვერავინ ვერ იტყვის საქართველოში რომ მართველი გუნდი არის კორუმპირებული, გუნდი არის კორუმპირებული, კიდევ ერთხელ ვთქვი, კორუფცია რაღაც დონეზე კიდე სადღაც ამოყოფს თავს, მაგრამ მართველი გუნდი კორუმპირებული არ არის და ვინც იყო ის გაუშვით და დაისაჯა კიდევ ზოგიერთი. Ან კიდევ Da, să știi. Da, bodi, ეს არ არის ის რომ იქ რა ქვია სააკაშვილმა თავისი ძმა და ნახეთ პარტიები სუ ძმა ძმა ქმარი ცოლი ბიძაშვილი მამიდაშვილი არ არის ესე თქვით არ არის ასე თუ არის ჩვენ პარტიაში არის ესე მოდი დავსაკითხო არ არის რატო არ არის იმიტომ რომ პრინციპი ის კი არ არის ჩემი ნათესავი მეზობელი აი ნახეთ რა ხალხი შევერთეთ ერთად ვანო მერაბიშვილი გაიზარდა სოფელ უდეში ეს არის გადასარევი ქართველი კათოლიკეების სოფელი პირველად თბილისში ჩამოვიდა, რა ქვია, 17 წლის ასაკში. გპ-იდან ერთხელ
apirebda ucan dabrunebe sakshintor mamisi romelis erti kamazi qavda da amiti archenda ojaxs is kamazi gauchedda ik khedrioni iqo da amisgan vegar archenda merabishus da tlis ragats ikda daamtara umagles sasaebeli gzura adeishi rome 17 tlis asakamde tskhorobda sofel tizdirshi ik rakvia qvalis rayonshi gad zalyan magali klasofelia da me eget ganatleba rogors adeishus ak sofelshi migebuli mepida da ramdenime saukets universiteti mag damtara sofelios da chemi ganatleba amis ganatlebis zonis arari minda gutsvelat vaghiero ეს ორი ადამიანი იქ მესამე აგერ თბილისის ცენტრში გაზდილი და ვაკიდან რო არ გასულა ისეთი მინისტრია თანამდებობის პირ პარლამენტარი მეოთხე იქ რა ქვია სხვადასხვა ეროვნების წარმომადგენლები სრულიად სხვა ჩორის სხვადასხვა დონეზე სახელმწიფო აპარატის მე ამას რატო ლაპარაკობ რა სრულიად სხვადასხვა ხალხი შეიკრიფა არა ნაციონალურ პრინციპით არა სოციალური წარმოშობით არა რო არის რო ჩვენ ვერელები და ჩვენ ვაკელები ეხა გადაცემა ერთი ჩვენ გვენაცვალე ყველა ვერალს და ყველა ვაკელს ხედავთ იმეორებს ეს პირველ რიგში და თუ არ ვწდები ამ პრინციპით კი არა პრინციპით რომ ჩვენ გვინდა გავაერთიანოთ საქართველოს შევკრათ ერთ მექანიზმად და ჩვენ ვართ ერთი ხალხი ჩვენ ვართ ქალაქი ერთი ერთობა და ჩვენ გვაქვს ერთი პრინციპები აი ეს არის პრინციპები ახლა თუ ვიღაცა ამ პრინციპებს არ მოერგება მისი გაჩერება თავრობაში სასურველი არ კი არ არის დაუყოვნებელი გასაშვები რამდენი გადავდე რამდენი კომპრომისი დაუში რამდენი ამიკანკალდა ხელი ამიკანკალდა ხელი არ არის ზუსტი ამიკანკალებს შეჯობებით მაგრამ რამდენი ცოტათი დაუყოვნდი რაღაც ადამიანის მოტივების გამო იმდენი ეს პირადად მე უკან მომიბრუნდა ცუდად და ადამიანების ხშირი გაშვება ხშირად ამოვიდა რატო ხცულით ესე ხშირად სულაც არ არის ცუდი თუ ადამიანი საქმეს ვერ აკეთებს აუცილებლად უნდა გაუშვა და სხვა მოიყვანო. ჩემი ამოცანა ის კი არა რომ ეს შევინახო რომ ამას რაღაცა არ ეჭიდოს მე. ჩემი ამოცანა რომ ეს სამინისტრო ემსახურებოდეს ხალხს და ხალხისთვის ყველაფერი ბოლომდე გააკეთოს. ჩემი ამოცანა არის რომ ეს თანამდებობის პირი საქართველოსთვის მას მოქონდეს სარგებლობა და თუ ამ სარგებლობის ხედავ რომ ცოტა დაღოგმანდა ან თავის ადგილზე არ არის, უნდა გადაანაცვლო და ჩაანაცვლოს ხუთი და ხშირად ეს არის მართლა ექსპერიმენტის დონეზე. მაგრამ ჯობია სადო და შეგეშალოს, ვიდრე არაფერი არაკეთო და უყურო როგორ მიდის ცუდად საქმე. ამიტომ ადამიანი უნდა იყოს შედეგზე რეზულტატზე მორგებული. როგორც კი ეს არ იქნებოდა. მაშინ ჩამოყალიბდა ჩორლებრა სააკაშვილის კლანი. აი როგორც იყო შევარნაძე, იქ ნუგზარ შევარნაძე, იქ მისი სიძე, სიძე მძახალი, იქ რა ქვია თარგამაძის ვერ მოკიდებდი ხელს, იმიტომ რომ თარგამაძე ხელშეუხებელი იყო. იქ ვიღაცას ვერ მოკიდებდი ხელს, ის ხელშეუხებელი იყო. აი ესე იყო ხო საქართველოს მოწყობილი. ჩვენ ვეძახით, ჩვენ გვაქვს პრინციპები, ჩვენ გვაქვს ორიენტირი, ჩვენი ხალხი. დანარჩენი ის იგი წავა და სხვა მოვა ტურფასა საბაღნაროდ. და ტურფას საბაღნაროდ თავრობა არ არის. იმიტომ რომ ძიმე ცხოვრება აქვს და ძიმე პირობებია, მაგრამ რაც ასე რომ პრობლემა არ არის ამაში რომ ადამიანი ყველა დემოკრატიაში როცა ყოფილი პრემიერ-მინისტრი აღარ არის პრემიერ-მინისტრი, მას უნდება არ უნდა წავიდეს და კომბოსტო მოიყვანოს. ან სხვა არაფერი არ იცის და ნეტა ვიცოდეს კომბოსტოს მოყვანა, მაგრამ ის რა ქვია და მოდის და აკეთებს პოლიტიკას. ან ეს რა ქვია, უნდა დაჯდეს სახში და ახალგაზრდა ქალია ნინო ბურჯანაძე და დაწეროს მემუარები, მაგრამ როგორც ჩანს მახსოვრობა ამ ხალხს ზოგჯერ შემთხვევაში მოკლე აქვს და ცოტა ეშლება თქო ფაქტები და მოვლენები და ამიტომ ჯობია რომ არ დაწეროს მემუარები, მოვიდა პირად პოლიტიკაში და უნდა აი მე ქთავაზობთ ამას, მოდით მომეთ ხმა. კარგი რა არის ამ ყველაფრის ხეჭოს ჩემთვის? ყოველთვის ოპოზიცია გახალისდებოდა ხოლმე, მაშინ გახალისდება ხოლმე, მაშინ როგორც კი ჩვენი გუნდიდან ესე თქვათ ფეგმურთებს, რომელსაც ვეღარ გააქვთ გოლი, გაუშვებთ ხოლმე ტრანსფერზე ოპოზიციაში. და იმდენად ცუდად არის იმ ლიგაში საქმე. თუმცა ამ ტრანსფერზე იმდენად ცუდად არის საქმე, რომ გეგონება გინდა ბოკა ხუნიორსთან გადმოსულა ბოლნისის სიონში. ბოლნისიორი კარგი გუნდია, სხვა ჩვენს არ მითხრა, ამიტომ რამინო კარგი გუნდია ვიღარ. ვაი ბოკა ხუნიორსთან უკვე დაბერებული ფეგმურთი რომ გადმოდის, გაგიშდებიან სიხარულისგან. აი ხა მარადონა რო ეთამაშა მაშინ ჩვენი ნაკრების ახალგაზრდა მოთამაშეებს. Ну, нахет, ეს ჩემზე ორჯერ მეტი ღიპი აქვს მაინც და ის რა ქვია, როგორ ეთამაშებდა ჩვენ ფეხბურთელებს. ესეა, რომ ესე იგი იმდენად მაღალი დონის არის თავრობის გუნდი, რომ თუ თავრობას ვინმე არ გამოადგა და აკვირდით, რომ თავისით არავინ არ წასულა. თავისით არავინ არ წასულა. ყველა გაშვებული იქნა. როცა ადამიანი და პრინციპული უთანხმოების გამო ზოგჯერ გაშვებული იქნა. როცა შემთხვევაში ასე იყო. რა თქმა უნდა, და ყველა შემთხვევაში აბა მანამდე რამდენი წელი იყვნენ ეს ხალხი? მოდი შევხედე, ერთხელ გაგიგიათ ხმა მათგან, ვინმე რამე უთქვავთ? მოდი ეხლა ხوار სკლეროზი ხوار ჭეს ვინმეს. სანამ იყვნენ ერთხელ ვინმეს მათ რამე უთქვათ, თავრობის საწირავდო და კურსის საწირავდო, ხო?
მე რო გააცხენდებათ ხომ დემოკრატია ის რა ქვია ომი თუმე ვინ დაიწყო რომელიმე ერთი სიტყვა დაუძრავს და ამიტომ ეს არის ჩოულებრივი მოვლენა როცა უშვებ მე ეს ადამიანი მოდის და ისე ვიგივე პროფესია რაც იცის და ატყდება ჟრიამული მოვიდა ჩვენთან ისე იქნება ამანგუშულოს და ოპოზიციაში ტენდერია გამოცხადებული ვინ იქნება მათი ლიდერი გამჭირვალე და ყველასთვის ხელმისაწვდომი გამიგია რომ პოლიტიკური ძალა არის და იცახს რომ ლიდერი არ უკვოს და ვეძებთ ლიდერს და მე უკვირს რომ აქ პრობლემები ასე რომ ამაში თავისთავად არაფერი საკამათო და საჭუჭმა არ არის მე შეიძლება თუ არა რომ ალასანია თუ გახდა ოპოზიციის ლიდერი ამ შემთხვევაში მე მივესალმები ხო ყველას რამდენი ადამიანიც იქნება ჯერ ერთი გარწმუნებთ რომ პარტია არის ბევრი ლიდერი არის ბევრი იქნება ბევრი პარტია და იქნება ბევრი ლიდერი უფრო მეცაც გეტყვით იქნება უფრო მეტი ლიდერი ხშირად ვიდრე პარტია და ეს თემა რა მოწოდა ბატონო შეხვდით თუ არა თქვენ ალასანიას არ შეხვდით იმის შემდეგ რაც ის გადადგა არა მე თვითონ გეტყვით რატო იმიტომ რომ დღეს ჩვენთვის თავარი ამოცანა ჩემთვის არის არა პოლიტიკური ინტრიგების ხლართვა არა პოლიტიკური პოლიტიკოსების დაბალანსება როგორც იყო შევარაზროს თავარი ამოცანა დღეს არის რომ სოფლიო ეკონომიკურა კრიზისმა არ გადაუაროს ჩვენ ქვეყანას და არ გავახაროთ ჩვენი მტერი თავარი ამოცანა არის რომ სიღარიბე უდენობა უგზოობა უხელფასობა უპენსიობა ისევ არ გაანადგუროს და მიწასთან არ გასწოროს საქართველოს თავარი ამოცანა არის რომ პურზე არ დადგეს რიგები თავარი ამოცანა არის რომ ჩვენ ბავშვებს ჰქონდეს პერსპექტივა თავარი ამოცანა არის რაც ხდება უკრაინაში რუსეთში და ღმერთმა ზოგიერთს გაუგზავნოს რაც უხდება არ გადმოედოს საქართველოს ეს არის თავარი ამოცანა დღეს ჩვენთვის ხალხო და არა ის რომ დავალაგოთ 4 5 6 წლის შემდეგ ვინ რომელ თანამდებობაზე იქნება საქართველოს ეს მე ჩვენთვის პოლიტიკა ძალიან მნიშვნელოვანია არა საშინაო პოლიტიკა არის დღეს ჩვენთვის პოლიტიკა ეკონომიკური გადარჩენის საქართველოს ეკონომიკის გადარჩენის შენარჩუნების სამუშაო ადგილების გადარჩენის შენარჩუნების სოციალურ დაუცველების დაცვის სიგარებეში ყოფნის სიგარებიდან გამოთრევის და ელემენტალურ შიმშილის წარმოდგენის ამაზე მეტი პოლიტიკა საქართველოსში დღეს საქართველოს პრეზიდენტისთვის და ნებისმიერი პასუხისგებელი ხალხის არჩეული ლიდერისთვის არ არსებობს ამ წუდიაში მისვა თქვენ ამ კითხვას გარწმუნებ მე დავდივარ სოფელ ქალაქ ქუჩა და გარწმუნებ რომ ჩოულებრივი ხალხი ნამდვილად არსოს შეკითხებს იმის შესახებ ნოღაიდელს გუშინ რასიზმარი და ესიზმარა ტელევიზორში რა განცხადება გააკეთა ან ნებისმიერი ადამიანს რომ მე თქვენ ჩამოთავ ჩოულებრივი ხალხი ჩოულებრივი კი არა ჩოულებრივი ჩვენი განსაკუთრებული ხალხი რომელიც ცხოვრობს არა ჩოულებრივი ძიმე პირობებში სვავს კონკრეტულ შეკითხებს აი როგორც თქვენ ნახეთ არხებზე ტრაქტორებზე წამლებზე განათლებაზე და შრომის საშუალებაზე რომ მათ მიცეთ საშუალება საკუთარი შრომით არჩინონ თავისი ოჯახი ამაზე მეტი კითხვა დღეს საქართველოს არ აქვს და არა ის ვინც ადიჯდება ხვალდაზეგ და შრომით მოწყობა როგორი იქნება გამყრელიძეს იმას რა ქვია გაჩეჩილაძეს და ნებისმიერ თქვენ ადამიანს რომ მე ჩამოთვალეთ ეს არის მეათე ხარისხოვანი დღეს საქართველოსთვის და ჩემთვისაც პირდაპირ გეუბნებით ეს არის აბსოლუტურად მეათე ხარისხოვანი ღმერთმა ყველას ხელი მოუმართოს ყველას ხვდები შეხვდები ყველას მოუსმე მაგრამ გარწმუნებთ შეხვდები მას შემდეგ რაც უმეტეს დროს მიუძღვნი აი იმ საკითხების გადაწყვეტას რომ მე დღეს საქართველოს არ აქვს მე მაინც მინდა დავსვა ეს შეკითხვა რომელიც ეხება ოპოზიციას. აი ხო ხედავთ თქვენ ეგრევე გააქტიურდით ესე ხალხმა კითხვა საკითხები და თქვენ ეგრევე გააქტიურდით ესე კი ჩვენ დავაბალანსებ და დავსვათ ამ შეკითხვას მაშინ. ბატონ მიხელ არის მოთხოვნა ვადამდელი არჩევნების რომის დაინიშნოს გაზაფხულზე და არის მოთხოვნა თქვენი გადადგომის ოპოზიციას ალბათ უსმენთ და გაიგებდით ამ მოთხოვნას ბატონ მიხელ მე მაინტერესებს თუ იქნება პერმანენტული აქციები გაზაფხულზე. ხელისუფლება ამბობს დღეს რომ არ განიხილავს ვადამდელ არჩევნებს მაგრამ თუ იქნება პერმანენტული აქციები შეიცვლება თქვენი თვალსაზრისით მინდა გითხრათ ძალიან მარტივად დღეს საქართველოს თავარი ამოცანა კიდევ ერთხელ მეორე არის ეკონომიკის გადარჩენა საქართველოს კრიზისი და მასშტაბური კრიზისის თავიდან აცილება საქართველოს ოჯახების ჩვენი მომავალი სამუშაო ადგილების გადარჩენა და ჩვენი ქვეყნის გაერთიანება იმ პირობებში როცა ჩვენი სუსტერი აუცილებლად ამ ყველაფრის შედეგად დასუსტდება ჩვენ მე გახსოვთ ძალიან კარგად 2005 და მე მგონი მახსოვრობ 2006-ში არავის არ გავატოპს 2007-ში უბრალოდ დასაწყისში მივიღეთ საკონსტიტუციო ცვლილებები რომელთაც შევიცილეთ ჩემი საპრეზიდენტო ვადა მაგრამ მოითხოვე პარლამენტისთვის 6 თვით უფლებამოსილებას გასდა რატო იმიტომ რომ უთხარი ხალხო გაზაფხულზე და ზაფხულში არის დიდი ალბათობა რომ რუსეთი დაგვესხას თავს თქვენ ხო გახსოვთ ეს ხო დაღდათ თქვი ეს საკითხი ეს ხო არ ყოფილა ჩემი ფანტაზია არ გახსოვთ რა შეეხოთ ფანტაზია ხალხს აშინებს რუსეთს საფხით გელი მგელი და ნოემბერში ცხონებული ბადრი პატარკაჩვილის თაოსნობით მოეწყო ეს აქციები რომელ დღემდეც კატასტროფულად დააზარალა საქართველო მე მგონი ჩვენ შეცნობა დაუშვით უფრო მეტი უნდა გვესაუბრა სხვადასხვა ფენებთან უფრო მეტი უნდა მოგვესმინა გეთანხმებით ამას მაგრამ
კონკრეტული ის იყო რომ ამ აქციების შედეგად ჩვენ მივიღეთ ორი არჩევნები რომლის შედეგადაც საქართველოში არ შემოვიდა მინიმუმ 2 მილიარდი ინვესტიცია რომლის შედეგად ჩვენ დავკარგეთ მინიმუმ 6 თვე ჩვენი ჯარის გასაძლიერებლად რომლის შედეგად ჩვენ კვეთრად დავკარგეთ ჩვენი საერთაშორისო პოზიცია იმიტომ ჩვენ მტრებს გაუჩნდათ არგუმენტები საქართველოს საწინააღმდეგო და წაახალისეს ჩვენი მთავარი მტერი ამის შედეგად და ყველაფერი ამის შედეგად ჩვენ მივიღეთ ის რაც მივიღეთ ზაფხულში აი ეს არის შედეგი გაუაზრებელი პოლიტიკის საქართველოს შარშან ჩაატარა 4 წება არჩევნების საპრეზიდენტო საპარლამენტო ადგილობრივი აჭარის და გამოკლებული არჩევნები. ახლა მე თქვენ გეკითხებით. დღეს როცა არის კრიზისი სოფლიო. დღეს როცა თითოეულ სამუშაო ადგილზე ვეძებთ სათრით არის საძებელი. დღეს როცა ყოველ თუ შემოვიდა მილიარდ ნახევარი ინვესტიცია ჩვენ დამატებით გვექნება შევინარჩუნებთ და ახალ შევქმნით დაახლოებით 100,000-მდე სამუშაო ადგილებს. ადგილს არჩევნების პირობებში თქვენ ყველა მიცეთ, რომ ყველა ინვესტორი ეგრევე ჩერდება. ჩვენ ეს ნახეთ ჩარშან. 6-7 თვე დავკარგეთ, ყველამ შეაჩერა საქართველოს პური შედეგი. ელოდებენ რა მოხდება. უფრო მეცად გეტყვით. ჩავატარეთ ელეის არჩევნები და ზაფხულში ოპოზიციამ თქვა, შემოდგომაზე ჩვენ დავამხობთ სააკაშოს. ეხა ყველა ელოდება შემოდგომას, ელოდება შარშან ნოემბერში. აი იქნებ დაამხობენ არ დაამხობენ. აბა ეხა და ისევ ფული საქართველოს შეარიდება. ესე იგი ისევ კონკრეტული 5, 10, 20, 30,000 საქართველოს მოქალაქე არიღებს სამუშაო ადგილებს. არიღებს შემოსავალს, არ უჩნდება მომავლის შანსი. ეხლა იძახიან. ეხლა გაზაფხულზე დავუხოთ სააკაშო. ისე ვიღაც ინვესტორები ფიქრობენ, მოდი ეხლა გაზაფხულზე და ვაი ესე არ ხუმრობ, იმიტომ ნოემბერში ერთხელ ხო გააკეთე 2007-ში. ამიტომ ფიქრობ ხშირად, რომ ჩემი გადადგომა 2007-ში იყო შეცდომა. იმიტომ რომ ამ ხალხს მივეცი ყალბი იმედი, რომ ყოველ ჯერზე როცა მათ ვიღაცა დააფინანსებს, თან ამისკენ მოუწოდებს, თავრობა შეიძლება წავიდეს. პირდაპირ გეუბნებით. მე ერთის ხო ეს იყოს სწორი ნაბიჯი, იმიტომ რომ ჩვენ ხალხს უთხარით, რომ აჰა თქვენ სკამი, ამათ კი არ ეკუთეთ სკამი, რომელიც ცდილობენ სკამი გამოგრიჯოთ. თქვენ გეკუთიდათ, თქვენ გადაწყვიტოთ, ვის მიგვაკუთვნით ეს სკამი. მაგრამ მეორე მხრივ, გაჩნდა ეს ყალბი, ილუზია, რომ ყოველ ჯერზე როცა საკმარისია ცოტა დაარყიო და ნერვები უღალატებთ და წავლენ. Ну раз უკაცრავა, ჩვენ ნერვებში არ არის აქ საქმე და ჩემ ნერვებში არ არის აქ საქმე. აქ არის საქართველო, იქნება თუ არ იქნება, ამაშია საქმე დღეს. არის საქმე იმაში, იქნება თუ არა საქართველოს ეკონომიკა, იმიტომ საქართველოს არ იქნება ეკონომიკა, არ იქნება საქართველო. საქართველოს არ იქნება გამტკიცება უსაფრთხოების, არ იქნება საქართველო და არ იქნება ჩვენი შვილების მომავალი. აი ეს არის რეალობა. და მე მინდა ერთი რამე ყველამ კარგად დაიმახსოვროთ. ამას აქ ყველაფერში ციფრობრივი ფულის გამოხატულება. იმიტომ რომ სიტყვაზე აცხადებ რიგგარეშე არჩევნებს და ის ხალხია, გახსოვთ, რო იძახოთ, მე რო ვიძახოდი, რომ კონსტიტუცია 6 თვით გადავწიოთ და გადმოწიოთ, ზუსტად იგივე ხალხი, რომ ეწყვილოდა, რომ სააკაშვილი ფეხქვეშდება კონსტიტუცია, ზუსტად იგივე ხალხი ხა იძახს, რომ კონსტიტუცია უნდა შევცვალოთ და არჩევნებს ჩავატაროთ. ზუსტად იგივე ხალხი. და რანაირად არის, რომ ერთ დღეს ესე უნდათ, მეორე დღეს ასე უნდათ. ხალხმა ხო აირჩია ეს ხალხი პარლამენტში. შესულიყვნენ პარლამენტში. რატო არ შევიდნენ პარლამენტში, აღხსნი კითხვას. მათ ამორჩევლობა მიცეს ეს მანდატი. ისინი არ შევიდნენ პარლამენტში ერთი წელი ხარფეძოზე წამოწერული იყო ეხა თქვენ ეხა მოდით ეხა აურიოთ ქვეყანა იმისაც რომ ჩვენ ხელახლა შევიდეთ პარლამენტში არის ჩვენ თუ გვინდა რომ სხვა მცეს პატივი ჩვენ დამოუკიდებლობას ჩვენ თავისუფლებას ჩვენ კონსტიტუციას ჩვენ უნდა ვცეთ პატივი ჩვენ სახელმწიფოებრიობას და ჩვენ კონსტიტუციას ამერიკაში ბუში იყო ძალიან არაპოპულარული პრეზიდენტი 4-ჯერ 5-ჯერ 6-ჯერ უფრო არაპოპულარული ვიდრე ყველა გამოკითხვით დღეს არის საქართველოს პრეზიდენტი არცეთ ადამიანს არ მოსვლია თავში აზრად რომ ეთქვა ყველაზე რადიკალურ ლანძღვესაც კი რომ ბუში გადადგეს. იმიტომ რომ სტაბილურობა კონსტიტუციურ ვადებს არის ქვეყნის ნებისმიერი ქვეყნის სტაბილურობის და ძელვადიანი მომავლის თავარი საფუძველი. მე მინდა სხვა შორის წაგიკითხოთ ჩემი ერთი 4 დღის წინ მივიღე მოგზალებული სალამი საქართველოს პრეზიდენტ მე ვარ ამირან კოპაძე სამაჩაბლოდან ცხინვალიდან დევნილი. ცხოვრობ ქარელის რაიონის სოფელ დვანში. მე ამას რატო გიკითხავთ? იმიტომ რომ ჩვენი ოპოზიციის ერთმა ნაწილმა თქვა რომ გადაწყვიტა რომ ორი რაღაცაზე უნდა დაამიატოს ყველაზე მეტად თავრობას. უფრო სწორად ერთ რაღაცაზე. რომ საქართველოს თავრობა საქართველო არის პასუხისგებელი ომის დაწყებაზე. მე ვნაპარაკობ ნამდვილად არა თელ ოპოზიციას, მე ერთი ნაწილი ამას აკეთებს. რატო ფიქრობენ რომ ეს არის ყველაზე მარტივი გზა ჩვენი მოშორებას და იმას ვერ ხვდებია რომ ხერხავენ იმ ტოც, რომელზეც თვითონ შედა. იმიტომ როცა შენ ამას აკეთებ, ჯერ ერთი ეს ხალბია. და ამით შენ როგორ იყო აი ჰიტლერი რო შეიშლა ჩეხოსლოვაკიაში ევროპაშიც იყო ძალიან ბევრი ხალხი რომელიც ამართლებდა ჩემბერლენის მეთაურობით ინგლისის პრემიერ-მინისტრს ამართლებდა ჰიტლერს და ამტკუნებდა ჩეხებს და იძახოდა რომ არც ისე ცუდია ჰიტლერი როგორც ამბობენ და არც ისე ანგელოზები არიან ჩეხები როგორც ამბობენ ამას ვე ამბობენ დღეს საქართველოს ზოგიერთი ევროპელი არ არის ნუ თლათ რუსების გაგება შეიძლება და ბოლოს იქნება საქართველოს დაიწყო და საქართველოს არ არის თლათ უნაკლო ქვეყანა ოღონ საბაბი მიეცი რომ არაფერი არ გააკეთონ და მხარი არ დაგიჭირონ ძალიან ბევრი სიამოვნებით არ დაგიჭოს ხარს და მე მინდა ეს ბიჭი რას წერს.
მათ შორის ომთან დაკავშირებით. Მე ვიცი, ვინ დაიწყო ომი. 3 აგვისტოს ინტენსიურად იცხრიებოდა ჩემი სოფელი. ტყვიები, წვიმები ცვიოდა ირგვლივ. Ჩვენ სარდაფებში ვისხეთ შეშინებული და გარეთ ვერ გამოდიოდით. ომი რუსებმა დაიწყო ოსი სეპარატისტების დახმარებით. Მე ვარ თითხვილელი ყველა იმ უბედურებისა, რაც რუსულმა აგრესიამ განახორციელა შიდა ხალხში. Am უბედურებამ ჩემი სოფლის თავზე გადაიარა. Ხედავდი როგორი ბომბებოდა სოფელი, როგორი იღუპებოდნენ ადამიანები, ჩემი მეზობელი, როგორი წოდა სახლები, ყურში ჩამესვის ჩვენი გვარდიელების განწირული ხმები, ბავშვებს უშველეთ, ბავშვები გაიყვანეთო. Ხედავდით როგორ დაფრინავდნენ რუსული თვითმფრინავები სოფლის თავზე. Თვალწინ მიდგას დედის შეშინებული ჩვალები, ჩვენ სოფლიდან ბიძის მანქანით წამოვიდ. Dedam patara da iko khelshi aiqona da tqiebis tsvibashi dinaris napis sirbilit mozdevda. Me vkhelavdi dedaze da chemdaze, radgan mankanashi adgili iqo da deda chemtaerat ve tsamovida. Movedi brechis khvatchos gadasarovis sofeliya Karelshi. Mami da chemis meugle iqo ikidan Iraklia Dilashvili tsarmoudgelat lamme sofeliya. Chemevi sofel duanshi darchen. Dedam shemat qvageloba da mitkhra. Nugeshinia shvilo, saukunebis manzise sakartvelos tavs esqmede mtarvalebi, mongolebi, temurlengebi, shahabazebi, agamakhmatkhanebi da vinitsis kide vin. Magram kartveli khalkis tadadebo bzola da samshobo siqoloma dgemde moguqana chven dges iseti bzeni eri qvaws rom rusuli agresia verapes dagvaklepso me minda tkho opozitsias ekha es martla specialo dam kitkhvis ar momitania itore es kitkhva improvizatsia iqo kho tkve me minda tkho opozitsias ekhla mitingebis da gamosvlebis dro ar aris sakartvelo gansatstelshia misi bedi bedze kidia mas chveni gaertianeba ise sjideba rogorc arazros ერთად შევიკრათ, გადავარჩინოთ სამშობლო, თორე ღმერთი არ გვაპატიებს შეცდომას. მე-6 კლასელი, ჩემ შულზე 1 წლით უმცროსი ეს. მაგრამ ამიტომ არ წავიკითხე, რომ ახლა ეს ვინმე სინდის გაუგვიძებს და შეიძლება ის ვინც შეიძლება არასდროს არ გაიგვიძოს სინდისი, ეს ეჭერ მეპარება. მე ნამდვილად ყველას არ გულისხმობ, არის ძალიან ბევრი ჩვენი კრიტიკოსი პასუხისგებლობით ახსავს. მაგრამ ამ ბავშვებს უსწრებს შანსს, როცა იძახიროს საქართველოს დამნაშავე იმაში, რაშიც საქართველო არის სამდე მართალი. ამ ბავშვებს უსწრებს სააკაშვილი 2013 წლიდან საქართველოს პრეზიდენტი უფროსო მე არ მიყვარს საკუთარ თავში მესამე იმით ლაპარაკი, ეს როიწებს ადამიანს ლაპარაკს ჩინგაჩკუკივით, ეს ცუდი ნიშანია ხოლმე. მე ვადა მეწოლება 2013 წელს. 2013 წელს შილის შემდეგ პრეზიდენტი მე აღარ ვიქნე, მაგრამ ეს ბავშვი მანამდე და მას შემდეგაც ყოველთვის უნდა დაბრუნდეს და ხონდეს სახლი. და ნუ გავაკეთებთ იმას, რომ ამ პატარა ბავშვს მოუსპოთ სახლში დაბრუნების საშუალება იმის გამო, რომ შენ გიდა თბილისში რომელიმე სამთავრობო შენობაში წამოხსნა. იმიტომ რომ ეს ყველაფერი მეათე ხარისხოვანი, დღეს ხალხი ჭირდება საჭმელი, დღეს ხალხი ჭირდება სასმელი, დღეს ხალხი ჭირდება სამუშაო ადგილები, დღეს ხალხი ჭირდება სახლში დაბრუნება და საკუთარი სახლების დაბრუნება. ეგ წერს ეს ბავშვი ნახეთ, რომ ის რა ქვია, ხმე რუსეთს ჰქონდა თავის ბოროტი განზრახვის შესრულების იმედი, მაგრამ ეს ღმერთ მარდაუშვას ჩამოვიდეს კრიტიკოსები და ნახოს გადამწვარი ჩემი სოფელი. ისინი გამოდიან კიდევ და ხალხს გამოსრებისკენ მოუწოდებენ. აი ეს არის რეალ. მე ყველა განსხვავებულას პატვისცემ და უფრო მეცაც გეტყვით. არჩენები არ არის ერთადერთი ფორმა დიალოგის წარმოების. აი გუშიცი შევხვდი 15-16 ექსპერტს, რომელიც უმეტესობა დღედაღამე არის ჩვენ კრიტიკაში. უნდა ნახოთ რა სასიამოვნო შინაარსით ახსავსე, კამათით ახსავსე. 3 საათიანი შეხვედრა ქონდა. არ მინდოდა იმ შეხვედრიდან გამოსვლა. ძალიან ბევრი უსიამოვნო რამე მოისმინეთ ჩემთვის, მაგრამ ამას ხო ეს ხო არ არის თავარი. თავარია, რომ ჩვენ ერთმანეთს ჩავხედოთ თვალებში და ვხედავდეთ, რომ იმასაც ზუსტად ისევე აღელვებს შენი ქვეყნის ბედი როგორც ჩვენ. ეს არის თავარი განცდა და ჭეშმარიტებას ჩვენ ვიპოვით ამ კამათში. მაგრამ დღეს ყველამ უნდა მოახდინოთ კონცენტრაცია სწორედ ჩვენი ეკონომიკის და სახელმწიფოების შენარჩუნებაზე. ამ ხალხთან ამ დიალოგში ყოველთვის მონახავთ ჩვენ საშუალებას და ყველაზე კარგი ფორმა დემოკრატიის არის მუდმივი დიალოგი. გახსნილობა პრესის და თავისუფლების და იმდენი ток-შოუა საქართველოს რომ ნამდვილად ჩვენ ყველას დიდი პარტია მოყავს და ყველგან გასაგზავნი ხალხი არ გაგვაჩნია. მაგრამ თავარია რომ ამ ჩვენ კამათებში, ამ ჩვენ დავაში, ამ ჩვენ სხვადასხვა ხანდახან ურთიერთ ლანძღვაში და მე მოიხიბლე ეგ არის გიორგი კანდელაკი პატარა ბიჭია ხო? ხუჯერ თავში ჩარტყეს მუშტი. და იქ მე მისის ვიღაც შენ თარა პარტიელები ყო არ უნდა შევარჩინოთ, უნდა წავიდოთ ცემოთ. ამ ბიჭმა უთხრა თავი დავანებეთ. მე მოვითმინე, მე გამარტყეს ყველას თვალწინ დედაჩემ მიყურებდა სახეში ხუჯერ სილა და თავში ჩამარტყეს და ხელით არ შეუბრუნა, გაიღიმა და გააგზავნა ტელეგადაცემა. და ხო არის მორალი, რომ როგორ შეიძლება ვინმე მქცემოს, რომ შენ უნდა აუცილებლად სამაგერო გადაიხადოს. სამაგერო თავისთავად თვითონ გადაუხდის ეს ცემელი. ისეთი თავის სირცხვილით და ამ ყველაფრით, მაგრამ თავარი ამ ჩვენ კამათში და ცემატყებაში ხანდახან არ ჩაიკაგოს თავარი მოქმედი პირის ხმა საქართველოში. ეს არის ქართველი ხალხი. დავაცავთ ქართულ ხალხს, რომ კონდეს შემოსავლებით ცხოვრება, მომავალი
da, ჩვენ ყველაფერი, ჩვენი დავები, გადავწიოთ მეორე პლანზე. Da, ყველას ყველაფერი შეხვდება, ყველანი ახალგაზრდები არიან საკმაოდ ეს მოქმედი პირები, ვინც დაწყებული გუგავა და ნამთავრებული არ ვიცი მე. ბურჯანაძე, ნოღაიდელი, ალასანია, რა ქვია, და ასე შემდეგ ჩვენ ჩავმეთვალეთ ახლა, ვინც ისაც თვითონ ყველას ყველაფერი შეხვდება და ყველას ყველაფერის მოესწრება, მაგრამ ჩვენი ქვეყანა უნდა შენარჩუნდეს, ჩვენი ხალხი უნდა გადარჩეს, ჩვენი ეკონომიკა უნდა იყოს და საქართველო უნდა დადგეს ფეხზე და საქართველო უნდა გამთლიანდეს და ყველა გარწმუნებთ რომ მე ყველას ყველაფერი სხვადასხვა დოზით აუცილებლად ვინც დაიმსახურებს, რა თქმა უნდა, ქართველი ხალხის მიერ დაუნაწილდება და მადლობა ბატონო მიხეილ, ჩვენ ამ თემებს კიდევ დაუბრუნდებით განსაკუთრებით ალბათ რუსეთ-საქართველოს ომის თემას, რომელსაც ცალკე ბლოკი გვექნება. მანამდე კი გვინდა ჩავრთოთ რუსთავი ორი სტუდია, სადაც ასევე ჩვენი კოლეგები არიან შეკრებილები და საინტერესოა რა კითხვები აქვთ ჟურნალისტებს სხვადასხვა ტელეკომპანიებიდან და ბეჭდვითი მედიიდან. ვაკო ავალიანი იმყოფება რუსთავი ორი სტუდიაში. ვაკო, გისმენთ. მოგესალმებით. პოსტკრიპტუმის სტუდიაში იმყოფება 22 ჩემი კოლეგა, აქ არიან გაზეთებიდან ალია ახალითაობა, რეზონანსი 24 საათი, ჯორჯიან ტაიმსი, კვირის პალიტრა, სვაბოდნაია გრუზია, საქართველოს რესპუბლიკა, ვერსია და ყველა სიახლე. ასევე წარმოდგენილია 4 ჟურნალი, სარკე რეიტინგით ფილისელები და გზა და 3 უშუალოდ ჩემი კოლეგა ტელეკომპანიიდან აჭარა, საქართველო და ალანია. მე დავასწრებ ჩემს კოლეგებს, გავაგზავნებ შიდა პოლიტიკურ თემას. ბატონო მიხეილ, თქვენ ნიუ-იორკ ტაიმსთან ინტერვიუში განაცხადეთ, რომ მე რომ ოპოზიციაში ვიყო, ხელისუფლება 3 თვეში შევცვლიდი. ძალიან მაინტერესებს და ალბათ ძალიან ბევრს აინტერესებს, იმიტომ ეს არის აქტიური განხილვის საგანი მედიაში, რას გულისხმობდით და გადავალოთ ჩემს კოლეგებთან, ტელეკომპანია კავკასია, ნათია თოიძე, რა კითხვა გაქვთ საქართველოს პირობებ თემ. მოგესალმებით ბატონო პრეზიდენტო, მე მაინტერესებს შარშანი ინაუგურაციაზე თქვენ კიდევ ერთხელ საჯაროდ განაცხადეთ, რომ საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას აღადგენდით. ჩვენ ნახეთ, რაც მოხდა 2008 წლის აგვისტოში საქართველოში. დღეს ამაზე არ ვისაუბროთ, მე მინდა ვისაუბროთ იმაზე, აქვს თუ არა საქართველოს მთავრობას კონკრეტული გეგმა, რომ თუნდაც ეს მე-6 კლასელი ბავშვი დაბრუნდეს თავის სახლში. მუშაობს თუ არა მთავრობა ამ საკითხზე? ჩვენ არ მოგვისმენია ამის შესახებ არაფერი. და მეორე, ენგურჰესთან დაკავშირებით, ქვეყანა, რომელიც აღიარებულია აგრესორად და ოკუპანტად, ქვეყანასთან მიმართებაში გამოცხადებულია ფორს მაჟორი, რატომ მოვაწერეთ ხელი მემორანდუმს რუსულ კომპანიასთან 10 წლიან მართვაში გადაცემის შესახებ? და საერთოდ საქართველოს მთავრობა რატომ თანამშრომლობს ოკუპანტებთან, თუნდაც თემატურად? მადლობთ და გაზეთი ალია, ნინო სამხარაძე. ბატონო მიხეილ, გამარჯობათ, მოგესალმებით. 5 წლის მანძილზე თქვენ იგნორირებას ახდენდით ქართული პრესის და კერძოდ ალიას მიმართ. და მე მაინტერესებს კითხოთ ერთი რაღაც. რატომ იყო რომ სუამბობდით, მე გაზეთებს არ ვკითხულობ? რა შეიცვალა დღეს, რომ ჩვენ დღეს აქ მოგვიწვიეთ? და კიდევ ერთი, გვაძლევთ თუ არა პირდაპირ ეთერში იმის პირობას და იმის გარანტიას, რომ თქვენ ალიას მკითხველისთვის მოიცლით, გამონახავთ დროს და მოგცევთ ინტერვიუს იმ კითხვებზე, რომელიც აი ამ 5 წლის მანძილზე დაგროვდა. გმადლობთ. ბატონ მიხეილ, ზალ სანამ შეკითხვას გასცემთ, აქ ენგურჰესზე იყო, შეკითხვებს გასცემთ, რამდენიმე შეკითხვა დაისვა ენგურჰესზეც ერთ-ერთი. მოქალაქეს ჰქონდა სწორედ ამ საკითხზე შეკითხვა. ეს არის მართვის უფლებით გადაცემა, გაყიდვა. მოусმინოთ ჩვენს მოქალაქეს და შემდეგ უპასუხეთ ყველა შეკითხვას ერთად. გამარჯობათ ბატონო პრეზიდენტო. მე გაბჩიკვატია, გულებიშის რაინის სოფელ მერხეულის მსხოვრები. ამჟამად ვცხოვრობ ზუგდიდის რაინის სოფელ განმუხურში. ბატონო პრეზიდენტო, მე თქვენთან მაქვს ერთი შეკითხვა. ბატონო პრეზიდენტო, აფხაზეთის ქართველი მოსახლეობის ინტერესების გათვალისწინების გარეშე რატომ მოხდა ენგურჰესის, ჩვენ დამიმტკვრულად განწყობილი სახელმწიფოს, კერძო კომპანიის ინტერვალოსადმი გადაცემა? ბატონო პრეზიდენტო, აინტერესებს ენგურჰესის საქმე, გაიყიდება თუ არა? ბატონ მიხეილ, ზალ ქრონოლოგიურად მივყვეთ, პირველი შეკითხვა რაც იყო ვაკუავალიანის და შემდეგ ნიუ-იორკ ტაიმსის ინტერვიუსთან დაკავშირებით და შემდეგ უკვე დავწეროთ ენგურჰესის თემა. აი ხო ვიძახი, რომ თავარი ოპოზიციის მამოძრაებ. ერთ შეკითხვით ბატონო მიხეილ, რა. როდესაც ამ ფრაზას მარობდით, იზახთით რომ სამ თვეში შევძლებ, რომ ჩამოვაშორო ხელისუფლება. არა. მართლა ასეთ სუსტი ხელისუფლება ოპოზიციაა? არა, ჩამოვაშორე, ნამდვილად არ მითხოვს. მე ვთქვი რომ სამ თვეში პრობლემებს შეუქმნიდი საქართველოს მთავრობას, თქო და მე ამ სიტყვას დავინახე სხვა შორის, რომ ცოტა მოწყენილი იყო ოპოზიცია, ცოტა გავახალისე, რომ გახალისე ცოტა დაახლოებით და ნახევრად და ვეხუმრე ნიუ-იორკ ტაიმს, რომელსაც ისინი ერთგულად კითხულობენ. ხა ჩამოშლა ნამდვილად არ მითხოვს, ხა ესეც სენმეტიც არ უნდა მომივიდეს, ხა ფანტაზიასაც არ საზღვარი. მე ვთქვი რომ მეც კიდე დავამხობდით ხო, მე ვთქვი
ara problem sitsotskhle sheukhnit da upro metsad getqvit shevarnadem tsago archenebi archenebi shendek moxta mis shetsva da ara archenebi shoris periodshi ta ikats ro ar daesho archenebi shendgo periodshi shetsnomebi shansi natsional modraobas vardebis revolutsi ar khonda man daushu qela shetsnoma romelis chelo tavrobas daesho ყველა კლასიკური შეცდომა. ჩვენ ბოლომდე ვაძლევდით ჩანს, ბოლომდე უბნებოდი რომ მოვილაპარაკოთ, ჩვენ ხო არაფერს არ ვთხოვთ, ჩვენ ვთხოვდით ჩვენ კუთვნილ ადგილებს. ჩვენ მივიღეთ 34 ადგილი 235 კაციან პარლამენტში. მოუვეთ ჩვენი 34 ადგილი და ვიქნებოდით უმცირესობის უმცირესობა. ამის მაგალითად, აი გაჯიქთენ, შედგენ რომ უთხრეს შევიდნენ მინისტრები, როგორ შეიძლება ამის დაშვე, მე თავს წამოგვადგენ და არ წავიდა წეშმარიტების აღიარებაზე, ხო? ელემენტარულად შავზე არ თქვა რომ შავია და თეთრზე თეთრი. ხო არაფერს არ ვთხოვთ, ხო არ ვთხოვდით რომ აბა ეხლა სიტყვა რომ გადადეკ გაჭდა ბოლო დღეს მას შემდეგ რომ ყველა იმედი გადაგვეწურა რომ ის რამე კომპრომისზე წამოვიდოთ. ეს ერთი და მეორე რა პრობლემებია? მეორე რას უნდა შევხედოთ? ჩვენ ხალხს მე დავუთხარი. ჩვენ ხალხს იქვე მომამატე რომ საქართველოს არის ეკონომიკური პრობლემები. ჩვენ ხალხს ოპოზიციისადმი ჩემი რჩევა იყო და არის. ისაუბრონ იმ თემებზე რომელიც აწუხებს ჩვენ ხალხს. არა მოგონილ თემაზე რომ საქართველოსი არ არის სიტყვის თავისუფლება, მეტყვი ყველას აქვს საშუალება რომ ისი ხშირად იხილონ და კიდე უფრო მეტად უნდა იხილონ, თუ გვინდა რომ ეს რა ქვია, არ ვერასოდეს ვერ მოვიდნენ ხელისუფლებაში. ჩვენი ამოცანა არის რომ ესე იგი ჩვენი ამოცანა არის რომ დღეს ხალხს შევთავაზოთ კონკრეტული გამოსავალი კონკრეტული სიტუაციებიდან. აი კონკრეტული ადამიანი რომელიც ცხოვრობს სოციალურ ბორჯომში და ლაპარაკობს უმუშევრობაზე, წეგან იყო და ბოლომდე არ გავიცი მას პასუხი, მექნება ალბათ საშუალება, რომელიც ცხოვრობს ახალ ქალაქში, რომელიც ცხოვრობს გურჯაანის რაიონში, სოფელ გურჯაანში, ბატონი ალექსანდრე. იმას არ კონკრეტული შეკითხვები და ამ კონკრეტულ შეკითხვებსგან ედის ის პოლიტიკური სპექტრისგან კონკრეტულ პასუხებს და კონკრეტულ კამათს. თავარ თემებს რომელიც ხალხს აწუხებს. არა მოგონილ თემებს. შეიძლება თემების უმეტესი ნაწილი არის თითიდან გამოწვეული და მოგონილი. ასე რომ დღეს საქართველოს თავი ჩვენ ხალხს უნდა თავი კითხვის პასუხის გაცემა. როგორ უნდა გადავლახოთ უმუშევრობის პრობლემა, როგორ უნდა უშველოთ ჩვენ სოფელს, როგორ უნდა აღვადგინოთ ჩვენ ტერიტორიო მთლიანობა ეს კითხვა დაისვა, როგორ უნდა მოხდეს სოფლიო ბაზრებზე ჩვენი პროდუქციის გატანა, როგორ უნდა მოხდეს განათლების სისტემის გაუმჯობესება, რომ ჩვენ მასშულება მიიღონ უკეთეს განათლება, როგორ უნდა მოხდეს ისეთი ჯანდაცვის სისტემის შექმნა, რომ ადამიანს ყველა სიკვდილის საფრთხის შემცველი ავადმყოფობაზე მეტად უბრალოდ ეშინოდეს, საერთოდ აზრისაც კი რომ შეიძლება ავად გახდეს, იმიტომ რომ მართლა ხვალ შეიძლება ელემენტად დაუცველი აღმოჩნდა ჩვენი ჯანდაცვის სისტემის და ჯანდაცვის სისტემაში ფინანსური ბერკეტების არქონის გამო. აი ეს საკითხები აღელვებს დღეს საქართველოს საზოგადოებას. ამ საკითხებზე ითხოვს პასუხს ჩვენგან, ჩემგან, ნათელაშვილისგან, რა ვიცი, უსუფაშვილისგან და რა თქმა უნდა თელი საპარლამენტო, აქ თავარი სპექტრი საპარლამენტო გვესმოდეს, რომ თავარი ბრძოლა მიდის პარლამენტში და ყველანაირ გამოკითხვებით საპარლამენტო ოპოზიცია არის თავა ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ძალა თავრობის შემდეგ, ყველაზე პოპულარული სწრაფად ამკრეფი ძალა ყველანაირი გამოკითხვით. რატო? იმიტომ რომ ეს ხალხი პარლამენტის შიგნით ცდილობს დააყენოს კონკრეტული საკითხები და იმ სულაც არ მომწონს სახშირად, ეხა ეს ხალხია რომელიც სამტორ სასიცოცხლოდ გვაგლანძღავდა 1-2 3 წლის წინ და ეხაც არ მაინდამაინც არ გზუკავს, ხო? მაგრამ როცა კონკრეტულ საკითხებს წავიდა საუბარი, იქ მათაც წამოაყენეს კონკრეტული საქმიანი წინადადებები. ჩვენც უმეტეს შემთხვევაში არ დავეთანხმეთ პირდაპირ გეუბნებით. რაღაცები გავიზიარეთ. რაღაცებზე გვაიძულეს, რომ გაგვეზიარებია. იგივე საკითხები, მაგალითად, ენერგეტიკას ენგურთან დაკავშირებით, ვინ დაძრა? საპარლამენტო ოპოზიცია. საიდან მოვიდა ეს თემა? თავდაცუნანიანობის დაკავშირებით, ვინ ძრავს თავარ საკითხებს? საპარლამენტო ოპოზიცია. იმიტომ რომ როცა შედიხარ დისკუსიაში და დიალოგში, ჩდება საკითხები, რომელიც მართლა აღელებს შენ ხალხს. როცა ხვდები, რომ ამ მორჩეულზე ხარ დამოკიდებული, შენ ამ მორჩეულმა დაქსო ამ ორგანოში და ამ მორჩეულმა შეიძლება უკან გაგიყვანოს თუ ცუდად მოიქეცი. აი ეს არის მთავარი კრიტერიუმი დღეს იმისათვის, რომ საქართველოში პოლიტიკური დისკუსია იყოს ჯანსაღი და ჩვენ ქვეყანას ჰქონდეს მართლა გრძელვადიანი მომავალი, ყველა მოქალაქის ინტერესებზე გამომდინარე. ჩვენ მას საზოგადოება ხო გვასწავლა ჩვენ შარშა სექტემბერში და აგვისტოში, როგორ გაერთიანდა ჩვენი ხალხი. მოდი თქვათ, რომ ის ხალხის უმეტესობა, რომელიც დღეს ილანძღება, თვალით არავინს არ უნახავს არც აგვისტოში, არც სექტემბერში. არავის არ უნახავს თვალით ცოცხალ ჯაჭვში. სხვადასხვა მიზეზების გამო, მაგრამ მოდით აი თქვათ, გულზე ხელი დავიდოთ. ჩოლოკიდან, სადამ კარავკუპირებულ ტერიტორიებს ყველგან, ჩოლოკიდან ინგურამდე, უბრალოდ სარფიდან ინგურამდე, დაბა სტეფანწმინდიდან თბილისის შემოსასვლელამდე, თელ ეგრეთ წოდებულ ბუფერულ ზონაში, ჭავჭავაძის გამზირიდან მოსკოვის პროსპექტის ბოლომდე იყო ცოცხალი ჯაჭვი. 1.4 მილიონი საქართველოს მოქალაქე ჩადგა ამ ჯაჭვში. სად იყვნენ ის პოლიტიკოსები, რომელიც დღეს ახლა ყველა ტელეეთერში ხედავთ? მოდით, ყოველთვის გავიხსენოთ, იმიტომ რომ ჩვენ ყველაზე მეტად ამათ რის იმედი აქვს, რომ ჩვენ ხალხს არ აქვს მახსოვრობის უნარი და ჩვენ ხალხს აქვს უნიკალური მახსოვრება, მეხსიერება. მე არ ვცხვენია ჩემი არც ერთი გამოსვლის ნახვის, იმიტომ კი არა, ისე დიდი ალურია, შეცდომი მოცულია და ვაღიარე პირველი ამას, მაგრამ
არ ჩვენია ფუნდამენტურად არც ერთი გამოსვლის 5 წლის წინანდელი, 4 წლის წინანდელი, 10 წლის წინანდელი და შარშანდელი. რატო? იმიტომ რომ პრინციპები არ შეცვლა. შეცდომები ბევრი დამიშვია. მე რა თქმა უნდა, რაც ხოლმე მეცაკეთე, მithul მე შეცდომას უშვებ, მაგრამ პრინციპი არ უნდა შეიცვალო. და როცა შენ აგვისტოში, სექტემბერში არ იყავი შენი ხალხის ერთობის ნაწილი და ახლა ცდილობ უკანა რიცხვით ამ ხალხს თავზე მოახვიო შენი შეხედულებები, ამაში პრობლემაა ფუნდამენტური. ამიტომ ეს და როცა და ამიტომ თავარი ჩემი რჩევა იყო რომ ვილაპარაკოთ იმ თემებზე რომელიც ამ ჯაჭვში ჩამდგა ხალხს ყველაზე მეტად ხომ იცით ჯაჭვში რამდენიმე ოპოზიციური ძალა მაინც იყო ღმერთმა ხელი მოუმართოს ვიღაცები იყვნენ დიდი ნაწილი არ იყო და თქვენს კარგად ახსოვთ და მეც კარგად მაგრამ უბრალოდ მე არ მომიკითხე მართლა გითხრათ ნამდვილად არ ვაწარმოდი მათ აღრიცხვას ჩემთვის იმდენად ამაღელვებელი იყო ჩვენი ხალხის დანახვა უბრალოდ პრინციპში თუ დაინტერესებით შეგიძლიათ თქვენ და ბატონო პრეზიდენტო შემდეგი კითხვა რომ ეს ტელეკომპანია კავკასიამ დასვა ზუსტად საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას ეხება აი ამის ამ სიტუაციაში აგვისტოს რუსეთის ინტერვენციის შემდეგ თუ არსებობს რაიმე კონკრეტული გეგმა როგორ შეიძლება აღდგეს ამ ტერიტორიებზე დაბრუნება ჩვენი გეგმა არის ძალიან კონკრეტული ჩვენი ამოცანა დღეს არის საქართველოს სახელმწიფოებრიობის გადარჩენა იქ გადარჩება ქართული სახელმწიფოებრიობა გადარჩება და აღდგება საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა. ჩამოიშლება საქართველოს სახელმწიფოებრიობა და ჩვენ დიდი ხნით აწრეულები და ასწრეულები შეიძლება, როგორც იყო ეს არაერთხელ საქართველოს ისტორიაში, გადავეშვებით ისევ მონობის უღელში აღმოჩნდებით. და მოდით ეს იცით, ვიცით ჩვენ კარგად და ეს იცით ძალიან კარგად ჩვენმა მტერმა. ჩვენ მტერს თავის საქმე არ მომთავრებია. მისი ამოცანა ქართული სახელმწიფოებრიობაში მოშლა ჩამოშლა, ძირის გამოთხრა და განადგურება. რატო? იმიტომ რომ მან ჩვენად იცის, რომ საკმარისია რაიმე სახის პრობლემა შეექმნას მას, როგორც არაერთხელ შეექმნა 90-იან წლების განმავლობაში. და საქართველოს, რომელიც ამ დროისთვის იქნება კარგ ფორმაში, თავის ყველა საკითხს საერთაშორისო თანამეგობრობასთან ერთად შედობიანად, მაგრამ ეფექტურად მოგვარებს. და შედის რუსეთთან დიალოგი. რა ფორმით აპირებთ საერთოდ რუსეთთან ურთიერთობას? ზალი, აქ არის ძალიან მარტივი სიტუაცია. ხა მე ვიცი დღეს შეიძლება მათ შორის პარტიები გამოდიან იქ, რუსების მოძრაობები არის ძალიან კონკრეტული. რუსები რასა, რუსეთი რას ამბობს? რუსეთი ამბობს ამას, რომ მოდი ეხა ჩვენ საქართველოსთან აგო გასაყოფე. ჩვენ აგერ დიპლომატიურ ურთიერთობასაც აღვადგენთ. ფრენებსაც შეიძლება გავხსნით, ნუ ღვინო შეიძლება არ შეუშვათ, იმიტომ რომ ქთამები აიღეს და უკვე ჩილის ღვინოები შეუშვეს, მაგრამ ნუ რაღაცა სოფლის მეურნეობის პროდუქცია შეუშვებთ. ვიზებს გავცემთ, ვიც დაიმსახურებს იმაცე. ოღონდ საქართველო უნდა შეეგუოს იმას, რომ ჩვენ საელჩოები გვექნება ასევე თბილისში და ცხინვალში. და ასევე თბილისში და სოხუმში. სოხუმში აცხადებენ, რომ ჩვენ პრეზიდენტს არ დავველაპარაკებთ. ხო, ნუ პრეზიდენტს ეს მე ხელისხმონ საკითხებს. თავარი აქ პრეზიდენტთან არ დავლაპარაკება კი არა. რუსეთს რა თქმა უნდა აქვს განზრახული, ამას არც მალავენ ჩემი განადგურება, მაგრამ თუ მე გამანადგურება ეს ყველაზე ნაკლებად მაღალებს. იმიტომ რომ ის ფუნდამენტი, რაზეც ჩვენ გავართ, ეს დარჩება, ეს ნამდვილად უფრო ძლიერია ვიდრე სააკაშვილი, იმიტომ რომ მე მართლა ვარ ამ დიდი ერთობის ნაწილი. მათ უნდათ ქართული სახელმწიფოებრიობის განადგურება და ამას არც მალავენ. იმიტომ რომ თუ ჩვენ როგორც მოგვიწოდებს ზოგიერთ ჩვენი ოპონენტი, ამ ყველაფერს მივიღებთ, გავხსნით ვიზებს, მიმოსვლას ყველაფერს, ეს რისკიც უნდა, იმიტომ კი არა, ჩვენ უყარვართ მართლა და სინდისმა შეაწუხა. პუტინ შახაბაზის შემდეგ საქართველოს არ ყოლია ასეთი დაუძინებელი მტერი. მოდი თქვა გულზე ხელზე გულით ხელით ხელს დადებულმა. თქვა სიმართლე. ეს რა ქვია? ამას კი არ გააკეთებს. და ჩვენი მტერი არ არის რუსი ხალხი ნამდვილად. გარწმუნებთ ამას და მithumetes არ არის ჩვენი ინტერები ოსები. ოსების უმეტესობა ცხოვრობს საქართველოს სხვა რეგიონებში და ამაზე უფრო ლოიალური, ერთგული და პატრიოტი მოსახლეობა საქართველოს არ ყავს და მე ვამაყობ იმით, რომ ერთი ინციდენტი არ ყოფილა განსხვავებით 90-იან წლების დასაწყისიდან, არც ერთი ოსის მიმართ საქართველოში, არც ერთი რუსის მიმართ საქართველოში. იმ დღეებში ჩემ მეუღლეს სარავერები ყავდა ახალქალაქიდან ექსკურსიებზე, ექსკურსიაზე წაყვანილი გუდაურში. გუდაურში არა, თუ არ ვცდები აქ სადღაც ცხეთაში. და უნდა ნახოთ როგორ სიყვარულით იყვნენ ეს ბავშვები განწყობილი ქართული სახელმწიფოების მიერ. ეს არის ყველა უძველეს რუსები, რომელიც ცხოვრობენ საქართველოში. პრობლემა არის იმაში, რომ ისინი ამათ რას ამბობენ, რომ ჩვენ თუ საქართველო გადაყლაპავს ამას, ხო ხედავთ რა ქნა, არავინ არ ცნო, ხო? საქართველოს ტერიტორიის მითვისება. არავინ არ ცნო. უფრო ხამასმაც ვარ ცნო, სხვა ჩვენს როგორც გაირკვა, თუმცა თავში მაგრა მოხდა ხამას, მაგრამ იმასაც არ უცნია. და ერთი ჭუიდან გადასულმა ნიკარაგუის პრეზიდენტს. მაგრამ რეალურად
KGB-ს ნომენკლატურა 80-იან წლებში, მე კარგად მახსოვს, კიევში როს სწავლობდი, ნიკარაგუიდან სწავლობდა სანდინისტების დიდი ჯგუფები ჩემთან ერთად. Ну, ზოგიერთ ნორმალური იყო, მაგრამ ძირითადად პრობლემატური ხალხი იყო ძალიან. აქ და იქ მათთან ერთად ვისწავლის ხო ჩურს ესპანური კარგად. Practic, să șurăm, când e tete, rați când e cargul, e spanul, rați cargul, slabă rocop. Magram, mea am slabă rocop, arăvi narcno. Ma rocorțke ce ești rocorțke? Rocorțke ce am slabă rocop, rocorțke guapare, nu care care bine. Schoada scoa, șemo gzau, lemisare, șemo uides, șuit coida, toale mi s-ar da uger. Cam odin, televizor, ce s-a cartul, s-a dat de soi, ce e rocorțke guars cartul, e halhi, rocorțke guars sa cartul, rocorțke guars cartul, kino, rocorțke guars cartul, inteligenția. Sora tutra, buba kikabit, ragat meu zalian ucar varta, da, coca nina, romeli, zenguri schize gadadi, si mai nemen sa nundat. Da, kikabit is pasuk, esiko nam duri cartuli patrioti is pasuk, sva choris verzi povis, mat veranani mokaușe, gansa kutrebi, zruat cho rusa cim schorib cartulebi. Rusa cim schorib cartulebi. Oedazi natali moc mebi, are, nisra atskreba, matami varta, tu is cartuli, a jerkine, da, zogiet matgen, cartuli cagare, rugor, zolek basilaši, romeli, gualia cartuli, gaize da, tschinuaši, osebi sojaši, omis dros. Da, cu el azi ufrun cățra de aici, tăuș, utis, schinvalși, chadenii lui bedure bistuș. Da, mă minte, ubrat, cu el am găvicșenut. Rom, cu el azi trebu, didma rusmam cel am adres, Boris Akunin ma. Rom, el îți are guara chartișul. Cu arom el are etnic urit cementa, este la tchteba, să cartoloș. Cu el azi zime, sîscri samartlebi de anșaule. Da. Sua rus mai inteligente, mă rog, metat cu esu, amaze samhe, rogot samhe, dar nu așa vezi, ca să marte ben Putin. Magram, mi-a mers la tot, tu ce nu ai iert? Ma și eu, ești în miule, s-o plios, nu e cu ea. S-a cartul nu ai iert, cu ea problema, dacă tu ai iert, s-a cartul os, mă va glige, am hela națiile misi teritorii. Sau că te sunt națiile misi teritorii. Cu ea problema, dacă tu ai problema, ce am ochidat, s-o ce s-o olimpiada. Cu era problema, că tot rusesc de la paragot, rogot, saita șoi, stana mea gorba, sunt pasul ăsta. Am și ce deba, ce ni? Asiu roba, da, culci ce huteba. Tore, imaș chiar, martla ucep, am hal să alia și eu coardit. Mie, velo de mim dros, sub tai duelic, AGB s-a hem zgonda, n-am avut metode bie. Rodis, Mirevs, ruseti, prezidenti, romeli, me cartueli, bauși, sa aerogor se cauic, e bauși, sa hot, mogoni, n-am dus chiar. Cerils. Rodis, moitos, mascrem și sa-ți horeblat. Cașot, cu un albat, Kremlin, soț, Andropov, Moitia, Samantha Smith, America. Rodis Dalki Deven, Mas Romele, Ordes, da, tu ești în Bausu, Guiharha. Sardot, cartuele, Guihar. Când s-a utrebit, cart ca hetis parglepsi. Nu, e cartul, e național. Da, și în Zalien Guiharha. O god, sacartul, ar Guihar, da, nu, președinte, da, vira ce vii, Croarian, ki de Taurobar, unde au de sacartul, da, muki de otmozul, e salut. Ai e salut, dres. Da, Isro, Niamitura, tot, Rusia, în principiu, și unde a ce-i în deal? Gergerobit, sam zuhor, arundat. Netavi, rodis me gacile, sașuole, am dialog, s-ar moibis. De garțmune. Do ce lui crevit, pirmele. Romeiți, hoela neerat, mie sam me, sa hohu diplomatia. Ce lui crevit, pirmele, romeiți, hoela neerat, sa ti crema, hoela ze upro sakama tu sakit, rusef smo da parco. Me, iset ragace, șeu tavaze, rusef, augustus, upro, ivnis, ivnis, gamalubaș. Rom, automaturat, zogiet ma opozițion, ma sakatoș, gamat, hada, mugalat. Eronul interesează. Eha ucana ricuitro, cu adana și olebe, omista trebuie. Ai zusta din haf, mai coros, sa ca șurit, hidis, amenguris temisaricos, sa cartos, eronul interesează. Mec, zatvar, micro, maximul od mocnili, maximul od gaxini, mai gardul, tu ce în pezi, adaude, tu economic, ar gada oricine, tu Europa și integrația ar moahtine, tu NATO s-ar da oahlui, tu America sta, tu e nicartie, omista trebuie moahtine, dar și vasulet. Ertiți utit serios, o tara cu cosa, arabi moscoși. Rogorski, cu el la periez, guecneva, helși. Chuen cartebat, sa tamashot, sa operațiot, am politicul tamashi, mașii, cu elani, upro serios, ta cum, susti sa cartul, cu elani, susti helis, amo sa cravida, pe coșca sa telikneba, sa cartul, romelic, mai înți midis europiscan, mai înți midis natuscan, mai înți arbitrarebs, democratul sistemas, mai înți arbitrarebs, economicas, mai înți arbitrarebs, stau iscala, kebs, da soplebs, mai înți arbitrarebs, gzebs, mai înți arbitrarebs, economicas, sa mușau adgirebs, crista, impirobem și roța, ruseci, economica, șeleba, urge ce-mi cede, sam crizis, ce negat, am sa cartul ăsta, urtiertoba. Bolos da bolos, roca rusesc, mohteba, gamusaulis, zieba, da, auceba, mohteba. Iz valdebuli kneba, gaitualis, sakartulos interese, da, arau brot, trebuie să rogorce ubrema America, sunt modi, medeș, modi, aprogo, di temps, da, modi, sakartulos, da, nu, ucrainez, guaciuc. Ai, e sare, trebuie să realurat rusetis, politicuri, discuții. Am ponze, ai, dalian bevri la parachet, rusetis, da, mochi de bule basta, sakartulos, da, mi-am martebaș. Mă mi-am ubrunde, ce mi-i colegi, șechi, tu ascau ca si, am ponze. Engurhesi, gada, ecema, martui suplebit.
Interraus, რომელიც პირდაპირ, როგორც ამბობენ, მიმულია კრემლზე. Რატომ ხდება ეს? Აი იქნებ გაგვიმართოთ. იმიტომ რომ მინდა გითხრათ, რომ როცა ჩვენ ლაპარაკობთ რუსეთის გეგმებზე, ჩემო მეგობრებო, რუსეთის თავარი გეგმა არის ის, რაც განახორციელა 2005 წლის იანვარში, როცა ყველაზე ცივ ზამთარში აგვიფეთქა გასადენები, ელექტროსადენები და საქართველოს იყო სიბნელეში თითქმის ერთი კვირის განმავლობაში. მაშინ ვარ წამოქშველებოდა ჩვენი მეზობლები. Კიდე გაგრძელდებოდა ეს 4-5 კვირა. ახლა რუსეთმა გათიშა მთელი ევროპა. თქვენ კითხვას რატო არცოთ, რატო არ გათიშა საქართველო? უყვარვართ პუტინმა რომ გამოიდო თქვა, აი საქართველოსაც კი ვაძლევ გაზს. შავქვას აძლევს საქართველოს და რა გაზს. მაგრამ და სხვა შორის საერთოდ არ ვიღებთ იმ 20%-საც კი რომ ეს ტრანზიტით ვიღებთ. მაგრამ არანაირი აზრი დღეს საქართველოს გათიშვას მათი მხრიდან არ აქვს, იმიტომ რომ მანამდე სანამ იყო კორუფციაში ჩაფლული ჩვენ ენერგო სისტემა, ჩვენ ყველაფერი შემოქონდა რუსეთიდან. მას შემდეგ რაც ჩავდეთ ფული და მოაწესრიგეთ სადენები, ერთადერთი ექსპორტი, მას შემდეგ რაც რუსეთმა აგძალა ღვინო, ბორჯომი, წვანილი, ხეტყე, გასატანად და ყველაფერი სხვა, ერთადერთი ექსპორტი საქართველოს რუსეთში გახდა ელექტროენერგია. ერთადერთი რასაც ჩვენ ყიდით რუსეთში იყო ელექტროენერგია. ამიტომ სიხარული და ბედნიერება მათ ის კი არ იქნება ენგურის მართვაში რომ მიიღებენ მონაწილეობას. ეგრეთ თბილისის ელექტროგადაცემის ხაზები რა ის განკარგულებაში მერე რა. თავარი პრობლემა შეიქმნა მაშინ როცა საქართველოსი გაითიშება დენი, აი მაშინ აქ ხდება ყველაზე უფრო ბნელი გეგმები ჩვენი მოწინააღმდეგების და ჩვენი მტრების. და როცა როცა აქ დაიწყებენ საბურეების წვას, როცა აქ დაიწყებენ კოცონების გაჩაღებას და როცა აქ დაიწყებენ გზების გადაკეტვას, აი მერე ნახეთ პირდაპირ ჩართვები რუსეთის ტელევიზიებს და ხელის შვნეთ და დანარჩენი ყველაფერი ბოდიში ხდიარე თეორია და ტვინის უაზრო ჭკლეტვა, იმიტომ რომ რა ვინმეს საკუთრება დაუთმეთ ენგურის. ეგ და რამბავი ატეხა ბაგავს მაგ ბორგოს ოხუშო ჩემი ინტერესები არ გაითვალისწინესო. იმიტომ რომ იძახოთ რომ ჩვენი ელექტროენერგიაო, ჩვენი ელექტროსადგურიაო. მათი ელექტროსადგური ეს არ არის, ეს არის საქართველოს ელექტროსადგური და აფხაზეთი არის საქართველო. და ყველაფერი რაც შეიძლება ისინი დროებით უკანონოდ შეხედან, ესენც ვერ შეერჩება. ბერლინის კედელი დაინგრა 40 წლის შემდეგ. რუსეთი რომელიც საბჭოთა კავშირია 40 წელი შეინარჩუნოს ეს ტერიტორიები უკვე 15 წელი ეგზის. სისუსტის ნიშანია მათი რომ იძულებული გახდნენ ოფიციალურად მოეხდინათ ოკუპაცია და არამოფარებოდნენ შვიდობის მოყვარის ნიღაბს. და აი ამ სიტუაციაში ჩვენი ამოცანა დღეს არის რომ მივიღოთ შემოსავალი და კონდეს დენი. კონტრაქტი არ არის ჯერ კონტრაქტი ხარ გარანტია არის ეს მაგის რუსული ხარი კი არის გარანტია რუსული ხარის პრაგმატული ინტერესია გარანტია თუ ჩვენ გაგვთიშავს საქართველოს ნიტიშება რუსეთის სამხრეთის სტავროპოლი კრასნოდარი აღარ ლაპარაკობ ნუ აფხაზე მაინდამაინც მათ არ ადარებს მაგრამ მათი ჯარები აფხაზში ყველაფერი ეთიშებათ მათ ეს რა გქონდათ რა თქმა უნდა გადაგულიდნენ დიდი გრეიდერი დიდი სიამოვნები და მიწასთან ჩაგვასწორებს თუმცა ბატონი ეხა ჩვენ რა არ გქონდეს ბაქოს გაზი აზერბაიჯანული ვიქნებოდი არა როგორც სერბები გაყინული. საერთოდ მუდმივი გამყინვარების პერიოდში შევიდოდით. იქ ორი კვირა იყო და საქართველოს არ გათიშავდა რუსეთი. რა თქმა უნდა გათიშავდა. ჩვენ მოახერხეთ საქართველოს ენერგეტიკული გამოყენებას დღეს რა სისტემას ქვია ჩვენ. როცა ელექტროგადაცემის ხაზებს ვაშენებთ თურქეთში, ვაშენებთ აზერბაიჯანში, ვაშენებთ სომხეთში, ვაშენებთ რუსეთისკენ. დღეს რუსეთის სისტემა უფრო მეტად არის დამოკიდებული სამუშაოდ საქართველოს სისტემაზე ვიდრე საქართველოს რუსეთზე. მათ შეუძლიათ გათიშონ საქართველო, მაგრამ ამ შემთხვევაში უნდა გათიშონ მთელი რუსეთის სამხრეთი. სწორედ ამაშია დღეს თანამშრომლობის არსი ისრაელი. თავისი ენერგიის უმეტეს ქვეყნებს, უმეტეს ნაწილს 80% იღებს ხალხო ქვეყნებიდან, რომელთაც იმყოფება ოფიციალურად ომის მდგომარეობაში. და ყველაზე სულელები არიან ებრაელები სოფლიოში, ყველაზე არაპატრიოტები და ყველაზე არაპრაგმატულები. რა თქმა უნდა, სულელი პირიქით არის, ხო ყველაფერი. და ეხა მოდით, ნუ და ჩავშოთ, ეს არის ჩვენი მტრის თამაში. ის იქსაგდებენ ამ თემას, რომ ერთხი იზოლებულია წამოვიდეს ამ კონტრაქტზე, რომელიც შენი ინტერესების ითვალისწინებს და უფრო მეტი შემოსავალი გვექნება, ვიდრე შარშანაც კი ქონდა მათ აგრესიამდე, იმიტომ რომ ეხლა ოკუპანტი გახდა იმ ტერიტორიის და ოფიციალურად შეეტენა ბოდიში ვიხდი ამ სიტყვისის ვალდებულება ამ ტერიტორიაზე. და ვალდებულია, რომ ლეგალიზაცია მოახდინოს ამ ყველაფრის, თორე ეს რო არის შარშან აფხაზების მიქონდათ ენგურის მეოთხედი ყოველგვარი გადასახადების გარეშე და უფრო მეტი ჩვენ უხდით ფულს და მე ამ ელექტროენერგიას ყიდდნენ რუსეთში მარცხნივ და იმითგან იღებდა შაფულს და ბაღავში ამ ფულით გახდა პრეზიდენტი სხვა შორის იმიტომ რომ იყო აი ამ ელექტროენერგიის ნაკადების უფროსი აფხაზ ენერგოს უფროსი იყო ბაღავში რატო არის რატო ტყივათ ეს ყველაფერი და ადრე როგორი ყადრი იყო საქართველოს კორუმპირებული ჯგუფი იყო ესე ჯგუფი ვინფილდი, ნაწილი ამ ენერგიის საქართველოს ჩაბნელების პირობებში გადიოდა თურქეთში და თურქეთს ხსნით ფულს, ბაღავში გაქონდა ნაწილი რუსეთში და რუსეთთან ხსნით ფულს, ბოლოს დარჩა მარტო ბაღავში და საქართველო მოაწესრი გაცხარა. ეხლა ბაღავშიც ჩაეჭრა ეს, იმიტომ რომ ამ ფულის საფასურიც უნდა გადავხადოს საქართველოს. რა არის ამაში ცუდი? და რა არის? და თუ ამაზე აწერენ ხელს,
და თუ ჩვენი ქუჩები, ჩვენი სახლები გამთვარი იქნება, თუ ელექტრონიკა, ფასი არ შეიცვლება და თუ ჩვენი ხალხი იცხოვრებს უკეთესად. მაგოდი თქვა, სამუშაო ადგილებს ლაპარაკობთ. აი წარმოიდგინეთ, რომ ენგური გაგვეთიშოთ. ენგური გაგვეთიშოთ, ჩვენ შეგვიძლია თქვა, რომ გავთიშოთ არაფსა რუსებთან არ ვაწერთ ხელს, რა აქვს გვოგშევთ თბილისს და ენგურის წყალსაცავი გახდება ჩოლებრი ტბასა და შეგვიძლია ვითევზაოთ, კარგი თევზი შეიძლება მოშენდეს, კალმახი ალბათ. მაგრამ სამაგიეროდ საქართველოს დაიკარგება ავტომატურად. ნახევარი სამუშაო ადგილების რა თქმა უნდა. ავტომა ხო კარგავთ ისედაც. მომენტალურად 200-250000 სამუშაო ადგილი ერთ თვეში გაუჩინარდება წავა წყალში. აი ეს არის, აი ეს არის დღეს სამთხე და რა ის რომ ჩვენ რაღაცა მითიური იმ დღეს მოვისმინეს, ხო ჩვენ ექსპერტები ყავდა, ვერცერთი საქმიანი არგუმენტი ვერ მოვისმინე. არგუმენტი იყო რომ ჩვენ ამითი სიმბოლურად რაღაცას ვიღაცას, რა სიმბოლოებს ლაპარაკობ? სიმბოლო იქნებოდა გაყინული თბილისი და გადაკეტილი გზები და გაჩაღებული და დამწვარი საბურები. აი ეს კონკრეტული სიმბოლო რომელიც მე მახსოვს 93-94 წლის შედეგად და თუ ვინმეს უნდა სააკაშვილის გასამართლება იმისათვის რომ შევარდადესავით საქართველო არ ჩაობნელი 94 წელს. ეს მათი საქმეა და დამაცადონ მე ამს ყველაფერს ავაშენებ ბოლომდე საქართველოს ენერგეტიკას, აუშენებ გზებს, აუშენებ სკოლებს, სამანტყოფოებს, შევქმნით სამუშაო ადგილებს, ყველაფერს შევქმნით საქართველოს ეკონომიკას. აღარ ვიქნები მე პრეზიდენტი და მე გინდა ის რა ქვია პასუხი მაგემიონ და გინდა ციგნებში გამლაზღო და ტელევიზიაზე თუ კი დამაკრიტო. ისედაც მიქონდათ ეგურხესი რუსებს ის ნაწილი, რაზეც ახლა ჩვენ ვლაპარაკობთ. რა შეიძლება მიქონდათ? ანუ თუ მათ კონტროლ ქვეშ იყო ისედაც, მაშინ რა ინტერესი აქვს რუსეთს, როდესაც აფორმებს ამ მემორანდუმს? ის ინტერესი აქვს, რომ სხვანაირად ის ვერ მოახდენს ჩვენთან კომერციულ გარიგებებს. ეს ყველაფერი არის ერთიანი სისტემის ნაწილი. თურქეთი არის ამ ენერგო სისტემაში შემოსული, აზერბაიჯანია შემოსული, სომხეთია შემოსული და იმისათვის რომ შენ დიდი კომპანია ხარ, რომელიც ლონდონის ბირჟაზეა გასული და თავის აქციებს ყიდის, ნიუ-იორკის ბირჟაზეა გასული თავის აქციებს ყიდის, საერთაშორისო ურთიერთობა ის ვერ მოიქცევა როგორც ბაღავში და აფხაზენერგო. ის ვალდებულია გაითვალისწინოს საერთაშორისო თამაშის წესები. და საერთაშორისო თამაშის წესებით საქართველო არის ამ ტერიტორიის ტიტულარული მფლობელი. და გინდა ახტე, გინდა დახტე, გინდა ბაღავში ეხა ჩავიდნენ და ჩავიდნენ და ეხა ბაღავს ასმევენ იქ დამამშვიდებლებს. ეს ჩვენ არ გვაინტერესებს, იმიტომ რომ ეს არის საერთაშორისო თამაშის წესები და ჯერჯერობით კიდევ კარგი სოფლიო ისე არ წამხდარა, რომ პუტინმა მოახვიოს თემ სოფლიოს თავის თამაშის წესები. ჯერჯერობით არსებობს სოფლიოს თამაშის წესები და არსებობს დროებით გზაცდენილი რუსეთის თავრობა, რომელიც ყველა თამაშის წესებს სოფლიოში არ ღვევს, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ მის კომპანიებსაც იგივე ეპატიებათ ლონდონში, ნიუ-იორკში, პარიზში, სინგაპურში და კუალა-ლუმპურში. ეს ნიშნავს იმას, რომ ყველა მათ უნდა თამაშის წესები დაიცვა, მაგრამ კიდევ ერთხელ მეორე, ეს ყველაფერი არის იურისტების გასარკვევი. ეს კონტრაქტი გამოქვეყნდეს, ყველაფერი გამოქვეყნდეს, ხალხმა გადაიხადა, ექსპერტებმა ნახო, რა პრობლემაა? არის მემორანდუმი ჯერჯერობით და ექსპერტები ყველა რომ ჯერ არ გამოქვეყნებული. არის მემორანდუმი და კონტრაქტზე მიდის მუშაობა, მაგრამ გარწმუნებთ, როგორც არ უნდა იხტუნაო, მე არ დაუშვებ, რომ საქართველო ვინმე ჩააბნელოს. აი ეს არის ჩემი პასუხისგებლობა ჩემი ხალხის წინაშე და დანარჩენი ყველამ კარგად იცის, რომ არც ფულს არ აკეთებს, ეს ხო ყველამ კარგად იცის. მოიცა რა შეგეპარებათ ეჭირო სააკაშვილი რუსებს შეეკრა ჩუმად? აი მოდი თქვათ, აი რა რა კითხვით ხო დაგონიათ რომ სააკაშვილი ან საქართველოს თავრობა, საქართველოს თავრობა რომელმაც გაბედა ის რაც ვერ გაბედა ევროპის 80%-მა და რუსეთის წინააღმდეგ გაისრულა იარაღი როცა ის შემოიჭრა ჩვენ ქვეყანაში. ასეთ რამე ისტორიაში ძალიან ცოტა რამე ინმეს გაუკეთებია. ჩვენ შევეკარით რუსეთს მე გისურვებთ კითხოს. ეს პირველი კითხვა. კარგით, ჩვენ ამიდან კორუმპირებულ შემოსავალს ვიღებთ? ვინმე საკრამი ინდიკაცია ამას? ხო ყველამ კარგად იცის, რა არა? კარგი, აბა მაშინ რა мотиваცია შეიძლება იყოს? რატო შეიძლება ჩვენ გვეკამათებოდნენ იმაზე, რაც არის ელემენტარული, რომ ჩვენი ამოცანა არის, რომ განსხვავებით 94-95 წლებიდან, როცა საქართველოს იყო სამოქალაქო ომი, როცა საქართველოს ეკონომიკა ჩამოიშალა, როცა ენერგეტიკა ჩამოიშალა, არ დაუშვათ ეკონომიკის ჩამოშლა, არ დაუშვათ ენერგეტიკის ჩამოშლა და აღმოჩნდეთ უკეთეს გომარებაში, ვიდრე ჩვენი მოწინააღმდეგე. მათ შორის, როგორც ამბობდა ლენინი, კაპიტალისტები თვითონ მოყვიდიან ერთ დღეს თოქს, რომელსაც ჩამოვახჭობთ. და თუ ეს თოქის მოყიდვის პროცესშია, მე არ გულისხმობ ამ შემთხვევაში ენგურს ზოგადად ნებისმიერ სფეროში. აუცილებლად ეს თოკი უნდა ვიყიდოთ და არ უნდა ვთქვათ, რომ ეს არის ის რა ქვია, მტერთან კომერციულ ურთიერთობებს შესვლა. ბატონ მიხეილ, მე მინდა კიდევ ერთი შეკითხვა გაგმეოროთ, რომელიც სტუდია რუსთავის სტუდიაში დაისვა ამ შემთხვევაში ჩვენ კოლეგამ და სხვა გაზეთალიდან, როდის მისცემთ ინტერვიუს ალიას. არ ვიცი, როცა გამთავისუფლებთ, როცა გადავწყვეტ ეკონომიკის პრობლემებს, როცა ხალხს დავასაქმებთ, როცა მივხედავ ჩვენს ოჯახებს, ბავშვებს, სამანტყოფოებს გავხსნით, ჩვენ ამბულატორიის პროგრამას გას მივიყვანთ ყველა სოფელში, დეს მივიყვანთ ყველა სოფელში, არხებს ავაშირებთ ყველგან, ტრაქტორებს მივიტანთ ყველგან, შემდეგ აუცილებლად მივცემ ინტერვიუს ალიას. ბატონ მიხეილ, ერთი შეკითხვა კიდევ, რომელიც ეხება პრემიერ. ასე რომ და კითხვებს სხვადასხვა ყოველთვის ცენ პასუხს, მაგრამ პირველ რიგში ჩვენი ხალხისგან წამოსულ კითხვებს და რა თქმა უნდა, გარდა იმისა, რომ თქვენ ჟურნალისტები ძანდებით და ძალიან
გაცნობიერებული და ინფორმირებული ხალხი ხართ, ასევე ხართ ძალიან ერთგული მოქალაქეები ჩვენი ქვეყნისა. ბატონ მიხელ, ერთი შეკითხვა, რომელიც ეხება პრემიერ-მინისტრს, ის ავადმყოფობს აი პოლიტიკური თემები რახან გვაქვს, ახლა მინდა მაგრამ დაგისვათ ეს შეკითხვაც. საუბარი იყო დაპირისპირებაზე თქვენსა და პრემიერ-მინისტრს შორის. ის მკურნალობს რეალურია თუ არა, რომ თქვათ ერთ ჩვენიერ დღეს პრემიერ-მინისტრი აღარ იყოს გრიგოლ გალობლიშვილი და იყოს ვინმე სხვა. ერთ ჩვენიერ დღეს ძალიან რეალურია, რომ პრემიერი არ იყოს გალობლიშვილი, სააკაშვილი არ იყოს პრეზიდენტი და თქვენც კი არ იყოთ ჟურნალისტი, თუმცა ეს ბევრად უფრო დიდი ხნის შემდეგ იქნება. რაც შეეხება მე უფრო ახლო პერსპექტივაზე ვლაპარაკობ. რაც შეეხება ისენებთ ამ დროს ნოღაიდელიც ჯერ საავადმყოფოში იყო. ნოღაიდელიც იყო ორი თვე იკეთებდა ძალიან ძიმე ოპერაციას გულის. მინდა გითხრათ, რომ დავით ბაქრაძე ბოლო სამი კვირა ჰორიზონტალურ მდგომარეობაში იმყოფება, კიდევ კაი საპარლამენტო სესია არ არის და ეპიდემია ხომ არ არის თავრობაში. მე სალამ, მე კარგ ფორმაში ვარ, შეგიძლიათ ჩათვალოთ მე და კიდევ რამდენიმე ადამიანი, რომ საქართველოს თავრობას მასშტაბური დაცემა არ ემუქრება და ქათმის ჭირი ან ჯილეხი გავცელებული არ არის. ეს ხუმრობით და ისე მინდა გითხრათ, რომ მართლა ეს არის ძალიან მძიმე და სტრესული შრომა და თუ თქვენ კი არა, თქვენ იცით და ყველამ იცის. გამგებლები მუშაობენ, ასე გუბერნატორები მუშაობენ, ჩვენ არა გვაქვს სამუშაო ნორმირებული დღე. ჩვენ არა ვართ ნორმალურ მდგომარეობაში ყოფი. ნორმალური თავრობა. ჩვენ ვართ საომარ მდგომარეობაში, ეკონომიკური კრიზის დაწორის ქვეშ და განსაკუთრებული რეფორმების პერიოდში ყოფილი თავრობა, რომელიც მუშაობს 3-ჯერ, 4-ჯერ მეც ვიდრე ჩვეულებრივი ადამიანი. ეს არის ხალხი, ვისაც აღარ აქვს პრაქტიკულად არაფერი სხვა გარდა თავის სამსახურისა. ეს არის ხალხი, რომელიც დილის 3 საათზე მიდის და ახლა გეგა ბოლოს გეგას მოთხარი, რომ ხა დილის 3 საათზე ურეკავდი და კიდე სამსახურში იჯდა, მაგრამ მე მოდიო რა 11-ზე, 12-ზე, 15-ზე უძე ხანდახან. და 8 საათზე როგორც მეუბნებოდნენ კანცელარიაში ჯდა. მე ვუთხარი, ეხა ესე ეს ხვა ჩვენს გავაფრთხილე ოქტომბერში და ნოემბერში, ეს ნოემბერში და დეკემბერში ვაპირებ და ესე ნორმალური ადამიანი ვერ გაძლებს. ხვა ჩვენს ლაშაჟვანია, ის ყველას მოუწოდებს და სწორია, რომ მე მაგათ ყოველდღე ვარჯიშობ. გარდა იმისა, რომ მუშაობ ძალიან ბევრს, უნდა ივარჯიშო, უნდა რაღაცა გრაფიკი, რაღაც რეჟიმი კონდეს და კონდეს საშუალება, რომ უფრო დისციპლინაში ჩაჯდეს. ეს ასია. მაგრამ მე სხვა ჩვენს მინდა გითხრათ ბაქრაძე, როცა ხო იცით ეს გალობლიშვილზე, რომ რა თქმა უნდა ეგერ ალიამ თქვა, ალიამ აიტაცა რუსული ინფორმაციები თუ პირიქით მოხდა რომელს, რომ ეს რა ქვია ინფორმაციები იყო, რომ ესე იგი როგორ ჯერ თქვეს, რომ თავს ჩაარტყა სააკაშვილმა გალობლიშვილს, მერე თქვა, რომ მე გაიგესო თირკმელებით კი და თირკმელებს ჩაარტყა და დაპირისპირების თემა საინტერესოა, ბატონ მიხელ, იქნებ და მე მინდა მე საქართველოს მე შეომჩნიეთ რაღაც. არის რაღაც ჯგუფი, პატარა ჯგუფი, მაგრამ ნუ ძირითადად ქალაქში ცენტრში ოპერირებს, ძირითადად პოლიტიკოს და პოლიტიკის ახლომყოფი ხალხის, რომელიც დღედაღამე დაკაებული არიან ჭორების მოგონებით და მე ამ ჭორების განცხრომით დაჯერებს. და რაც უფრო სუდი ჭორია, მით უფრო დიდი სიამონებით იჯერებენ და მით უფრო დიდი სიამონებით აუცელებენ და მე ყვებიანო, აი გალობლიშვილზე ესე თქოს, რომ ჯერ თქოს, რომ უყვირო. მე თქოს არა, უყვირა კი არა, თავს ჩაარტყა. თავს ჩაარტყა კი არა, საფერფლესოა. საფერფლესო წიხლებით შედგა ისე და თან რაოდება ხა ერთო დრამატიზმი და მე ბოლოს ჩემი ერთი ნაცნობი შვილი მშობიარობდა ამას წინა და სამშობიაროს პერსონმა თქვა, რომ ჩვენ თვითონ ნახეთ რუსულ არხსეო. სატელიტით იყო გადაღებულიო, სტარელკითო ესე უთხრეს. როგორ წემდა სააკაშვილი გალობლიშვილი. ჩვენი თვალით ნახეთო, ცოცხალი მოწმე არსებობდა. ну хоть როგორ შეიძლება ცოცხალ მოწმეს არ დაუჯერო, ხო ასე? ხო და მე რატო ყვები ამას, რომ ესე იგი ბაქრაძე ამას წინათ გახდაავად და მიგზავნის მესის ტელეფონზე, ესე იგი მოათავსეს სხვა ჩორს, მაგრამ ესე იგი პირველი მიიყვანეს თირკმელებზე ქონდა პრობლემა და თირკმელების დაშლის დროს რაღაცა პრეპარატი შეუყვანეს, არ გასინჯეს ალერგიას და გაუჩერდა გული და ჩავარდა კოლაფსში. შეიძლება ამას არ უნდაყვებოდი, მეტო დედამის უმალავდნენ, მაგრამ ეხა კარგად არის და შეიძლება მოყვა. და ეს ნიშნავს, რომ თუ პარლამენტის თავმჯდომარეს ესეთი პრობლემები შეუქმნეს ჩვენ და ჩოულვი მოქალაქეებს, რა პრობლემები აქვს ხშირად? მე თვითონ ექიმების ოჯახიდან ვარ და ნამდვილად ექიმების ხარესხვა, მაგრამ ხშირად არაკვალიფიცირებულობის და არაკომპეტენტურობის გამო.
Mere că Bakradze gamoi televizorul ăsta, didi mădlobe vuxada mekevs. Namdulat ari qo mădlobe gadasaxteri pirdapir. Ekimebs gveludobe. Me ekimebsat mimarta autsevat, mara imi shemtkhovashi ari qo mădlobe gadasaxteri. Kinagam es katsit chebobeshalo, sheomatsela khedel mtsuchi. Mara tsels Bakradze televizemindan samatqopoda. Damchkhulites, damkhurites, gamparses. Ragațeii bine, dăm kides, sîșchis gând, dăm cales, mațuales, moklet, acaurobat, parlamentul îi trupeva. Bine, băs, bine, vina gîțcătul, băs, mesiji, cădau gzaune, câgam galoblișu, sau mațușen arăcări se dugmariu băștcoros, sau dămet scolare bine, da? Câgam cers. Zalian șe mokmete bita tutge, băi grogurcians, tavi salant trupebas, da zalian mazuchistura, tavi sa parlamentul mogațeu. Da, mere me isracuia datos miuțeru, zalian tot cu eha Rusia bi da girecam întcu, ca tu asa vol da sa vorit cu da, arau itașe întcu și arut crat coro, tau și gitre, trombalit cu, întoare greve, ca o cerem întcu da, gegas ut crat coro, datum da gegam cers. Au ce vat, mă ucoi, rogor dams de udit, galesili mobiluri, ce mi s-o tași. Ai es imagi, rog, galesili mobiluri, dams de premiere, s-o tași. Susta te sa mai vemes, rați rusevi din Hania Bodur. Daula Gebeli, Tau Kariani, Sashishi, Zalian, Sashishi, Mevar, Čem, Čuenim Trebisu, Sarat Sakartos, Taurobis, Trebisu, Arat, Bačori, Šida opozicionul Trebisu, Mina Tkoa. Da, Mevar, Rogor, Skoela, Sudhari, Mašin, Kada Ce Mašin, Arčene Visel, Nugešinia, Tkoa, Čem, Šiši, Aravis, Arčene Visel, Nam Dudat. Magram, Metira Munda Tkoaro, Ramde, Tauari, Arsis, Kiararo, Vigața Avat Gahteba, Vigața Čačoeba, Tasčem. Tauari, Arsis, Rom, Sakartos, Taurob, Mušaobs, Kamartulat. Sakartos, Taro, Mușov, Tcheda, Hame, Coela programa Suldeb, Coela programa Șesuldeb, Kide Uprometa, Dacia Echeva, Gegas, Misie Echim Suldeb, Barak Gușina, Masa Suldeb, Barak Echira, Da Izahri Sul, Argat Mili Sakme, Da Mie Masu Suldeb, Prodroz, Da Mtada, Imedi Ma Prodroz, Da Brundeva, Scopși, Eti Imedi Kondeha, Kamo Vida, Tito Scopa Perikar Gatiko, Ekus Tristauze, Ise Gaur Tulda. SRS, TS, Magram, Kide Vertrumeur, Sakartos, Tauroba, SR, Colectivul Organism, Da. Sakaši rogamocel, mi rogamocel, am tarovas, am șem tchoașec, ki șele, ba, zalim tchobrat gardul, funcționează, da, gardul ne ptro. Hvela danan ce, da, urtie ce arată, hvela danan ce, mokme, sertata, am tarovas, tavari, zala, iske, adre tarova rogoric, ok, alia, la toiko, zalim magari gaiste, e hat magari, alba, tarovic, magari, mașina toiko magari, sakartos, tarovas, ministre, vidi, da, sad, ce ne gaiste, gaiste, mi se obite, da, parake bude retroans. Ce vane tarovas, mi maxus carga. Erti ministri, ce aici o reboda. Chem zet cu a targamat zet aici orabda sa acasu deset deset dau cu mere memkit xode meragat suit xode targamat zai kitxo. Etmanis care vla parke bolte. Etmanis care vla parke bolte. Etmanis guel zet vijet tais medezali coise targamat zet tarobash. Mare etmanis tar konda urtier toba. Konda urtier toba gazete bise meshom. Axla chen chore bide gazete bide ar urtier toba. Dami tom shiile barq cheva dro gazete bise zai kitxo. Gazete bise kitxo stawari arste egi. Qora aba bushin imana chem zet cu a. Echa chen rogori gaz coie bolte xalki tarunda vikot. Rogori, schwada schwada social, carmalo, nu condes, schwada schwada asakli, nu condes, schwada schwada chemoleba condes. Chuen, veurtie, te-o vedeți, mai spida, pide, sakmine, gaundine, de guac, cacnobire, bulis, didi amocana, romedica, chuen, cine, sakartos, economic, gadarcina, sahem, tipo, breba, samușau adgire, bișecna, chuen, cuernet, insula, miuhedavat, zadir, turis, aia, tașor, stu, adgilobri, conic, turis. Bato, Mihail, rahan, chuen, politic, ursaubaș, se șemovi, da, jandat, sistema, meizule, bulivar, zarvat, gino, mokala, ke, bișec, itho, vida, jandat, suaze, caris, armarto, jandat, suaze, pensie, bzeț, tumca, manamde, chuen, șegu. Ger gaușat, este bocala kebi. Și echipa bi șem de studia și zguelo de bian. Echipa bi, mă gled, ger și echipa bi de șem de cupa suhut. Domnul președinte, tot mi pasuhut. Vodis gaun juveste, da, harti socialul din romare oba. Da, pire bun, esias, as dolas, rodis mi vihert. Da, pedagoge bi, da, pire bun, șerpase, rodis mogul, ma tebe ormul zdate lari. Tot mi pasuhut. Megahlavar Tahmet, inspirul lui Sajaro Skolis, pedagogii, manene nadibaice. Vatano prezidento, Čuenskola și Čatarda, reabilitații, procesii, Jakob Gogebașulis, proiecte, dar nu, națiile obrivi, reabilitația. Tot, ca cu cet pasul, ca de debatuara, Čuenskola și reabilitații, procesii, dar am tot debatuara, sura Čuenskolis, a se odcat și da s-a remontat procesebi. Dar mi-a o reșechitua. Icneb Guithrat, tagui concret, ca de debatuara cu lau, ideu, masa o leblebis, ca alfasri srda. Pateno prezidentul, mă mai interesează ca o și ca sunt de aici, Hmebirom, policlinic, și med personal, are knebat mocriti, helpas. Dar it tagui medetit. Mi считаем, că medicii, здравоохранение сфере врачи,
что объединение Министерства здравоохранения, труда и социальной защиты – это грубейшая ошибка, по нашему мнению. Потому что на фоне социальных проблем и трудоустройства сфера здравоохранения полностью исчезла. Если такая возможность будет, пересмотреть, разделить Министерство здравоохранения от социальной и трудоустройства труда. Здравоохранение тогда более будет, наверное, практичным и более будет находиться время для рассмотрения вопроса здравоохранения. Чем кучазе исет хакс мистис эс полисица да дахмаребаца, винц гапуфунебулиариан партицац, гмертва квелас мистис, миаравистис арменанеба. Квела оджахис цеврица мушаус, ива техмаребиан. Турме ме, арчети оджахис цеври ара мушаус. Madruba, mama Isaacsru, aia cu pleba Montaru, a hațevi gafridu, am iti varcenu și rebia, dar mi-a spus, șuile, bine, șuile. Господин президент, у меня один единственный вопрос к вам. Возможность в нашем государстве будет такая увеличить пенсию в этом году. Несмотря на кризис мировой, мы все это знаем, несмотря на агрессию российскую, возможно увеличить нам, пенсионерам, пенсию. Bato Mihail, sarem gascem tam shekitkhobs pasukhs, manande memgoni zal unda gadavide chven ukve imedi studiashi, sadats ekhimebi igvelodebi. Mebi memgoni ikne pirlvs bloks gautsetas, siemon ekhimebs tsalkedro unda dautvotes, gasakotebi sapatvitsemol kategoria. Rogorc subjoba sikleba tkventvis. $100-ze iqo pensiasa. Miakmovedi bebia chemis sakhridan, sadats didi lektsia tsamikitkha sakartvelos meditsinashi arsebul problemze, ase ro is tsalke tema aris kid. Me Первое, что мне дают кваром, ну, акацигонатили, экимебис, сакитхи, эсеги, врачеха поликлиникепс. Чуэни, первое, что джандацвари, чуэн твит замнишнован приоритет. Да, эс, эчуар, и падепс, тапинасеба, амис, издеба, как замнишнован, миллион адамиянам де сакартош, да, сгулия, да, эс, мартла реалуру полиция. Эс, адре гахсо тихо, отхмузатин цевиш, полиция, ромит, арапитали, хуганахтебули. Мы ехла, эртаети, рад, ритац, асетуисе, варкумагопили, Tuncea cum a copilă pe Sapuzueli, Chuenistana Cochlis, prezident, Sogadat, Naglebunda Condes, pare asetuise rititul cu a copilă, Saris, Roța Daudioarta, Talien Beuri Adamir, Meublebai, Sicturi Saptristina și Vigavidat, Cuenma Polisma, Cuenma și Pigural, Cahem Cius, Mergați în Polisma, Cadagorci. Magra, unde ai fost solid apina sebi sistem? Solid apina sebi sistem, ai roța voucher, Mihova, pacient. Pacient, Mihova, da, apina seba. Da, da, perechit. Am să epuzne băstoreți, să am ministru obiectat tare. Cere te zedmet birocratia, îți o să dublire băs. Mă mes ministru, să am medicina, sunt acum des prioritate, dar are sapt hero, ce cargos. Mă gram, mi-o rescru. Unda gues modes rom, ce în tu orientația are cine pacienți. Adrea e cu echimi, pacienți ce devă de echimi, echimi cu dar ce lu pacientul, Da, este niet mai întâi, Paul, din Xas, mi-te o să facem ce o era herheda socialul al de bulevebis ganar de bas. Da, unde așa cum am tot sistemul, roța, Adamia Șelo, mi-o să stau socialul al de bulevebis, ai zan concretul, da, zan nu nu pensie, zan mi mog axenit, scol de bzei, ca pasuhi. Masa e blebs, help asis, momat e bucă daic. Rogor tu cuit, ce e nahas, o zdașul de larit, moi mat ahla, da, o zdașul de larit, moi mat eba, ce mod gomas. Să ai tot jamși, să aș lua mateva, helpas, ca tavis, ca dangari și evite, ali s-a moțulari, și așa, avide, ora s-a moțulari, am de să aș lua helpas pedagogis, ora s-a tmuzdat lari, am o mate bișemdec, s-a moțulari, adis, s-a moțulari, am de a aș lua lot, și am odgobis mu mate bișemdec, da, mi-e mes mis cargat, colebis, reabilitația, sam nici nu vania, mi-e ce mi, da, mi-e mi-e da utra calbat, o să-mi dați chitra, chitra, ce mi, ambiția, da, mi-am scăuat, ce mi, s-a prezentat, o vadis, am odgobis, am de uriat, s-a metris chaturit, საქართველოში ყველა სკოლა იქნება ევროპული დონის. ყველა დაწყებული, სველი წერტილიდან ეს ყოველთვის საიზღრობა იყო ჩვენ სკოლებში, არ შეიცვლებოდა იქ და დამთავრებული ბუფეტებით, საკლასო ოთახებით, ინვენტარებით, ჩვენ ჩავატარეთ კომპიუტერიზაციის პროგრამა და იცით რომ ყოველ 20 ბავშვში პრაქტიკულად არის 22-ზე, მაგრამ ეხა 20-ზე ჩამოვდივართ უკვე ერთი კომპიუტერი, 8600 ბავშვი, ეხა ჩვენ სკოლებში ვახალისებთ ძალიან წარჩინებას. Das nici așa. Adre, ragat momentul, ca ucte să scoate ce olimpiade, ca ucte ocros medale, bine, dai să scoate, ti disi surele. Mitor, mem bac, ti ton ocros medale, are bolita. Zalie, v-am ocupat, mit, holas, didi gildo, la spconie. Magram.
Olimpiadebs vevlodebodi khome gulis pantskard. Olimpiadebs gamarjoba iqo didi molne. Bavshna mitse stimuli ruketsat istsalos. Da chven da problema iqo chven gavokvet olimpiadebi ekha shemoiget olimpiadebi ramdeni millionia tsels katualisebuli olimpiadebs chatarbaze 8600 bavshma miigo tsarchineboba kompyuteri da tsels amdeni vas mitsat mikhvedavat finansuri sizinalebisa. Chven gvalemoteb skoleps matchoris zogier skola iseti ro marsla soplio donitsa mara kushin gvaramiasdan mkonda stori tatpiri unda qela satanadonis gavaketi bevri chko zogan arastorat gavaketi ariqo ertnaeri midgoma qelgan unda gaketes tanarbat amito chven miuqvebit da qela skola nu zog regionshi upro ade zogshi upro mete mere ikneba evropuli donis magram tavari da bavshebs ekneba te stimulebi rats ari zamnishnoven mara kholot bavshebs skolashi aramet aseve studentebs 1800 studentma miigo 150 lariyan stipendia tsarchinebulba saprezidento sharsha da tsas igive ikneba eset ari mishnovari kho patari detalia magra im akhalgazdisvis 150 lari jibis puli tundats imisatvis jereti zogertis es ari elementarlo tsajmlis puli tvkat tbilisia chamosuli regionidan magra da tundats tbilisio tsa gaqirobulo ojakhi da ari sheileba tsajmlis puli khondats imis binis pulis khondat da tavisi sheqvarebuli tsaiqvanos kinosh da kafeshi tundats kwirashi etkhdan puli da eset ragats aris kho ragats kia mishnova ragats მეც ვიღავი სტუდენტი და მახსოვს რომ ეს მნიშვნელოვანია, მაგრამ თავარი მოქმედი პირი განათლების რეფორმის ეს არის მასწავლებელი პედაგოგი. ამიტომ ჩვენ პედაგოგებს როგორც თქვით მოუმატეთ ხელფასი დამრიგებელი. პრობლემა ხო რა? დამრიგებას ჰქონდა 12 ლარი დანამატი. იმასაც არიღებდა ხელს. ეხლა 12 ლარი დამრიგებელი თავარი ფიგურა იყო. თქვენმა წამყვანმა თორდაო მიცის ალბათ ჩემი პირველი დამრიგებელი იყო ნინელი თათარაშვილი პირველ ექსპერიმენტო სკოლაში. ხელი ცხოვრება თქვენიც ხო? კიდე რამდენია გაძიოს ხელი კიდე რა ბანა. ესე იგი მარჯვენა ფეხზე 6 თითი ხო არა გაჩერდა? ჯერ არა. აი მერე რო იწખებს ამოსვლას ეს ყოველთვის უფრო მტკივნეულია. სერიოზული პრობლემა. მაგრამ ახლა მართლა ნინელის და ნინელის უწოდეს მე მას იმიტომ რომ ერთი ახალ ცალ ახალგაზრდა მაშინ ძალიან ძალიან ახალგაზრდა იყო ვერ ვაცნობიერებდით ეს სიტყვა გამყვა თელი ცხოვრება მაგრამ პედაგოგი დამრიგებელი იყო მთავარი ფიგურა ხო ბავშვისთვის რომელიც იყო და პრაქტიკულად ეს ინსტიტუტი იყო მოშლილი ახლა ჩვენ ლაპარაკობთ სკოლებში დისციპლინას ხალხო გვეკითხები გვარამიას უბრალოდ დაუვალე რომ აღვრიცხოთ რა რამდენი ბავში დადის რა არის სკოლაში დასწრება ეხა მე ბავშვობაში ერთი ორჯერ შატალოზე რო წავედით, ანდროპოვის დრო იყო მძიმე, იქ გვიჭერდნენ სადაც კინო შემოდიოდა, სეანს ანთებდა შუქს, გაყავდათ ბავშვები ყურებით მიგვათრევდნენ მედიცინაში და გვაწერიებდნენ ახსნა განმარტებით ბარათებს. ეხა ესეთი ეს რა თქმა უნდა არ არის სწორი. მაგრამ გვალამია მითხრა. აღმის აღრიცხვა შეუძლებელია, იმიტომ რომ უმეტეს სკოლებში, მაგალითად თბილისის ცენტრში, იმის გამო რომ ჩვენ მივეთ მათ სრულ დამოკიდება სასკოლო ჟურნალი გაოქმებულია. ამიტომ აღრიცხვა იმისა ბავშვი დადის თუ არა აღარ წარმოებს. სტიმული ნიშნების სხვა სტიმულები გაქრა, ამიტომ სწავლის სტიმულიც არ არის. ეხლა განათლების რეფორმა იყო უნიკალური გარღვევა და დიდი მიღწევა ჩვენი სახელმწიფოს, იმიტომ რომ ჩვენ შემოვიტანეთ ერთიანი გამოცდა, რომელიც მართლა თავიდან სტრიად გადმოაყირავა ეს უსამართო სისტემა და სწორად დააყენა თავის ფეხებს უნივერსიტეტებში მიღების. მაგრამ ბევრი სხვა რაღაცა დარჩა და რა თქმა უნდა შეცნობით საშუალებული იქნა. შეუძლებელია რომ მაგალითად კატასტროფული შენიშნები ქონდა სკოლის მიმართ შობლებს, ბავშვებს და ხელი ვერ დააკარო იქ დირექციას, იმიტომ რომ შემოწმების არანაირი მექანიზმი აღარ არსებობს. შემოვიტანთ მექანიზმს, შემოწმეთ სტანდარტებს და უწესებთ. შეუძლებელია რომ ყოველ წელიწად სახელმწიფოები იქ იცვლებოდეს და იმის გამო რომ ერთი კლასი და მეორეში რომ გადადის, სხვა შენ დასგინა გადადა წიგნე. მეორე წელს უკვე სხვა წიგნებია, იმიტომ რომ ყოველ წელს გასაყიდი ახალი სახელმწიფოები წიგნები იცვლება. ეს ხო სრული სისულელე რა იცვლება ამ წელიწადში ისე საქართველოს შუა საუკუნეების ისტორიის სახელმძღვანელოში მაგალითად. პატრი მიხელ, ასე რომ აქ საუბარი არის სწორედ იმაზე, რომ ჩვენ დავაყეროთ მასწავლებელი ამის ცენტრში. ამიტომ გამრიგების ხელფასი 60-70 ლარი, მაგალითად სკოლის ფიზკულტურა. ვიღაცას შემთხვევით ეთყობა გამორჩა და მე მქონი რომ შემთხვევით არ იყო და იმედია რომ ეს აღდგება ეხლა პარლამენტში შევიტანეთ, ფიზკულტურის მასწავლებელს აღარ ქვია პედაგოგი. ქვია კონტრაქტით მოყვანილი რაღაცა ის ვიღაცა სკოლაში. ისე და ჩემ ბავშვობაში უკვე აღარ დადიოდნენ ახალგაზრდა ფიზკულტურას და ეს იყო ტრაგედია. ეხა დარბაზები დაინგრა და მასწავლებელიც გაუქვდა. Ну, ზოგან გაუქვდა, ზოგან არ გაუქვდა. სხვა ჩვენ განსაკუთრებით სოფლებში შენარჩუნდა დისციპლინა კიდე. განსაკუთრებით სამეგრელოში ვარ აქტუალებული ისე შენარჩუნდა სკოლებში და რამდენიმე რეგიონში, კახეთში და რამდენ მაგრამ ქუთაისში ვიყავ ეხა საოცრად სკოლა ეს პირველი სკოლა, საოცარი ტრადიციები აღვადგინეთ. Ну, უნიკალური შენობა და უნიკალური ხალხია შენობა
შეიძლება აშენდეს, მაგრამ ხალხს ვეღარ შექმნი, თუ ეს ხალხი არ დააფას. და აი ამ სიტუაციებში ჩვენ გვჭირდება რომ პედაგოგი გახდეს ცენტრალური ფიგურა ისევ, მას კონდეს ავტორიტეტი, მას კონდეს ერთ მხრივ ავტონომია, მაგრამ მეორე მხრივ მან თავისთავად წაუყენოს პირობა ამის მას უნდა კონდეს ხელფასი და გარწმუნებით ამერიკაში უკეთეს პედაგოგები არ არის. უკეთეს საგარე სისტემა მუშაობს უკეთესად. ბატონო, ჩვენ ამ პედაგოგებს პირობებს შეგვიძლია გავქეოქროთ კარგი სისტემა, ნუნერვილოთ არაფერი ახდება. ბატონო მიხელ, ჩვენ გვაქვს პედაგოგებთან და განათლების რეფორმასთან დაკავშირებით მე მგონი ყველაფერი რიგზეა, განათლების სისტემასთან დაკავშირებით შეკითხვები, მაგრამ მე ვფიქრობ ჩვენზე უკეთ ამ შეკითხვებს დასვამენ მასწავლებლები, რომლებიც იმყოფებიან იმედის სტუდიაში, ტელეკომპანია იმედის სტუდიაში და იქვე არიან იმავე სტუდიაში ექიმები და ამ ორ სფეროს ერთად გავაერთიანებთ, ასე ვთქვათ. მანანა მანჯგალაძეს მივესალმები, მანანა გამარჯობა. მოგესალმებით იმედის სტუდიიდან, სადაც შეიძლება ითქვას, რომ ის ადამიანები არიან შეკრებილები, რომლებიც არჩევნებიდან არჩევნებამდე ყველაზე აქტუალურები ხდებიან, მათზე პოლიტიკოსები არჩევნებისთვის უკვე ხმებისთვის ნადირობასაც კი იწყებენ და ყველაზე ხშირად დაპირებებსაც ისინი ღებულობენ. თუმცა აქ ლოგიკურად მას შეიძლება მოხდეს კიდეც და გადავაბოთ კიდევაც ლოგიკურად, ვინაიდან ჯანდაცვის თემაზეც და განათლების თემაზეც იყო საუბარი. ამ სტუდიაში არიან პედაგოგებიც და ექიმებიც, როგორც უკვე გითხარით. მათ აქვთ კონკრეტული კითხვები, მიუხედავად იმისა, რომ რაღაც სფეროებს შეეხო უკვე განათლებასაც და ჯანდაცვასაც პრეზიდენტი, არის კონკრეტული კითხვები. ამ კითხვებს ბატონო პრეზიდენტო თქვენ უშუალოდ ექიმები და პედაგოგები დაგისვამთ მასაზე. გთხოვთ პატრიციულო პედაგოგებო დასვათ კითხვა და პატრიციულო პრეზიდენტო უპასუხეთ თქვენს მათ კითხვებს. მოგესალმებით, მე გახლავართ 13-14 სკოლის დაწყებითი კლასების ქართული ენისა და ლიტერატურის მასწავლებელი ლალი წიქარიშვილი. დამეთანხმებით, რომ კარგია გარემონტებული სკოლები, ინტერნეტი, მაგრამ თავარი სკოლებში მაინც არის განათლების ის ხარისხი, რასაც მასწავლებელი იძლევა. თუმცა მასშტაბლის ძალისხმევაც არ არის საკმარისი იმისათვის, რომ სკოლებში სწავლების დონე გაიზარდოს. საჭიროა სახელმწიფოს ძალიან აქტიური ჩართულობა. პირველ რიგში სახელმწიფოს ვალია ის, რომ განათლების მაღალი ხარისხის უზრუნველყოფისათვის ყველა პირობა შექმნას. რა იგეგმება ამ მიმართულებით? მოგესალმებით, მე გახლავართ 123 საჯარო სკოლის დირექტორი ნინო კვიტაიშვილი. ჩემი სკოლა არ გამოირჩევა მოსწავლეთა მრავალრიცხოვნებით. მოგეხსენებათ, მცირე კონტინგენტიან სკოლებს ვაუჩერული დაფინანსების გამო ერთი პერიოდი ძალიან უჭირდათ. ამჟამად უკვე შეიცვალა დაფინანსების წესი და დღეს ოპტიმიზაციის მოლოდინი უკვე აღარ გვაქვს. დღესდღეობით გვაინტერესებს კიდევ რა ცვლილებები იგეგმება სკოლების ფინანსური საკითხის, ასე ვთქვათ, გაუმჯობესებისათვის. მადლობთ. და როგორც გადაცემის მიმდინარეობის დროს აღმოჩნდა, საკმაოდ პრობლემატურია ჯანდაცვის სფერო. ეს პრობლემა აწუხებს თურმე როგორც უმაღლეს ჩინოვნიკებსაც, ეს პრობლემა რიგით ადამიანებსაც აწუხებს და მათთვის პირველ რიგში დგას ჯანდაცვისა და სოციალური სფეროს მოწესრიგების საკითხი. მაშასე რა პრობლემები აქვთ ექიმებს? ბატონო პრეზიდენტო, მე გახლავართ თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის პროფესორი, იაშვილის კლინიკის დირექტორი ქეთევან ნემსაძე. ჩემი შეკითხვა ძირითადად შეეხება განათლების სფეროს, ექიმთა განათლების. მოგეხსენებათ, მედიცინა ეს ცვალებადი პროფესიაა, აქედან გამომდინარე ექიმის განათლების ხარისხის შემოწმება ეს არის აუცილებელი და სახელმწიფო პრეროგატივა და ექიმთა რესერტიფიცირების გაუქმების შემდეგ, რომელიც მოგესალმებით განხორციელდა უკვე, თუ რა რეფორმები იგეგმება სახელმწიფო განათლების სფეროში. მადლობთ. ზაზა სინაურიძე, ღუდუშაურის ეროვნული სამედიცინო ცენტრი. ბატონო მიხელ, მოგესალმებით სადაზღვეო კომპანიების ამოქმედებასთან ერთად კლინიკებს მიეცა საშუალება დივერსიფიკაცია მოეხდინა თავის შემოსავლების. ადრე თუ შემოსავლები მოდიოდა სახელმწიფო პროგრამიდან და თვითონ პაციენტის ჯიბიდან, დღეს რამოდენიმე, უბრალოდ 8-9 კომპანია ავად თუ კარგად იხდის ამ თქვათ დაზღვეული პაციენტების თანხას. მე ჩვენ გვაინტერესებს სამომავლოდ ხომ არ იგეგმება რამე ცვლილება, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია კლინიკის სამომავლო დაგეგმისთვის და ამ ეტაპზე ეს დივერსიფიკაცია გვაძლევს საშუალებას, რომ ხანგრძლივი გეგმები დავალაგოთ. მადლობთ. მადლობთ. მე მინდა პირველ რიგში ქალბატონ ლალი
Kideva arit kitva. Მოგესალმებით ბატონო პრეზიდენტო, თბილისის სასწრაფო სამედიცინო ცენტრის ექიმთა სახელით. მე შეკითხვა არ მაქვს, მინდა გთხოვოთ და გადმოგცეთ თბილისის სასწრაფო ექიმთა თხოვნა. 28 იანვარს 100 წლის იუბილეს ვზეიმობთ, 100 წლის თავი არის ცენტრის არსებობისა თბილისის და გვინდა გადმოგცეთ და მოგიწვიოთ ამ საიუბილეო საღამოზე, რომელსაც ვატარებთ რუსთაველის თეატრში. ჩვენთვის იქნება დიდი პატივი ჩვენთან ერთად ყოფნა. მადლობთ. Ეგოცხედათ მარტო კითხები არ აგვაქვს მოწევაც მოგდათო პრეზიდენტო. ასე რომ უპასუხეთ ხახს. ბოლო მოწევიდან მინდა დავიწყო, იმედია მე სხვა შორის 100 წლის ასაკისთვის ქალბატონი 100 წლის სამსახურის წარმოდგენისთვის ძალიან კარგად გამოიყურება ყველა კუთხით კარგად გამოიყურება, მაგრამ მინდა გითხრათ რომ რა თქმა უნდა სიამოვნებით მივალდა იმედია რომ ჩვენი მთავრობის წევრების უმეტესობა სასწრაფოდ მიყვანა იქ არ დაჭირდება ამ დროისთვის და თავის ფეხითაც შეძლებს მისვლას. მე ნამდვილად საკუთარი ფეხით მივალთ. მე ვამაყობ იმით რომ ჩვენ აღვადგინეთ ყველამ ერთად, ეს იყო ჩვენი ერთ-ერთი წინასაარჩევნო დაპირება 03-ის ინსტიტუტი საქართველოში. 03-ის ინსტიტუტი მუშაობს, არ არის ადვილად საქმე. მე ვიყავი ამას წილად შეხვედრაზე, მათთან რეგულარულად ვხვდები ამ სამსახურს. ხა აღმოაჩინო მძღოლი იღებს მაგალითად 150 ლარს. ხა 150 ლარს როცა იღებს მძღოლი და მაშინ გავიწ განგაკურება რომ მოემატებიოთ, ძლიერია მოთხო ეგ კარგი მუშაობა ასე წხოს, როცა სასწრაფო დახმარების მანქანას განსაკუთრებით კვალიფიკაცია ჭირდება, განსაკუთრებით სიჩქარით მისვლა. თქვა ექიმი მეც იღებს, მაგრამ მე დაიღებს წარმოუდგენლებს და ასე რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი სამსახური, ესაა პირველი შეხება ადამიანის განსაკუთრებულ პირობებში. მაგრამ დავფიქრეთ ხალხო, 5 წლის წინ საქართველოში პრაქტიკულად არ არსებობდა ნომერი, სადაც უნდა დაგერეკა ცუდად გახდომის შემთხვევაში და არ არსებობდა ნომერი პოლიციის გამოძახების, ან თუ დარეკავდი არავინ არ მოვიტოდა. ხო, რამდენი რამხელა გზაგამბლო ჩვენ მაქვს? ხო, თითქოს არაფერი არა, ხო შევეჩვიეთ რომ შეულებრივი. რამხელა გზაგამბლო და ეს არ არის ნამდვილად ჩვენი დამსახურება, მე ვლაპარაკობ თავრობის. ეს არის აი თქვენი დამსახურება. იმ ხალხის, ვინც ხართ მაგ სტუდიებში შეკრებილი და უამრავი სხვა, ვინც ახლა მუშაობს, ვინც ახლა შრობს, მე არასოდეს არ დამავიწყდება. მე დავბოდი წინ და უკან ცხინვალი გორის ტრასაზე, როცა ბომბავდნენ, როგორ წარფშეუხრალად მუშაობდნენ სასწრაფოებ წინ და უკან, საერთოდ აუღელვლად ბომბების ქვეშ, არა ჩვიდათ. ეს ნამდვილი გმირობა იყო ყოველგვარი რაღაც გაზვიადებების გარეშე. აქ ხშირად ქილიკი უყვართ აქ ტელევიზიებში, გაესთებში, ოჰ, ჩვენი ხალხი და ჩვენი გმირობა. ნამდვილი გმირობა იყო, მე ვიყავი ამის მომსწრე. ვერცეთი სხვა ქვეყნის სამსახურები ასე ვერ იმუშავებდნენ ამ პირობებში. და მე მინდა გითხრათ, რომ ეს არის მართლა ინდივიდუალური ადამიანი, რომელთა სახელი გვარები შეიძლება ბევრს აღარც ახსოვს. ახლა იგივე მაგალითად განათლებაზე მე გადავალ ქალბატონ ლარიწიკაში მეკითხებ და ტირძინსის სკოლა ავაშენეთ. ტირძინსის სკოლაში სკოლა პირველ რომ შემოვიდნენ რუსები, ეცენ და გადაასხეს ბენზინი და დააპირეს ამ ულტრათანამედროვე სკოლის დაწვა. და ყველა ვინც ხვირსყოფთა სახელიდან ესროდნენ. გამოვიდნენ ქალები, მე მათი სახელები და გვარები პირად არ ვიცი, მაგრამ განათლების მინისტრი შეხვდა და მეც მინდა რომ მე შეხვდე და საკუთარი სიცოცხლის ფასად. წლები ატარეს იქიდან და გადაარჩინეს ეს თავის სკოლა. აი უცნობი გმირები საქართველოს. მაგრამ ნამდვილი გმირები. ჩემთვის ეს სხვა შორის მე ეს სკოლაში ჩემი რაღაც გულის ნაწილი ჩავდა, იმიტომ რომ ჩემი ინიციატივა იყო მისი ჩარჩენება და ხა ბევრი უბედურება ხდებოდა დღეებს საქართველოში, მაგრამ სულ მქონდა ესაც რა მოვა ამ სკოლას, რა მოვა და აი ხალხმა გადამირჩინეს, მე პირადად გადამირჩინეს სკოლა თავისობას და თავის ბავშვებს. და მე ამ ქალების წინაშე ვარ განუზომელ ბავშვი. რა შეიძლება სხვა კითხვებს ხარ? თქვენ გამოდოთ კეთემ ამ კითხა სერტიფიცირება მართლაც გაუქმებული, იმიტომ რომ ჩვენ ვაშინებდით რა, ეხა წას გაგაგდებთ, მომავალს გაგაგდებთ, ეს არ არის სწორი მიდგომა. ჩვენ განათლებაში უნდა ჩავდოთ მეტი ფული. ჩვენ გვქონდა თავის დროზე ძალიან კარგი ცენტრები განათლების. ბაბუაჩემ მიხელ სააკაშვილი იყო თბილისის სამედიცინო ინსტიტუტის დამფუძნებელი რექტორი და ჩემ ოჯახში ეს ტრადიცია არსებობს. მე მინდა ვთქვა, რომ ყველაფერი აქ თლატრიკში არ არის, სწორედ გურისკივით მინდა ვთქვა, არასდროს არ დამოიწყება ჩემი შეხვედრა ექიმებთან 2007 წლის ნოემბერში, ძალიან რთულ პერიოდში. პირველი მორალური მხარდაჭერა თქვენგან მივიღეთ და რა თქმა უნდა მე ყოველთვის ვიქნები ჩემი წარმოშობის გამომდინარე ჩემი და ჩვენ ურთიერთობის გამომდინარე თქვენში წინაშე ვალში ისე როგორც თელი საქართველოს თავრობა. ჩვენ ვაპირებთ რომ საქართველოს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის კლინიკა ოფიციალურად გადავცეთ რომ ამ უნივერსიტეტს, ვაპირებთ რომ ბაზა გაოფართოვოთ, ვაპირებთ რომ უკეთესად დაფინანსოთ სამედიცინო კვლევა, უცხოეთში სტაჟირებები და ზოგადად საერთაშორისო სისტემაში ჩვენი სამედიცინო ცენტრის ჩართულობა. ქართველები არიან ნიჭიერი ექიმები, აი რუსეთში მაგალითად. სკრიფასოვსკის ცენტრის დირექტორი არის ქართველი. თავარი კარდიოცენტრის დირექტორი არის ქართველი. თავარი რაღაც კრემლისტურ თავრობის ექიმი არის ქართველი. დადიხარ ლეო ბოკერიას ცენტრის დირექტორი, რომელიც არის მართლა სოფლიო
მუშაობის ცენტრი, რომელიც ბოკერია ბოლო წლებში განსაკუთრებით ძალიან განავითარა. დერეფნაში, დერეფანში ლაპარაკობენ ექსკლუზიურად ქართულად და მეგრულად ექიმები. ყველა ქართველი. სხვა შორის მათი უმეტესობა აფხაზეთიდან. თითქმის, აი მართლა არაფერს არ ვაზვიადებ, შარშან ქონდა ამის ნახვის საშუალება. და ნიკა კიფშიძე იყო ამერიკაში ერთ-ერთი ყველაზე მაგარი კარდიოქირურგი, მიატოვა ყველაფერი, ნუ დადის წინა უკარბარად და ჩამოვიდა, ჩაუდგა ამ კლინიკას ცენტრს სათავეში. უამრავი სხვა ექიმი ჩამოიყვანა. ეხა დიმატულდიანეს ამერიკელი ამერიკაში ყოფილი ჩვენი ექიმი აკეთებს კლინიკას. ფრიდონ თოდუამ ააშენა ისეთი სამედიცინო ცენტრი. იქ დეზერტირების ბაზრების ყოფილი ბაზრის მიმდინარე ტერიტორიაზე. აი ნუ წახვიდეთ და ნახოთ მართლა. ამ ნუ სოფლიო კრიზის პირობებში ყველაფერში აი რას ნიშნავს ენთუზიასტი და რას ნიშნავს ვიჭირი ადამიანი და ფრიდონ თოდუა მიატოვა ყველაფერი 90-იან წლების დასაწყისში როცა აქ ყველაფერი დაიშალა თერი საქართველო გარბოდა იყო კრემლის თავარი ექიმი გამოიქცა მოსკოვიდან ჩამოვიდა საქართველოს ნოლიდან შექმნა თავის საქმე აი რას ნიშნავს ნამდვილი პატრიოტიზმი აი რას ნიშნავს სამშობლო სიყვარული და რას ნიშნავს ნიჭიერი ადამიანი ყველაზე რთულ გარემოებებშიც კი მოახერხა თავის სამედიცინო პრაქტიკის შექმნა და ეს არის რთული საქმე მე აი ლაპარაკობ ხშირად ელემენტარული აპარატურა არ არის საქართველოს. ჩემი ამბიცია რომ ყველა ოპერაცია კეთებოდეს საქართველოში, მათ შორის გულის ტრანსპლანტაცია. ძალიან საინტერესო ოპერაციები დაიწყეს რესპუბლიკური კლინიკაში, მაგრამ ელემენტარული რაღაცები იყო ხშირად ამას როგორ იყო ადრე, თავრობა წავიდა და საზოგადოებრივ კონალებს საერთარაღობდა ხალხის ბედი. მე მქონდა ელემენტარული ოპერაცია მჭირდებოდა, სასუნთქის პრობლემა მქონდა, სასუნთქი იმის ცხვირის. და მომიხდა გერმანიაში წასვლა 2005-ში. იმის გამო რომ ჩვენ ეს აპარატი არ ქონდა. მაგრამ რა თქმა უნდა ერთ თვეში ჩამოვიტანეთ აპარატი საქართველოს მრავალ კლინიკაში და მე რე სუ საქართველოში გავდიოდი კიდე რამდენი პროცედურა მჭირდებოდა. ჩემმა მეუღლემ იმშობია რა იმ კლინიკაში, სწორედ მე მგონი რომელსაც ბატონი სადაც წარმოადგენს, ღუდუშაურის კლინიკაში, ესა ჩოლებრი არ არის პრივილეგირებული კლინიკა, ჩოლებრი სამშობიაროში შეიწვა, მაგრამ სანამ იმშობიერებდა აღმოაჩინა რომ ელემენტარული პრინატალური დიაგნოსტიკა წინას რომ ლაბორატორია რომელიც გეუბნება რა დაავადებები შეიძლება გქონდეს შენ შვილს და ესე თელსოფლიოში კეთება განვითარებს საქართველოსში არ იყო საქართველოში ხალე შვილებს აჩვენებ ბრმად და სანამ პრეზიდენტის მეუღლე არ დაფეხმძიმდა და მას არ დაჭირდა ეს თავრობა ვერ აღმოაჩინა და ესე რა თქმა უნდა თავრობის ნაკლი რა თქმა უნდა ეს ჩამოვიტანეთ და დავდგით იქ და კიდე რამდენი მესეჯი ჩამოგვაქვს და ამ ხრივ ჩვენ გვექნება სოფლიო ცენტრის და ისე როგორც რეპროდუქციის ცენტრი ჩამოვაქვს რომ უშვილო წყვილებს კონდეთ საშუალება რომ საქართველოში ბევრად უფრო იაფი დაუჯდებათ ეს კურნალობა და აქ იმ კურნალობა მაგრამ ამოცანა არის სწორედ ეს რომ საქართველოში ყველა დაავადება იკურნებოდეს და არავის არ ჭირდებოდეს საზოგადოებრივ სიარული და ეს ამოცანა ამ ამოცანას ჩვენ შევასრულებთ ამას დაჭირდება დრო ამას დაჭირდება რესურსები და ამ რესურსებს ჩვენ მოვახმართ. ქალბატონ ლალი წიქარიშვილის განათლებას და თქვენ გნებავთ რა. არა ბატონო მიხეილ, ჩვენ კიდევ ერთი ჩართვა გვეულდება. ბოდიში, ქალბატონ ლალის მე მასწავლებელს უნდა გავწია უცებ პასუხი. ქალბატონ ლალი ძანემ და სკოლებზე მე მინდა ქალბატონ ლალი დაგიდასწროთ ჩვენ პატივისცემა გითხრათ რომ ჩვენი ვალდებულება ხელფასების და დაზე ძალაში მინდა უპასუხო ქალბატონ მანამაჯგალაც. ეხლა თქვენ ყველა დაპირებას არჩენოთ. მინდა ოფიციალურად კიდევ ერთხელ დავადასტურო, არანაირი არჩევნები საქართველოში არ იქნება უახლოეს პერიოდში და ამ წელიწადში ნამდვილად არა და შემდეგ წელიწადში არის ადგილობრივი არჩევნები. ეს არის არასაარჩევნო წელი. და ხშირად ვინც გვეუბნება, რომ აი თქვენ მხოლოდ არჩევნების შეძლოთ დაპირებას. ჩვენ მივეცით დაპირება მათ არჩევნებისთვის და ხელფასებთან დაკავშირებით შეუსრულოთ უფრო მეტი. და ამას ვაკეთებ იმიტომ კი არა, რომ არჩევნებია, მე ჩემი არჩევნები მოვითავე. მეტი პრეზიდენტად მე კენჩ არ ვიყრი. გავაკეთეთ იმისათვის, რომ ჩვენ გვაჩენებთ ქვეყანას და ვისაც გონია რომ ჩვენ ახლა ვაწარმოვთ საარჩევნო კამპანიას, უნდა იცოდეთ, ხო ვიძა ხონდა რომ ყველაფერს არჩევნებს აკეთებთ. აი ახლა არ არის არჩევნები და ჩვენ ყველა ამ დაპირებებზე კიდევ უფრო გაკაცებული ტემპით ვიმუშავოთ, მიუხედავად ყველა პრობლემებისა და ყველა უბედურებისა. და რაც შეეხება სკოლების წახალისებას, ჩვენ ბევრი სხვა პროგრამა აქვს კიდე სკოლებთან მიმართება, სულ ახალ-ახალს ვიგონებთ, სხვა შორის იგივე იქ ქართულიენის სწავლა უმცირესობის დასახლებულ რეგიონებში მე ვთქვი რომ 1000 ლარს მიცეთ ხელფასს, მაგრამ ამაზე ცალკე სისტემას ვაწყობთ, ამაზე გქონდა თათბირი ქვემო ქართლის გუბერნატორთან ერთად, კირკიტაძის აქ საინტერესო იდეები იქ გვარამია მუშაობს ამაზე კარგად. მცირე ბავშვებიანი სკოლები იყო ზოგჯერ მექანიკური გაერთიანება ამ სკოლების. ეს უნდა მორჩეს და მორჩა. იმიტომ რომ ზოგჯერ სოფელი არის პატარა, მაგრამ ამ სოფელში არის სკოლა, არის თავარი ცენტრი იმ სოფლის. და ის აცოცხლებს ამ სოფელს. ესეთ სოფლებია ჭიათურაში, ტყიბულში, ნინოწმინდაში, ლენტეხში, მესტიაში, ბევრ ადგილებში, თუშეთში, სამეგრელოში. ამ სოფლების დახურვა იქნება დაუშვებელი დანაშაული.
ძვირი ხილს უფრო მათ შენახო, მაგრამ ვაუჩერი ხა ისე გავაკეთეთ, რომ შევინახოთ უნდა იმიტომ და უფრო მეტი სკოლის ბიბლიოთეკებს ვაკეთებთ. კულტურის ცენტრებად არიან ისე, თუმცა კულტურის სასახლეებიც უნდა აღვადგინოთ, მათი გაუქმება დიდი შეცდომა იყო და საერთო ჯამში ეს სკოლები ჩვენ უნდა შევინარჩუნოთ. მე კარგად მახსოვს, ხა მე ბავშვობაში დავდიოდი სოფელ ცხრუკვეთში, მე სოფელ ცხრუკვეთში იყო შვიწრიანი სკოლა, მაგრამ მერვე კლასში შივით გადადიოდა. დადიოდა სოფელ სვერში. იქვე არის გეოგრაფიულად რუკაზე რომ შეხედოს შინოვნი ყო რა ცხრუკვეთი და აგერ სვერი. მაგრამ იქიდან იქ გადასვლას ბავშვისთვის ჭირდებოდა 45-50 წუთი ძალიან ცუდი გზა. თუ წვიმა მოდიოდა, ვერსადაც ვერ გადავიდოდა. დღეს როცა ფეხსაცმელების ფული არ აქვს ოგოჯახს. როგორ უნდა აიძულო ბავშვი რომ ამ მანძილზე იაროს ფულად გამოიყვანს ბავშვი და ნამთავრდება ამაზე ყველაფერი. ასე რომ აქედან გამომდინარე ჩვენ ამას გავაგზავნებთ და იყო ექიმეს კიდე მინდა უთხრა რომ 700,000 ადამიანი იყო შაშან დაზღვეული და ეს არის არა ყალბი დაზღვევა, ნამდვილი დაზღვევა. 100,000-ამდე გაიყოფა, მილიონამდე იზრდება წელს რაოდენობა. მასწავლებლებს მინდა უთხრა რომ ყველა მასწავლებელს დავაზღვეთ, მე როცა გაიყო ტექნიკური პერსონალია დასაზღვრეთ, ტექნიკური პერსონალი დავაზღვეთ, დამლაგებლებიც დავაზღვეთ სკოლებში. და წელს დაზღვევაზე თანხა გაიზარდა, იმიტომ ზოგადად სამედიცინო ხარჯები გაიზარდა, უბრალოდ ფასი ამ ხარჯების. ასე რომ ამ ხრივ გაგრძელდება მუშაობა და მასწავლებლები ყოველთვის იქნება პრიორიტეტი, მიუხედავად იმისა, არის არჩევნები თუ არა, იმიტომ რომ მასწავლებლები ეს არ არის არჩევნების პრიორიტეტი. მასწავლებლები ეს არის საქართველოს მომავლის ერთ-ერთი მთავარი განსაზღვრული რამ. არ ვიქნებით განათლებული ერი, ყველაზე უფრო მრავალრიცხოვან მტერს მოაჯობებ ჭკუით და მოხერხებით. პატარერები ძალიან ბევრი არსებობს ძლიერ და არსებობს ამ დიდი მრავალრიცხოვანი ერები, რომელთაც განათლების სისტემის ჩავარნა დაუსვათ დაღი მათ განვითარებას. შეხედეთ რუსეთში რა ხდება, გაღწნილია ბოლომდე კორუფციაშია ჩაფლული განათლების სისტემა. ყველა უნივერსიტეტში შესვლა ხდება ხოლოდ ქთამით, ყველა ნიშნის მიღება ხდება ყველა ქთამით. მე არ ვიტყვი რომ აქ ნიშნების მიღება ყველა გამოასწორეთ, ზოგან ჩუგულტობას, თაღლითობას ახაც აქ ასე. სხვა შორის 4-5 ლარსაც კრეფტებს სკოლებში იმაზე რა ქვია, გათბობაზე, ესეც რამდენი მილიონი გამოვყავით, რომ არავინ უკანონოდ არ შეკრიბოს არანაირი ხარჯი, იმიტომ რომ არა ყველაფერი ეს არის სახელმწიფოს მიერ ანაზღაურებული და არა ქაღალდზე, არამედ რეალურად. მიუხედავად ეკონომიკური გაჭირობისა, ყველა ეს ხარჯი სკოლებს და მშობლებს მასების მიღებული აქვს. დიდი მადლობა და ახლა კიდევ ერთი პირდაპირ ჩართო ამჯერად სასტუმრო კოპალადან, სადაც საზოგადოების ცნობილი სახეები არიან შეკრებილი, მაია ლომიძე იმყოფება იქ. მაია გისმენთ. მოგესალმებით ბატონო პრეზიდენტო, კოლეგებო, მივესალმებით მთელ ტელეაუდიტორიას, რომელიც საზოგადოებრივი მაუწყებლის ამ პროექტში საკუთარი სახლებიდან მონაწილეობს. საზოგადოების ერთ-ერთმა ყველაზე ძლიერმა ნაწილმა, თუ შეიძლება ასე ითქვას, სპორტსმენებმა, მათ შორის ოლიმპიელებმა, რომელმაც ბევრი გამარჯვება და სიხარული მოუტანეს თავის ქვეყანას, სახელოვნებო სფეროს წარმომადგენლებთან ერთად ესე გადაწყვიტეს, დღეს კოპალაში შეკრებილიყვნენ. აქ არის წარმოდგენილი თბილისის რამდენიმე თეატრი, მწერლები, მხატვრები, მუსიკოსები, უმაღლესი სახელოვნებო სასწავლებლები, ერთი სიტყვით ადამიანები, რომლებიც უყვართ, რომლებსაც იცნობენ და არამხოლოდ მათი შემოქმედებითი მოღვაწეობის გამო, არამედ სხვა ნიშნითაც ყოველთვის ქვეყნის ისტორიაში ყველაზე კრიტიკულ პერიოდებში ისინი არიან მოვლენების ერთ-ერთი მთავარი გმირები. ზოგიერთი მათგანისგან არც ისე შორეულ წარსულში მოგვისმენია საყვედური თქვენი მისამართით, რომ ხელისუფლება არ ელაპარაკება საკუთარ ხალხს. ამიტომ მათ არ გაუშვეს ხელიდან ეს შესაძლებლობა, შეკითხვა პირადად და თან პირდაპირ ეთერში დაგისვამ. ნახოთ და რამდენად რთული იქნება დღეს მათი შეკითხვები, რომელთაგან პირველს მოდით პირველი დასვას იუბილარი თეატრებიდან ერთ-ერთმა, ეკამ მაზმიშვილი, მარჯანიშვილის თეატრი. თქვენს შემდეგ მეორე კითხვის ავტორი იქნება მისი უახლოესი მეზობელი ამ სუფრაზე, ირაკლი ცერეკიძე. გამარჯობა ბატონო პრეზიდენტო, მე მარჯანიშვილის თეატრს წარმოვადგენ. თუმცა ამ შემთხვევაში კითხვა არ ეხება მარჯანიშვილის თეატრს პირდაპირ, ეს კითხვა ეხება ქართული კულტურის რეგიონალურ განვითარებას. ჩვენ ძალიან ბევრი ვიმოგზავრეთ 2008 წელს საქართველოს სხვადასხვა ქალაქებში, ვიყავით ახალციხეში, ვიყავით ქუთაისში, მანამდე ვიყავით კიდე ბევრ სხვა ქალაქში, მათ შორის უგდიდში, თელავში. ეს არის უმნიშვნელოვანესი და უნიკალური კულტურული ცენტრები. აქ არის თეატრები, რომლებსაც საკმაოდ ხანგრძლივი ტრადიცია აქვს და გარდა ამისა აქ არის ის მაყურებელი, რომელიც არის მართლაც უნიკალური, მაგრამ არა განებირებული კულტურული ცხოვრებით ამ ქალაქებში. ჩემი კითხვა ესეთია: როგორ შეიძლება ამ ცენტრებს რო დავახმაროთ, იმიტომ რომ ეს თბილისისთვისაც და ჩვენი თეატრებისთვისაც, დედაქალაქის თეატრებისთვისაც საკმაოდ მნიშვნელოვანი იქნება. ყველაფერში თავი დავანებოთ, გარდა იმისა, რომ ეს მოძრაობა უნდა აღდგეს დედაქალაქის თეატრებსა და რეგიონალურ კულტურულ ცენტრებს შორის, ძალიან მნიშვნელოვანია ისიც, რომ ჩვენ წავალთ გასტროლებზე, არ ვატაროთ დიდი მანქანა, განათება და სხვა ტექნიკური საშუალება, რომელიც ამ თეატრებს არ გააჩნია. ეს მინიმალურია, გარდა იმისა, რომ მაგალითად შეიძლება უბრალოდ სპექტაკლის დროს წყალი ჩამოდიოდეს მაყურებელთა დარბაზში და სცენაზე. მადლობა.
Microfonul gădațele, tu știi, la მოგესალმებით ბატონო პრეზიდენტო. ჩვენც აქვს რამოდენიმე შეკითხვა, რაც არის ქართულ სპორტში აქტუალური დღევანდელ დღეს და მე მინდა ვითხრათ რა აზრს ახართ თქვენ ქართულ სპორტსმენთა უმაღლეს განათლების პერსპექტივაზე და ერთი კიდევ ბავშვთა სპორტის განვითარებაზე პერსპექტივაზე ჩვენ ქვეყანაში. Așa დაისვა პირველი ორი შეკითხვა კოპალადან მე შეკითხვის ავტორის ნებართ თვითონ განვარცხობ ამ თემას რადგან გვაქვს საინფორმაციო საბაბიც დღეს საქართველოსში ჩამოვიდა ძიუდოდან ნაკრები რუსეთიდან რომლის შემადგენლობაში ორი ქართველი სპორტსმენიც არის ისინი მსოფლიო თასზე სწორედ რუსეთის ღირსებას დაიცავენ სპორტული მიგრაცია რომელიც არის ერთგვარი გაგრძელება სპორტული ინფრასტრუქტურის პრობლემის არის ერთ-ერთი ალბათ ყველაზე მტკივნეული თემა ამ სფეროში ბატონ პრეზიდენტო გისმენთ მე მინდა გითხრათ რომ ჯერ ერთი მიესალმები მან შეკრეფილებს ყველაზე უფრო კარგ სიტუაციაში ხვე ხართ შეკრეფილები როგორც ჩანს ყველა დანარჩენ სამუშაოს შეში ხართ და ეს ალბათ ასეც უნდა იყოს ვინდოდ დაიმსახურებთ თქვენ უდავოდ თავრობამ ჯერ უნდა დაიმსახუროს ის რომ აქ სუფრაზე აღმოჩნდეს და პრეზიდენტო მაგრამ მე მინდა რამდენიმე საკითხი. პირველ რიგში სანამ ამ კითხვებს გადავიდოდ, იქ ქალბატონმა დასვა მნიშვნელოვანი კითხვა და არ შემიძლია რომ პასუხი, იმიტომ რომ ეს ეხებოდა სოციალურ დახმარების სწორად განაწილებას. ისე რომ წირია ეს დახმარება და როგორ ნაწილდება სწორად. თქვენ იცით რომ მე განსაკუთრებით საარჩევნო კამპანიის დროს აღმოაჩინე ბევრი ეს ნაკლოვანება შარშან, იმიტომ რომ შედიოდნენ აქ ცენტრიდან დაქირავებული სოციალურ მუშაკები, საერთოდ არ აინტერესებდა ადგილობრივ მაცხოვრებლის აზრი, უყურებდნენ ან ტელევიზორი გაქშენ, ან ძროხა ყავს, ვერ მოასწრო ვიღაცამ ძროხის გადამალვა, ტელევიზორზე ჩურის გადაფარება, აშენ არ გეკუთრის. და რა შუშავს ისინი ტელევიზორს, რა დუგას ან ელექტრონს გაყიდის თუ რა შვება იმ სოფელში, ის შიმშირი ხდება შეიძლება. ჩვენ ეს სისტემა შევცვალეთ და ეხა ყველგან ვითვალისწინებთ ადგილობრივი სოფლის საზოგადოებისას ყველამ ყველასი უკეთესად იცის სოფელში და თან უფრო მეტი სოფლის ვადებს ცალკე ფულს დამატებით და პლუს ფინანსურ დამოუკიდებლობას და პლუს ვეკითხებით ას ამ დახმარების განაწილებისას და მეორე განათლებას ეხება ეს ეხება კულტურასაც მაგისტრატურის პროგრამები ჩვენ წელს ვაპირებთ მაგისტრატების პროგრამების დაფინანსებას და ბაკალავრია დაფინანსებულია და მაგალითად საუკეთესო მაგისტრატები ზოგიერთ ვერ ახერხებს მაგისტრატურაში სწავლის გაგრძელებას და განათლების გაღმავებას იმის გამო რომ სახელმწიფო პროგრამა მაგისტრატურის არ არსებობს ხა ჩვენ ვერ გავაკეთებთ იმას რომ მასობრივად რაღაც დაუცეთ დონე ჩვენი განათლების მით უმეტეს რო გჭირდება სპეციალისტები მეცნიერები ყველა სფეროში საქართველოს ისედაც მრავალი წელი აქვს დაკარგული და მთელი თაობა პრაქტიკულად გაცდა უმაღლესი კლასის სამეცნიერო კადრების და არ არის შემთხვევითი ხა სპორტსმენების მიგრაცია ნამდვილად აღარ ხდება მაგრამ მეცნიერების მიგრაცია საქართველოს კიდევ ხდება შვეიცარიაში უნიკალურ ცენტრს სოფლიო ექსპერიმენტია ქართველი ინჟინრები აშენებენ ახლა მიწის ქვეშ რაღაცა უნიკალურზე უნიკალურ ცენტრია და დღემდე ბოლოს ეხა რაკეტები ისკანდერი რომელთაც დაგმობეს რუსებმა ყველაზე თანამედროვე რუსული იარაღი არის გამოგონილი ქართველი ინსტრუქტორის ნადირაძის ასე რომ ამ დონის სპეციალისტები ჩვენ ყავდა და უნდა ყავდეს მომავალში რაც შეეხება კოპალას დასმულ კითხვებს მე მინდა უთხრა რომ ჩვენი თეატრები ცალკე კულტურული ფენომენია და მაჩერება ხარდაჭერა. ჩვენ ბევრი ფული არ გვაქვს პირდაპირ თქვა, მაგრამ ჩვენ ვაკეთებთ ახლა გორის თეატრს ვაპირებთ დავეხმაროთ ახალციხის თეატრს. აი ლონდონში როგორი ტრადიცია, ყველა ძირითად დასი დადგმას აკეთებს ჯერ ქალაქგარეთ, ინგლისში მიაქვს და მერე უკვე მოაქვს ყველა ლონდონში. მე მინდა მადლობა უთხრა მაგალითად მარჯანიშვილის თეატრის კოლექტივს. მარტო ერთი სცენა კი არა, მეორე სცენა გააკეთეს თავის ბოლო სართულზე და ორივე სცენაში არის მუდმივი აშლაკი. კაკუცა ჩოლოყაშვილის სპექტაკლზე, ერთი და იგივე სპექტაკლზე ზოგჯერ ხალხი მოვიდა 10-ჯერ და 15-ჯერ, იმხელა ემოციური მუხტის მატარებელი სპექტაკლია. ძალიან ბევრი საინტერესო ახალგაზრდა დამდგმე დადგმა და რეჟისორი გამოჩნდა, ისე როგორც სხვები ხარ, იძახიან, შეიკრიფა ხალხი რომ ეს შეიძლება გვაკრიტიკებდა. ქეთი დოლი და დაინიშნა მასე და პირველ მსახიობთა თეატრის მთავარ რეჟისორად. თუ ჩვენ კრიტიკაში იყო და ღმერთმა სულ უბრალოდ ხელი მოუმართოს ყველაფერში, მაგრამ თუ ხელოვნებასაც მიხედავს, გაიქნება. გიგა ლორთქიბაძე დაინიშნა, აგერ ინიშნება მოზარდ მაყურებელთა თეატრის დირექტორი უბრალოდ მთავარ რეჟისორად ძალიან მიხარია რომ ინიშნება, იმიტომ რომ ყველა თაობის შემოქმედ ჭირდება დაფასება, ხელგამართვა და ეს გამოცდილება არ უნდა დაიკარგოს. ეს არის უნიკალური გამოცდილება. მე მინდა თქვა ასევე რომ რაჩი იგივე თემის გაგრძელებაზე რომ თქვათ ახლა რომ ჩვენ ვიწყებთ ოპერის თეატრის აღდგენას იმედია წელს სამნიშნოვანი პროგრამა იქნება. ფილარმონია უნიკალურად კეთდება. უნიკალურად სოფლიოს ერთ-ერთი საუკეთესო საკონცერტო დარბაზი იქნება. 8000 კაცი არის დარბაზი შენდება სხვადასხვა მრავალგზის გამოყენების ურექთან, რომელიც საფხოში გადაიფარება და ეს სამწლიანი პროექტია დაახლოებით, მაგრამ ეს იქნება მართლა საქართველოს ეკნება თელშავის ზღვისპირეთში ყველაზე მაგარი საკონცერტო და სამუსიკალური დარბაზი.
magram tavaria ro qodes kadrebi qualaferi amistvis da amaze chemdgom albat gvekreba saupai rat sheekheba sportsmenebs cheriti rats me prezidenti va praktikulat sportsmenebs gadineba sakartvelos agar midis upro meti zalyan gamikharda rotsa saberdzeshi gaparuli zviadauri da amartsa akhaurma zviadaurma imitoro ჩვენ გასაცუქებელი მამელუქები აღარ აქვს. ჩვენ ამ ოლიმპიადაზე მივიღეთ შედეგი, მაგრამ ჩვენი თავი ამოცანა რომ სათამაშო სახეობებში მივიღოთ შედეგები. ჩვენ უნდა განვითარდეთ კალათბურთი, წყალბურთი, ეხლა ვაკეთებთ ორ დიცაცურავოს ქუთაისში. ქუთაისში ხალხო მთელი ქუთაისი, არ ვიცი ტელევიზიის ნახეთ თუ არა, სწავლას იმას როგორ ცურვას სწავლობს ხმელეთს. მაგრამ ჩვენს დაწყობილი ყავს ეს ბავშვები და ხელებს იქნებენ ჰაერში. და Da, იცინეთ, მაგრამ ეს რეალურად. შედეგი ქუთაის ყავდა ლეგენდარულზე ლეგენდარული წყალბურთელები. Და ქუთაისში არის უნიკალური კომპლექსი, რომელსაც წელს გავაკეთებთ აუცილებლად თვითონ. მარტო ისტორიული იერსახის აღდგენა კი არა ეს თავად. აი ეს კომპლექსი უნდა გაკეთდეს. დღეს დადიან სამტრედიაში, იმიტომ რომ კინიგზასთან ერთად გავაკეთეთ იქ საცურავოზე 25 მეტრიანი არა ოლიმპიური, მაგრამ იქ ცურავენ და ისიც უხარია. Და დღეს თბილისში კეთება ძალიან მაგარია აუზი. ქუთაისში კეთება ძალიან მაგარია აუზი. ბათუმში კეთება რამდენიმე აუზი. რაც შეეხება განათლებას. ვეთანხმები, რასაც ამბობს ცირეკიც. მაგრამ ცალკე ხელოვნური სასწავლებლის შექმნაც არ არის გამოსავალი. ამერიკაში სპორტული სიებით შეყავთ ხალხი უნივერსიტეტებში. როგორც ჩვენ ეროვნულ უნივერსიტეტებს უნდა დაუწიოთ სტანდარტი, არსებობს საერთო რაღაცა მინიმალური ქულები სპორტსმენს უნდა დაგროვა, რომ ოლიმპიურ ჩემპიონს მოდით, ნუ მოთხოვთ უმაღლეს ქულებს. მოთხოვთ რაღაც მინიმუმი, მაგრამ მიცეთ საერთო განათლება იმისათვის, რომ როცა სპორტულ კარიერას დაამთავრებს, კონდეს სხვა კარიერა და კონდეს ფიზკულტურის და საერთო სპორტის წესს ჭირდება საერთო განათლება. და რა თქმა უნდა, სპეციალიზაცია სპორტში. და რა თქმა უნდა, ეს გადავაყოლეთ ბავშვში ნაბან წყალს. განათლების რეფორმას ერთად. ბევრი კიდევ ერთხელ მეორე მე ვამაყობ ამ რეფორმით, ეს იყო სერიოზული ხარვესი. ჩვენ ამ ხრივ ახლა შეგვაქვს ცვლილებები განათლების სამინისტროსთან ერთად, რომ სპორტსმენებს მიცეთ ამ ხრივ განსაკუთრებული პრივილეგიები. სხვა შორის იგივე კონსერვატორიაში ხალხი რობარებს ხა ხوارთხო შენ იმას მევიოლინეს, მაინდა მაინც უმაღლეს დონეს სხვა სფეროებში. ასევე უნდა იყოს სპორტსმენებსაც. და ამას ჩვენ ვაკეთებთ და ეს მართა იყო სერიოზული პრობლემა და ამ ხრივ გამოს. კონკრეტულად სპორტის აკადემიასთან დაკავშირებით გახსოვთ ალბათ როგორი ხმაური იყო ამ კუთხით თუ იქნება რაიმე გადაწყვეტილება. მე მიმაჩნია რომ ჩვენ უნდა სპორტსმენებს მიცეთ საშუალება მიიღონ განათლება საერთოდ უმაღლეს სასწავლებლებში. მაგალითად ამერიკაში და ევროპაში სპეციალური სპორტის აკადემიები არ არის, მაგრამ იელის, კოლუმბიის უნივერსიტეტში სადაც მე ვსწავლობ და ბევრი სპორტსმენი. ეხლა სამართალი შეიძლება მე უკეცავთ მესმოდა. მაგრამ ნამდვილად ვერ შევეჯიბროდი ვიღაცას იმის ბადროს ხორცნაში, ხო? ესე იგი, აქ ისე ამ იმაში იყო მსოფლიო ჩემპიონი. ისეთი ხალხიც გჭირდება შენ უნივერსიტეტში, რომ საუნივერსიტეტო სპორტი ჩვენ საბჭოთა დროსაც არ ქონდა. ჩვენ უნდა განვავითაროთ საუნივერსიტეტო სპორტი. ყველა უნივერსიტეტს უნდა ქონდეს შესაძლებლობა, ქონდეს ყავდეს მაღალი დონის სპორტსმენები და იყოს შეჯიბრები. მითუმეტეს პატარა ქვეყანაში, როცა ლიგები სხვანაირად უნდა როგორ უნდა გაკეთდეს? როგორ უნდა გაკეთდეს შეჯიბრები? როგორ უნდა გაკეთდეს ჩემპიონატები? თუ არ იქნება ბევრი მოქმედი პირი. ეს არის ამის სწორი მეთოდია, არა ცენტრალიზაცია, არამედ დეცენტრალიზაცია, უფრო მართლაც მიცემა საშუალება სპორტსმენებისთვის, რომ უნივერსიტეტების სპორტული დონე წარმოციონ წინ და განავითაროს სპორტული შეჯიბრის სულისკვეთება საქართველოში. სპორტი არის ერთ-ერთი მთავარი საკითხი ჩვენი განვითარების. ბატონო მიხელ, არ შემიძლია არ შევეხო ქართული მორაგბეების თემას, რომლებმაც там კარგად იასპარეზებს სოფლიო ჩემპიონატზე და თქვენ მიეცით მათ დაპირება რომ კი ჩვენ მამაზე მუშაობთ რაღაცები გადაიდო რაღაცები გადაიდო რაღაც ჰარაგბო მოედნები შენდება აუცილებლად ჩვენ ამ დაპირება შევასრულებთ მოედნები საშენება არის ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი ჩემი საქმიანობა როგორც იცით თუმცა მოგეწონებათ ხალიჩაზე როგორც იცით ათო არა მარტო ხალიჩის მოედნებიც არა ყველანაირი მოედნების როგორც იცით ათობით ასობით ათასმა ქართულმა ბავშვმა რომ მე თამაშობ ჩემი და ჩვენი ინიციატივით გაკეთებ მოედნებს ესევე ფეხბურთელებს ეს ეხება მორაგბეებს და ეს ეხება მოცურავეებს, მათ შორის ქუთაისელ მოცურავეებს და ეს ეხება ბევრ სხვა ადამიანს, ვისაც უნდა მიცეს საშუალება. მე პირად საბავშვო სპორტი ძალიან მნიშვნელოვანი, მე ბავშვობაში სულ ვიყავი, ძალიან ჭირიანი ვიყავი, სულად ვიყავი. და საბავშვო სპორტი აი დედაჩემი სიცხე რომ მქონდა, მომკიდა დედაჩემი ხელი, თქვა არ მაინტერესებს, მიმიყვანა ლევანის კრივალ და მაიძულა რომ მეთამაშა კალათბურთი. და იმანაც სიცხეალი მიმიყვა რა სხვა თავიდან ეჭვის თვალით შემოხედა და მე ორი ოლიმპიური ჩემპიონი მიმყვა რეკომენდატორად როსტომ აბაშიძე იყო მოჭიდავე და კიდევ ერთ ჩვენი მეგობარი და ის რა ქვია და ამ ხათრით მიმიღეს და სპორტმა გადამარჩინა ეს სპორტი არის ზოგი შანს ადამიანს წარმოშობს და ზოგი სპორტი წარმოშობს სოფლიო ჩემპიონებს როგორც ცირეკიძე მაგრამ ყველა შემთხვევაში შედეგი არის კარგი
ზოგიერთი ბევრი პოლიტიკოსი რომ თავისუფლად კაი სპორტსმენი ყოფილიყო, ეხლა სულ ავადმყოფობაში არ იქნება და სულ ავადმყოფობაში არ იქნება თავი გაყოფილი. ბატონო მიხელ, დიდი მადლობა. ახლა ჩვენს გადაცემაში რეკლამის დრო რამდენიმე წუთი შევისვენოთ, შემდეგ კი გარწმუნებთ არანაკლებ საინტერესო თემები გვეულდება, ვინაიდან გადაცემის ბევრი ნაწილს ჩვენ უკვე შევერხებით რუს აგვისტოს მოვლენებს და რუსეთ-საქართველოს ომს. ასე რომ ჩვენ რამდენიმე წუთში დავრუნდებით.